რამეს თქვით გიყენიათ ხო შეიგებრათ. ჰა? ფოტოები. ო, სანდრო, დაიყენე შენ? არ დაიყენა კიდე უყურე. სანდრო, დაიყენე შენ. რა შეძებს დავიყენებ. ავი, ვიღაცა გეიმას ხომ აი ჯობია animation-ს. ყოველთალი ვარ ძმა. რეო, ზე შენ ყვითელი რო დაიყენო, ზოგადად დააჭდება ფერები. მე ყვითელი, მე სტაფილოსფერი დავიყენე. ხო. ყვითელი რო დაიყენო, იმენა დააჭდება. რა ფერი? ყვითელი. ო, რეები ხდება აქ. ფეინმა მოუგო ენცეს. აუ, დაგვენძრა იმენა აზრი აღარ აქვს. დავაყენე, აბა ნახე. გორჩა იმენა? ის ნახე რა, Cloud9-ის პოვი რომ ნახე რა, ჩუჯა. იცი რა ქენი ხობე? იზე რა. აქ ხარ? ხო. ისა, ანუ დორი ჩამწვრია ABC-დან რა. ხო. და საიტზე ავიბუსტოთ და თუ smokes დაადებს კონის კაცი. ხო. მეიძე დავანე, ისა timing-ზე დავანე, იდებ კონის smokes რა და ისეთ ქემა დავიჭიოთ კონში რა. კაი ვარიანტია. ხო. და შეგვიძლია ბევრი setup-ი მოვიფიქროთ რაღაცები. ჩვენ სადოთ ხოლმე კაც თუ გამოვა. ისიც შეგვიძლია რა ქვია, MP3 jump boost-ი. იმაზე. ხო, სამკაციანი, ხო. არა, ორიანი jump. ხო, ორიანი არის. აზრი აღარა, ხო ემენა აპიკემის იმას. ბიჭო, რავი, დედა მოუტყნე რა ვითომ? რავი, ხა უყურე. ჩანს თურმე არ ჭის 3 თვეს რო გავიდეს რომელიმე გუნდი მაჯვიდან არ გეთვლება. რა ბიჭო? საიდან მოიტანე? აბა, იზეხსე, ჰენებიქსელმაც ეგრე თქვა. ბიჭო, არ წერია არსა და ხო უნდა დაეწერათ ეგეთი ინფორმაცია თო? სამსოლო გავუდეს არც ერთ გუნდი არ გეთვლება. მე სავი მიწერია 3:0-ზე დღეს მოუგონ Cloud9-ს როგორც წინაზე მოუგეს, რა იქნება თო? 0-3-მა როგორ ორივე ფურიამ გააფუჭა, ბიჭო, მაგის გიჟდედა აი ფურიაზე რა. წინაზეც ფურიამ და ეხლაც ფურია, კაროჩი. მე წააგო ფურიამ? ხო, ბიჭო, 0-3-თან წააგო, ბიჭო, ორი Lion Vision-თან და Legacy-სთან შეჩემა. ანუ რავი, სადმე მანდ რო ჩაამატო კზ სპორტიც, რავი, არ გაგიკვირდეს მალე. ანუ ჩაულებრივ გადავხსნით ფურიას რომ მივიდეთ, ეხლა რავი, აი, ჩელო მოუგებს მარტო. აუ, ის მაშინ შეჩემა. საჩი არ თამაშო უყურებდი, ვაფშე არ აკეთებდნენ ისე განსხვავებულს, ანუ ვაფშე ვერაფერს ვერ აკეთებდნენ. ო, აი, რავი, ძმაო, ფურიაო. პირველი მაპი ისე წაუგიათ მამეთ, მაგრამ არ ვიცი, რავი, მენა პროჭისტირკები არის. პირველი მაპი ცოტა დაძაბული იყო, მაგრამ ანუ გარო. Apex-ები მეწერა 3:0. ნუ სავი მაინც გავიდეს 3:0-ზე, რა იქნება, ბიჭო. მოკლედ თავია გოლდი მაინც მოხოდო რა, ორჩარა დამში რა. სილვერი არ მინდა ოღონდეს. გარო. ფურიაზე ხსნილია კი არა, ფურიას რაც გინდა ისაგინეთ უკვე, ანუ ჩაოლებრივ ცხოველი გუნდი არის მე. ვაფშე რეები ხდება, ძმაო, წინა მეიჯორზე უარესი არის ეს, რა არის აქ. აქ დაიმონდ კოინი ვის ექნება, ალბათ ერთ კაც ექნება ვიღაცა ნობი ესე პროსტო რანდომზე გასპამავდა და ამიტოლი არ თვლებაზე ამიხსენით ვერ მივხვდი ვერაფერს. რა, არ ბიჭო, არ ვიცი ეგ საიდან მოიტანეს, მაგრამ ფიქრობენ რომ თუ მაგალითად გუნდი გიწერია მარჯვნივ, აი 3-1-ზე ან 3-2-ზე, ხო, ედვენში თუ გიწერია მარჯვენაში. ხო. და 3-0-ზე გავიდა. არ გეთვლება რა, ქულად. არ ვიცი. საიდან მოიტანეს ეგ არ ვიცი, მაგრამ ხო, მაგრამ გასვლა ედვენს 3-0 თუ ედვენს 3-1 თუ რა აზრი აქვს, ედვენს წერია, ანუ გადასული გუნდია. ო, პიზდეცია, კაროჩი. რა შანსები არის ეხა ისეთი? ესაა პასი გამარჯობა, კარგად თქვენ რა ვახთ. ფურია კოიმ კიდია, რომელმაც გინდა იმან მოიგოს. მაგრამ უფრო კოის მოგება მინდა, იმიტომ რომ ფურია მაგარი ჩოგნები არიან და გატროლავენ. მაინც სადღაცას. სალამი. 0-3 მეწერა. 0-3 გეწერა ფეინი, ხო? არა. ეხლა უყურე. ეხლა უყურე 0-ს, აი, უნდა გადავხედო ეხლა უყურე 0-3-ებზე რა გუნდები ჯდება რა. ანუ, ვისაც ეგ გუნდები ეწერა 0-3-ზე, რა ვიცი, მაუ, იმენა პროფესიონალია ჩვეულებრივ.
მოიცადე PGL major ეცადე. მეწერა legacy. ერთი წუთი, კაი. legacy მეწერა მე ზუსტად. ეხა უყურე. 0.02-ებზე არის გუნდები. კოი, ანუ ან ეს გავა 0.3-ზე, ან მონღოლზი გავა 0.3-ზე, ან ამკლ გავა 0.3-ზე, ან კიდე ფურია 0.3-ზე. ამ 4 გუნდიდან რომელიღაცა უნდა წერებოდა 0.3-ზე. მონღოლი ადვასეში მყავს და ფურიაც. ხო, ანუ მონღოლზე როგორ უნდა დაგეწერა, პროსტო ვერ ხვდები. ან ამკლზე კიდე მესმის. მაგრამ რავი, ან აი, კარჩე, ფურია ვისაც ეწერა 0.3-ზე არ ვიცი. კოი კიდე. აი, კარჩე, ამ სამი გუნდიდან შეიძლება დაგეწერა. ბიჭო, არ ვიცი, სანდრო, გაარკვევს დღეს რევაზა. დღეს რევაზა მაგიტო ვერ სტრიმავს, რომ მიდის გასარკვევად კომპიუტერების თემაზე. რომ ბიჭები ხოძე იყვნენ. ერთის ყალობით რავი იქნებ გვეშველს რომ. PGL major აგერ 3 დღეში იწყებათ. 21 მარტს 21 მარტს იწყება და 31 მარტს მთავრდება? Nice. ჩემი დედაში. დაუაქრა კაია. ჩემი მიდევს ბიჭო და ყველაფერი უკუღმა რატო ხდება სულ? არ ვიცი, შენთან კი არა ყველასთან ეგრეა ეხა. გუშინ არ წავიდა? გუშინ იყო კი. თუ არ იყავი რევს. არა გუშინ არ ეცა ტურნირი იყო. არ გაიჩნდა ბრაკი სანდრო? ტურნირი იყო კლუბში. მარტო ჩვენა ვართ უბედურად ბიჭო. ვინ დაგვიწერა? მინუსებს ნუ გვიწერთ გებოზება თქო. ვინ დაგვიწერა მინუსი? ჰა? რესტორანის women's. ეტერნალი და C9 ეტერნალი და C9 ბიჭო მე ის მიწერია 3-ზე რა ქვია სავი პროსტო ჩავაგდე ბოსის რო წერდა პროსტო ჩავაგდე და მაგიტო დღეს კაი თამაშობ მადლობა წერა რომ ვერ გადააზიარებ მაგარი ყლე არის ექსტრემერი მომისმინე ესეთი რაღაცა დაწერა რა ჰეროიკთან არა ვიღაცამ პიკემი გააკეთა რომ იცოდე YouTube-ზე რა და როგორ პიკემს აკეთებდა იცი შეჩემა აქ ზანგი თამაშობს ვიღაცა იდოელი და ყლეები არიან ზანგები და კომენტარებში რაჭმა მიდის Nice racist პიკემო ვიღაცა უწევს ნახე ნახე აქ იმენა სავმა გადაირტყა ის Cloud9 და დღესაც გადაირტყით ჩემო პორტუგალიელო ძმებო კი არ მევასებით პორტუგალიელებმა დღეს მხოლოდ დღეს ესეთი ოფერი მაქვს დღეს თუ მოიგებთ მევასებით თუ არა და თქვენი ჩემი დედა მოტყა რა გუნდიც ანუ ადვასეში მე მგონი ვერცეთი ვერ გადის I'm still standing na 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 in gaming my access როგორ მოვიდა ბიჭო access როგორ მოვიდა in gaming მას მა არ ვიცი მე best offer-ების დედავატირე ბიჭო ვერ შეცვალეს ტიპებმა ეგ ფორმატი რომ აი best offer-ი ყველას უვარდებატო მე სტრიმი დაალაკით არხი გამოიწერე ტვენი ხო ტყენსო ძალიან გრძელი არის თამაშებიო და ეხლა ხო მოკლეა მოკლეს და მაინც best offer-ები ბიჭო ჰეროიკი ხო შეიძლება 3-0-ზე გავიდეს მიწერია კი და ეთერნალიც არა ეთერნალი ვერ გავა ერთმანეთზე თამაშები აუ ერთმანეთზე თამაშებიან ერთ-ერთი დაგიჟდა რა გინდა უოჭველი აი ერთ-ერთი რო არ დაჟეს როგორ ეთამაშებიან ერთმანეთს შეში ორი უსუ წერია ყლეო უოჭველი ერთმანეთზე თამაშებიან ჰეროიკი ეთერნალ ფაიერია კი ხო ჰეროიკი ეთერნალ ფაიერი და სამი თამაშება Cloud9-ს. აუ ლუზერ ბრეკეტი ხდება ძმა ფურია ლუზერ ბრეკეტი არ უნდა ჩაიხედა მაგრამ ზევით უნდა აუ არა ცეჩი ქვემოთ ისეთებია რევაზ აი ვაიმე Windows 11-ზე არ გადავდივარ სანამ არ გაუქმენ update-ებს ამის დედა მოვტყა არ ვიცი ძმაო ვინები არიან ეხა ორი ერთებზე რო შეხედო უყურე იმპერიალიო ბიჭო ფეინიო გეიმერ ლეგიონი вообще ვინ არიან ესენი და აგერ ეს სტატიკი კიდე იმას უგებს line vision-ს უგებს ეხლა ანუ ამის ყურება შემიძლია და რატო არ უყურებ Pony Pixel-ს რატო უნდა ადია Pony Pixel-ი არის вообще ვინ არიან ესენი და Legacy heroic ეს საკეთი gamer legion legacy ეს კოლზერას გუნდი თამაშობს აი ამას უყურეთ მერჩენ ვიდრე ესთეტიკი line ვიღაც ჩინ კაროჩე რაც დავამოღა მე ტრაქჩერის ტრაკი უნდა დადო რა წირა ფიქემები რა ანუ просто რანდომად რა დადე აი კი აი best offer-ებში ეგრეა the mid control and help them for a B split. ფურია ჩამოვიდა ლუზერ ბრეკეტში I'm intrigued to watch this smoke.
It goes through a little window, but a lot of B information already, so maybe it's not a B split at all. Yeah, Isaac, this is very forward positioning. So Smoke will fight all the way towards A. გურია საგებ კოსმი სპორტ მოვგებთ მალე ერთი ორი დღე დაგვაჩადეთ. Oh, lovely, Isaac. It's almost like he's done his research. He knows what they're cooking. არა მახტრა წავაგეთ მაგრამ. From Lato, he's taken down the mid defense. Both არის საშუალება. from the sidelines. A-core posted on white. A split. It's hard to კარჩე ეგრე თუ არის რომ He's actually brave. გავმოჯოს. Through it. Now he sees them through the flames. Control. კარჩე ეგრე თუ არის რომ 3-0-ზე გავიდეს ჰეროიკი და არ ჩამეთვალოს. აუ, კაროჩე იმენ შეიძლება ვაგინო იმენ. chasing Ghost right now. 0-3-ები ბიჭო, 0-3-ები ორივე გააფუჭა ფურია. მიცი როგორი 0-3-ები რევას? უყურებ თამაშს. Microphone activated. დალი უმარტივესი 0-3-ები რა ლეგასი რა ის რა ქვია. შენი თქმის არ იყოს ახალი თამაშია ჩუსით რა და ანუ ეს ვითომ ეხლანდელი პროფესიონალები ტრაქში იტყვნებიან ფაქტი არის. ეხლა თქვა არაო. კაცო აძველები? კაცო. ო, ეხლა შეჭე. ვაფშე ისეთი პენ გეიმინგი რო გავუსვეს, ფურიას იმ დღის დედის მოტელი მოვთხარ. 8 რაუნდში AWP-ს ტყვი არ ქონა განასროლი ძმა სტატისტიკურად. ანუ ტიპი 2 15-ზე კაც აცილებდა გაჩერდა. მე-9 რაუნდში გაისულდა კაც აცილა. And now uncomfortable look at A-core. ფურიას უნდა ჩვენი ეს ბელადის გაღვიძება უნდა ერთ. Flies over the Molotov. გააღვიძეთ ბელადიც მებო. გააცოცხლეთ. As he tickles it. You're going to be frustrated if you're cold, and you mentioned it. ანუ ჩინელებთან ბიჭო, ჩინელებთან წააგეს ტიპებმა. როგორ დავიჯერო ეხლა ეგ რომ მაყუთის თამაში არა, რა ჩინელებთან. And this should have been Game Allegiance round, but a nice one. Salami, from A-core, salami. Stylish on the finish. The Dane with a headshot onto the planter and a smile then put on Keon's face. They'll be content with 7. Anything from this point forward for Game Allegiance. მინდა რომ ჩავიდე მე ისე და კაისის უყურებს მოთხოვნა. Same smoke. უყურებ შენ Huge ძმა? bros. კაისის. და მომერთ გვერდზე. კაისის ჩაჩი მოდის მოვდახვილობა რა გქთ. Just nades going off all across the map. Sounds like fireworks. აუ, სანდრო, ანუ შენ მალე მოკვდები ძმა. გეიმერ ლეგიონი რა იღბალა კამანდა ღმერთს ვიცავა ტიპები მეიჯორიდან გამოაგდეს და მაინც მეიჯორზე არიან იმე. ჯარა ყველას ბიზნესი და არის ცილო. მე ისე სეიზე და რო 6 წლიანი პაუზაზე იყო და თვითონზე პოსტავს დაბრუნდი ამ მაჟორ რაღაცა ბექო და ვიზამ ნახუიო. სორიო. დანიაშიო ნო this is not my problem. გოდიშიო ძმა. არა, შეცნო. ანუ საჭირო იყო რა ბედისტერისთვის. საქსა უნდა იყოს პირველ მაჟორში ჩემს. Yeah, Game Allegiance, as you said, with 7 in the bank, anything more is just the cream. არ და იმათ კაი სტიკერები ქონდათ. Anyway, 8 on the defense. And you have to think how 2 of these manifested. Right? You had the first round where Dumao went lights out with ცოტაკუში მაინც მისცენ ტოი მუბედურებს რა. situation over towards B. And from there, it just has been dribs and drabs. კაცო ესა დაიცან. ეს სამკალები Solid team Counter-Strike on display, but at the top of the pops is Volt with 14, 10 რატო for გათიშეთო? Kios, 8 apiece for the likes of A-Core and Stacks. რა, სერვერი არ გვაქვს თუ რატო? It's enough so far. ვაიმე. ანუ აზრი არა კინსას შეჭე. Timeout that is now ticking on down. So პროფაილის მიშნა დავიწერო. they're actually opting to start with double orbs. Kios is invested into one. There's წერია კარლო აღწერაში რა მონიტორიც. Flashes as well. So really spending ანუ ორი პრაქტიკულობი თამაშობთ. a Game Allegiant. 6-ზე და 7-ზე. How frustrating this double orb setup might be. Isaac is just. ჩელო აქ ხარ? Yeah, this is actually wild. I mean, why not? ჩელოსაც ის უნდა გაუკეთო ხოლმე ფლეშ. Earned. They start Connectors. towards A ramp. They want to try and fight for this early control. A-Core took his AWP over there. They'll need the smoke for a quick peek down. Not forcing the issue. Want to be peeking into Cold's AWP. Literally triple orb. სინკლასთან თუ გათამაშით ხა ბრაკეთ ქონე One middle, 1B, 1A. Everywhere you go, Legacy. We just threw it off the map, did Isaac? აბუ რა სირობა.იანი არის სტანდარტი. ძალიან სასწაული მონიტორი არის, ეგ მონიტორი მაქვს. აღარ არის ფლაგი რა from the Dane. არა 6-3-ამდე 6-3. არ დაგევასება. Vertigo. We didn't throw it off the map, it's just there on that back. ბიჭო best of 1-ის თემაა ხო You ზუსტადაც. never know.
So he's they've How got- indulgent, Alex. It is absolutely opulent. Boys. არა, Cloud9 გამსვლელი თამაშები და გავარდნის თამაშები ყველა best of 3-ია. Double wingman-ი They might overpass-ი only walk მაგ. into one if they continue towards Acor's side. ანუ 6 არის ბრაკეტს ეცანიშნულე. 40 seconds. არ ვჭე Kios hasn't ველოდებით. Doesn't need to. სალეგე მონიტორი Put it on his მაქვს. face as well. აჩუჟიკასა. All that info. Oh, mess again, info. They're just so almost set up. Now, there's an AWP everywhere you go, Doom. Yeah, How are you that's going to almost beat him out easy. here in a Yeah, head-to-head yeah, duel? yeah, ხო, პროცესორი FPS-ი არ არის მაგდენი. რანუ 20 რამე seconds. შემიძლია Yeah, თამაშ this ხო is brutal. 180 What a ეს ვარ. horrible way for the final round of your T-side That's campaign to smoke go. FC, They're that's all roll-ში rolling it 80. back. And CT smoke at this time. Oh, hang on. Two from ლოტო ნახე რა დღეშია. They're into the site. ლოტო. So you need the rifles for the retake. Doom backing away as well. Snacks doesn't. არ ვიცით ლუკა მე ჩვენც ახლა გავიგი. ჩვენც ახლა გავიგებთ მაგას რომ მორჩება ეს. არ ვიცი, არ დაუწერია ვალვეს არაფერი მაგასთან დაკავშირებით რომ 3-0-ზე უნდა ჩაწერო უოჭველი ისეთი გუნდი რომელიც გავა. კინაზე ხო არ იყო ხოლმე ეგრე და რავი. ეხლა საიდან მოიტანეს რომ ეგრე იქნება არ ვიცი. ონი პიქსელას ინფორმაცია ვინ მიაწოდა მაგასთან დაკავშირებით არ აი ვიცი. აბულან ბევრი წერა უკვე. Gets the round and it's going to be a 9-3 half. You can tell that Any they're boot feeling here, with stadion, that yeah, type of Targat. audacious play at the end, almost having their petulance punished. That would have been a naughty way to lose because you see Kios rotating in with the all. I'm here to help, guys. They almost snatched away in the final throw. ვერ მოგაგრებს. ხო ძმეო სტრიმი დაალაքի და არხი გამოიწერთ ის არ გამოწერე. ავიდე საცლებს. სიმინე იური არის, როცა გძელით. ძმანი კვატკაში დაფტო Legacy რეალს played და მე three different maps in their outing so far. An Ancient against Furia. Oh, Pass, and now a Vertigo. როდი ხარ Two არის. back-to-back Vertigos for the likes Короче, of Legion were დღეს უნდა ვილოცო რომ Cloud9 კიდევ ერთხელ მოჭიმოს სავმა რა აი ძალიან გთხოვ რა იქნება ერთხელ კიდე მოუგეთ მაგ რუსებს რა one best of 3 away from the elimination ეს stage. ამ Legacy will ბერბერ go down to საღავნა a ნახული loss and რა they'll be waving goodbye to გამარჯვია Copenhagen. აგა შენ აწამიანი დაგადე იმას ხუწუთია ის იმსახურებდა დედეხას ბადელი კია და მაგიტო Smoke, a sentry and even a diffuse. კი განახო რა უქნეს ბოლოს შენ იმას რა ქვია Play on the pistol is a crazy Cloud9 მოდი გადავხედოთ rotation would be swift. ხერხებმა რა უქნეს ნახე Yeah, so ამას უყურებ smokes up. უი Even. კაროჩე იმან მოუგო რა ჩათვალე რა უი ის მოტივაცია ერთხელაც ოვერპასი ნიუკი რა Gamer Legion, investigating now. The second smoke is up, but it's cost the life of Kios. Next to plant. ოვერპასზე უკვე Uncomfortable now. There is a kit რა and smoke on უკვე Doom. ეს 10 წამი Eva's ხაჭუჟი legacy, this compulsory pistol. აქედან კიდია просто აი ამ ლეგასისთან რო წააგებს ფური აი ხო არიან ღირსები მენა ნეიმარმა შეუწყვიტოს დაფინანსება Another can't adjust the elevation of cold. Good goosh. Need a multi out of Acor and Vault, tracking nicely. Only the one. Acor. მე ვისაც ბალეში გონდა ყველა ვარდება მე მგონი მოხსენით ბომბი თქო ჩემს გადა It's just 5 seconds to try and find all Rama three. He can't find them. Oh, he hit the goosh in the smoke. ეს ლეგასიში Doom out goes down to Acor, but Oh. there is the round. Legacy Gina, taking their nice. fourth. Ooh, it did. რომელი კოლზე რა არის შეჩემა Just a flub smoke really just changes the outcome of the round because the entire play was to press forward and take control to make sure nobody could be in front of the elevator smoke. They mollied over towards the sniper deck, heaven position as well as headshot. They wanted full control of that area, really maximizing the 20 bullets of the Glock and the close range nature. But one missed smoke allowed a gap, allowed Legacy to linger. They had to Inferno-ში? burn their second smoke as Mirage-ში. well. მირაში ხო მირაში ეხლა რომ ამოიგებენ მაპს შენ იცი მაგას რომ დაუშკია წინა ხო წაშალეს რომელი რა წაშალეს ყველა წაშლილია კაც Back into their winning ways and really just Rato? set Legacy packing with pistols. არის ვაფშე CS2-ში არის ძმებო Very ბიჭო interesting რა to see how they handle მირაჟი არ მითამაშია მე და ხო Court neck is- that was just towards მირაში the მე არ end round. თავს კოლზერეს გრაფიტი არის Already is ჰოლოფასი არის ოვერპაში არ შემიხედოთ მე მგონი ოვერპაში არის არის არ არის Control and მაშინ ოლოფასიც არ იქნება ოვერპაში ანუ ეთქვა ახალი თამაში ვარ ო მე შეიძლება მერე დააბრუნო შეიძლება and it's led to the death of Bar. ჯო ეგეთი რაღაცები კაი იყო Yeah, responding to the issue in middle. They pip the gap, they seesaw perfectly. And now Cold Zero and Lato, they just have to save. And Isaac's a Bianca player. He knows what the necessary reaction is, the likely one from Barton, and it's just finding that gap. It's round defining.
არის? So they're unable to have all that extra space. Right. It buys you a bit of a Ada buffer. იტანეს But it ადგილი does და mean ზემოთ that ხო it's a ეხლა little weaker კაცო. elsewhere. And when Neckers gives away იქ ასახტომთან jump spot საიდანაც it აკეთე. could have been extremely unfortunate. But Acor did a great job to open things up, and yeah, said pistols alone. That feels like that's all that Legacy is going to be really having to know to their Vertigo campaign as far as Gamer Legion. მარტო ის წაშალეს მე მგონი დასტორში რო იყო ოლოფასი. Vista? რა ბიგთან? აგი მოვიდა. საიდან გაიგო თმა პაროლი და ის. რა ბიგთან შეჩერე. დისკორდში გიწერია ძმა. ეს უნარი. გამოიძიე ძმა. ვინ არიან ესენი შეჩემა? რა ბიგი? რატო გვაშინებ? არა ბიგი? ბიგი equip-იაო რაღაცა და ვინ არიან ესენი? ნაშების გუნდი ყო თვითონ? აუ შენ რა ტვინი მოტყანია მუწლებთან თამაშით თო არ მინდა რა. მენა ჯულიანო ზანა ჯენი რა კიოსა და ჯულიანო შეჩემა რა გინდა? რა ჯულიანო შენ პრაკები აღარ იპოვო იმენა მუწლის მონახარ ჩეულებრივი იმენა დაანებითან მე ვიპოვი ხოლმე გააჯო. ვიცოდი რომ ნაშები იყო. რა რიცოდი ყლექალები აწერია ეგრევე ზემოდან. ბიგი დავინახე და ყლეზე მკიდია ხო? ბიგი არის. ბიგი equip-ია CS2 შეხვალ და მუწლის სახეებია შეჩემა და მომისმინე? გარშემო სპირიტი, ფეის კლანი, რაღაც 9 აი spirit female-თანაც გავგზავნოთ, მოდი აბა. გაკ ძელა, ძევაჩკი მივწერ, სად მივწერო? როგორ მივწერო? არ ყავდი შეჩემა რა მე არ მიხარო მაგათ. იმასოვებაზე რა. ადრე 1-2 წლის უკან ჯულიანოს ვისთან მათამაშებს შეჩემა? Pressure onto Bart in shadow. ჯუჯუის ყავს, ანუ მარცხენა ყვირით მარტო მოტყნული მთელი. კაი უხარ ვია სტრიმინგ ხო ეხა ამათაც ერთი ვარსკვლავი. we are streaming არა ეს დაიგინე. აი კიდე ახალი გუნდი გავაკეთე. Gamer Legion, they are in trouble here. კეზე esports ორი მერე. Academy. These upgrades, they have nothing into them. Absolutely nothing. So at least have a look. The crosshair of Snacks in a moment's time. There you have it. Clinical from Snacks. ანუ საუკეთესო ქალის გუნდი რო ათამაშო ვისთან აი რა ვიცი აი ვინ არიან ნიგმა გალაქსი არ არის საუკეთესო გუნდი? ნიგმა გალაქსი მაგცას მოიგო რა. წლის და რა ყველაფერი მაგათ მოიგო. ხო და მაგათ რო ვეთამაშო აი მართლა მე ვახო ვინ დავიმატო კიდე? გაგი სვეჩი აგერ რევაზა და რავი ვინ ბექა აკება დავიმატოთ დაკოლავს აკება ანუ გადაუვლით იმენა რავი მაგათ მაგუბედურებს ძალიან ცუდები არიან ბიჭო რა ხალი ჩემი იმენა რამე ვაფშე რატო უნდა შეეჯიბროს კაცი რამეში ხალს აი destroy the other. I can't in the next game, surely. No, Eternal Fire Heroic, surely not. რამთადა ვასეცა ვერა ძმა. Smashing. Nigel Thornberry. Well, he is British, isn't he? You guys do use that type of thing. რამთლად ვასეცა ვერა იმენა გადავირწყავთ აქეთი. White privilege მეთქიუტყე. აზე არ არიან ნიკა იმენაც სოჩი ძმა. აი კაი მე ხო ტყუილს ვიძახი ბაზარი კაი ხო ეგრეა კაი არა არ მაინტერესებს რა არის ძმა მე მევასება სიმართლე თუ არ გევასება მაგას რაც გინდა დაარქვი არ არის შეურაცხყოფა კაცო გეუბნები ეხლა დამისახელე სპორტის სახეობა ან რამე რა ვიცი რაში შეიძლება აჯობონ კაცს ქალებმა შეიძლება ჯობნიან კი იმიტომ რომ აღნაღობით და ყველაფრით ანუ კაცი უფრო ისეთი არის რა ანუ მოხოდილი რომელიც გაუძლებს მაგრამ ანუ ისი არ უნდა თქვა ეგ განცხადება რომ სექსიზმში ჩაგიწვა ბიჭო რატო არ სექსიზმი კაცო სიმართლე ეგ ბიჭო ეხა ისე ყავხარ შენ დაპროგრამებული რა ამ ფემინისტებს და იმათ რომ აი ეგრე გონია ქართველი ენტრიუტეიტი არის ტიპიკა თავიდანე აზრი არა ჭადრაკი? ჭადრაკში რატო არის? ჭადრაკში ცი რატო არიან მაგრები? იმიტომ რომ ის ფილები რაც ის მაგი ჭადრაკი ხო და შეჩება ჭადრაკის მაგი და გავს იმას სამზარეულოს იატაკს და მაგიტო არიან მაგრები მანდ.
დებილი რო ხარ და რო არიცი. აბა რამე ისეთი თქვი. ნონა კაფრინდაშვილთან ასაუბრეთ ეს ადამიანი ერთი. ნონა კაფრინდაშვილი არის ქართველი ქალების რა ვიცი, ალბათ ანუ ლეგენდა ქალი არის, რეებს იძახში კლეო. ავი იყურამ რა გაარტყაში. ნუ დაგისვა ერთიანზე ხმელს გევცემ 5 წუთში თუ ანუ ისა თქვა რომ ანუ რა? women power. რა women power? აბა სირბილში შემეჯიბროს. რაში? სირბილში. ეჯიბრა 90 წლის ხან სირბილში. აბა რა, ბიჭო, slay queen. ბიჭო, ცოჩ. ჩუჩუ, ლინკი რო დავდე ნახე. ის ლინკი. ბაბა რა, კაცები ხო მაინც ჯობნიან ბევრად ხალხი. კი, კაცო, რა თუნდა, ანუ ვერ, აი, ბიჭო, ხადაობით ბაზრობ, მაგრამ სიმართლეც ხო არის ეხლა ეგ. სიმართლეც არის ეხლა. რა, ყლეზე მკიდია ყველას აზრი, კაცო, თავისუფალი ქვეყანა, თავისუფალი აზრია. კულტურა მოვაძმო და დაგაქენსელებენ. არა, გადამერტყანა აგერ თავის Twitter კულტურიან საქართველოში ცხოვრობ, ვერავინ ვერ მომჭამოს აგერ ძირში. ღმერთმა არქნა საქართველოში, რომ ოდესმე ეგეთი თავისუფლება ამიკრძალონ, რომ რასაც მინდა იმას ვიძახდე. რასაც მინდა რომ ვერ ვიძახდე უბრალოდ. თავისუფალი აზრი. გაგაჩნია და უნდა ილაპარაკო, კი, შენი ენა და ანუ შენი აზრი. თავისუფალი აზრი სხვა არ უნდა დაკნინო. ბიჭო, არ როგორ არის დაკნინება იმაში, რომ ვიძახე, რომ ძლიერი ხარ, ანუ თქვენ ხო ეთანხმებით ეხლა, რომ შერეული არ უნდა იყოს სპორტი. ხო ეთანხმებით. რატო არ უნდა იყოს? აუ, ამას ბანი ნახვი, დავაი, გააჯმევინეთ ამას. ელსი ბანი, ჩემი კარგი მოტყვა 5 წუთიანი ბანი დაადე ახლა, თორე გავიბუტები. NBA რო იყოს შერეული ჩესლი იქნებოდა ეხლა. გავიბუტე, რაც იძახი, ბიჭო, რო ხალი და კაცი ერთი იმაში უნდა თამაშობდნენ სპორტში? სპორტს ხო გააჩნია? რა სპორტს? არც ეს სპორტში არ უნდა იყოს შერეული. ერთადერთი რავი, ტყნაური სპორტი თუ გამოვა, მან შეიძლება შეჭება. მეტი სად უნდა შეაჯიბრო, ძმობას გაფიცებ, ანუ მითხარი პროსტო. სადა რა შეაჯიბრებ ერთმანეთს? რა ერთად უნდა ეგ არ თქვა შეჩემა, ანუ მიტყდება ეხა ვაფშე რო გიცნობ მაგას რო იძახი. დააზრე რა ხაბასთან კამაც, მე ენდრიუ დეიტი არის ჩაინა ვერსიო. ენდრიუ დეიტი. რა ვიში და შეჩემა ეგეთი. რა არის სექსიზმი ბიჭო? შენ ხარ ანუ ბიჭო სექსიზმი რატო არის? ღმერთო. რა რევაზე. ეხლა საქართველოს ნაკრებში რო თამაშობდეს ვიღაცა ქალი. რასიზმის სიმართლე იყო მოის ერთი პერიოდი, მაგრამ რასიზმი არ არის მაშინ? რასიზმიც მართალია, თეთრი რო ხარ უფრო კაია. გადით ბიჭო მომცილდით აქედან ესენი ვინმე ცხოველები არიან იმენი ქალი და კაცი ერთ გუნდში უნდა თამაშობდნენ და ის ათამაშე ბარემ რა ქვია. რა მაგარი საყურებელი იქნება იქ ძუძუებიანი ქალი რო დარბის ფეხბურთში და ის რა ქვია კაცი ერთად ეგეთი რამე აი მართლა არავისგან არ გამიგია პირველად გავიგე რომ ეგ რატო არაო რატო უნდა თამაშობდნენ კაცი და ქალიო ერთადო აი UFC-ში ქალი და კაცი რო შეაგდო ერთმან აი ხო დედა აქ მოტყნული ანუ იქიდან ცოცხალი ხო ვერ გამოვა ანუ აზრი ხო არა აქვს ანუ როგორ შეიძლება მაგაზე ლაპარაკობდე ვაფშე განიხილავდება. ეგ ვაფშე განხილვის საგანი როგორაა? არ ყლეზე არ კიდია ვინ დამაკენსელებდნენ მიკმინონ აგერძმა თუ უნენ. აი ექსტატიკი რო 2 ერთზე იქნება და ფურია 0-2-ზე ეგ უკვე ცოტა პრობლემა არის. ულტ თამაში მოხოდესო FIFA-ში ქალი და კაცი ერთ გუნდში არიანო. მაგის მე აღარ თამაშობ. ხო ანუ უყურე, ამას უყურე. ის დაიცა რა ქვია? Liam Swimmer. დაიცა ეს იყო მე მგონი, ხო? ანუ შეხედი აქ ბიჭო. ტრანსგენდერმა აი აქ ქალებში ეს არის კაცი, ესენი არიან ქალები. შეხედი ჯერ ამხელა ის ჩემისა. ქალად გადაკეთდა. გავიდა დედა მოუტყნა 5 წუთით გაასწრო ბიჭო ცურვაში. ია საწყლები ანუ ტაშსაც არ უკრავდნენ იმენა ეს ვინ არისო? საწყალი წარმოიდგინე ხა ქალი რო ხარ ძმობას გაფიცებ მთელი ცხოვრება რომ აი წვალობ რაღაცა რომ აი ოლიმპიადაზე გახვიდე მოიგო იმას ქნაი რაღაც აი მთელი ცხოვრება გაქვს ჩადებული მაგაში და გამოდის ვიღაცა აყლაყუდა ნაბოზარი იმან რა ქვია აი identify ეს ვუმენო და მოგიტყნა გამზდელი ანუ სახში ჭუვი მაქვს ანუ ხო ხდებით როზერაუზის მიწერ ინსტაგრამზე ერთ ჩუჟეს დავალაპარაკოთ ერთ. მე ერთო შენ მიშველი აქ მენა
ხო და საიდან მომიყევით, კაროჩე რა. ყველაზე ცუდი კაცე ყველაზე ცუდი არის 2500 ელოები რო აიღო ფეისიძე 5 კაცი შეკრა, ქალები საუკეთესო გუნდს მოუგებს მაო. ფეისი. გასაგებია რომ შეიძლება მოუგოს. მერე რა აბა? ხო რომ აი 2500 ელოიანი ხო. სიტყვაზე ანუ კაცები ჯობნიან 3000 ელოიან ქალებს. არა 3000 არა საუკეთესო გუნდს. ხო. ქალების. შეგიძლიათ ხალხმა შენ. აბა როგორ თქვი მე შეჩემ ეგრე ვთქვი და გამახიზიანეთ მე და მე უკვე შევყევი რომ აბა რავი შეჩემა სანდრომ მიმერო ერთ გუნდში უნდა იყოს ქალი და კაციო რავი ამაში ხო არა მე ჩემს პრობლემა არ იქნებოდა ეგ რავი იყოს კაი მაგრამ მაინც არ იქნებოდა პროებში არა ცოტა ხანი დავისწრო კაი იყოს ბაზარი არა მაგრამ მაინც არ იქნებოდა აი ცოტა ხანი რომ ცოტა ხანი დავისწრო ცოტა ხანი და მოხსნე მე სპეციალურად ბიჭო მე ეგრე ფიქრობ. აღარ იყვირო შეჩემა, მე მეთქინე, შეში გეუბნ. რა ვერ მოვიდა 6 საათი არ არის პრაკი კაცო. აი მოხსნით. 6 არ არის? გაგზავნილი გაქვს 6-ს? შენ ხარ შუქი რას დავამოღამე საპირისპირო აზრი არ გევასებ. ანუ რას ვერ ვიტა შეჩემა? არა, არ არის. ბიჭო, არ არის ეგ საპირისპირო აზრი, ეგ არის ყლეობა. შენ რომ მითხრა რომ შენ მე რომ გეუნებოდე რომ არა ქალები არაფერში არ ვარგანან და ანუ ცუდები არიან, მაშინ ბაზარი არა ამარ. ანუ მე ხო ვცემ შენაც პატივს. ხო, აბა? არა მე ყლეობა თუ აზრი ვერ ვცემ პატივს, რა ვქნა ეხლა. ბიჭო, ანუ ხო და აი მაშინ რომ თქვა რომ მე შენას ვერ გავითვალისწრებ ხა. ბიჭო, სწორი აზრი რომ მითხრა. შეიძლება სწორს იძახი, მაგრამ ისე გადმოსცემ შეჩემა რომ თუ რო სწორი იყოს, ყლეს დაიგებს ყველა მაგ ისტორიას, ხვდები? ბიჭო, რატო ტო? იმიტომ შეჩემა როგორ გავითვალისწინო შენი აზრი შეჩემა როცა რაღაც ძალიან არალოგიკურს მეუნებ. ლოგიკა ხო იცი, აი როგორც მოქმედებს არ. შავს რო შეხედავ, ხო იცი რომ შავია ეგ და მოწნული ფერი. ლოგიკურად რომ იყო, ხო შავია, რასაც ხედავ, შავია. აი მაგალითად, კაც შეუძლია ქალის იმის ადამიანის გაჩენა? შვილის გაჩენა შეუძლია კაც რევას? შუშუ მოუპირთა ხوار მიხვალ და ეტყვი რომ შენ აი რაღაც კლეობები კი მაგრამ ეხლა უკვე მეღადავები და მაგაზე აღარ აკვები ყლეზე მკიდიხარ უკვე. ბუნებრივად არა, მაგრამ ჩარევით შეუძლია ძმა. ბუნებრივად ვერ გააჩენს, გამორიცხული ვარიანტი არ არსებობს. ჩარევით შეუძლია. მოხლევდას. შეჩემა ანუ მე კი შეიძლება გამოყლედე, მაგრამ შენ გამოყლევებული როგორ ხარ ხალხს ეგარ. ვისი? ბიჭო ვიცი არ მაგიტო აღარ აყვები ყლეზე მკიდე არევაზე. შიგა აკი. აი მოიცი ინსტა სერჩი ვიპოვოთ. არა მართლა არსებობს ორსული მამაკაც ჩაწევი YouTube-ზე. უნდა ნახავ. შეჩემა, ჰა. შენ გამოდის. შენც მაგიტო ხო არ ხარ გასიებული, ორსულად ხო არ ხარ შეჩემა. არა ბიჭო, ახლა რაღაცებზე ვეღადავთ, მაგრამ ნუ მართლა რა ცოტა თავი უნდა შეიკავო ხოლმე. ანუ არ უნდა ვარდებოდე ეგრე მარტივად რა. ძალიან ელექტრიგერდები შეჩემა. მე? არა შეჩემა. მე მევასება, ანუ საღი კამათი რაღაცა ეს დისკუსია რაღაც, მაგრამ შენ ისეთი რაღაცები მითხარი მაგაზე ხა საღად მოაზროვნე ვერ იტყვის მაგას შანსი არა. გამორიცხული ამბავია. სანდრო. ანუ არ სადმე რო გავიდეს მართლა გეუბნები და ანუ ინტერვიუ ან რამე ახსენონ, ანუ ან მე ან შენ, სხვა გზა არ არის. მიდი ვარ ეგრე. აუ ნიუკი. აუ დიფენდო გაიჩით არა და ბიჭო, გადაო, დიფენდო გახსოვს? რუსები რო იყვნენ. აუ ამათ რას გადავირტყავდით, просто ნიუკია. ეს აღარ იყოს მოდი ჩვენი გუნდის კაპიტანი მიდელი. კაპიტანი იყოს, უბრალოდ მიკროფონთან ინგლისური არის რომ რა. აი overpass.
I don't speak English. არა, ხელები იქნია, просто ვითომ მუჯი ხარ ეგრევ. ის ჩემი კარგი სტრაქში მოვტყანი მე. დიმარეები. ოპა, გაიჩნდა CS2 იმპაქტი, ოპა. Სამუჭერენ ძმას ამდრო ჩავით უცხოში. აი, ესენი არის, ესენი ძალიან მაგრები არიან, აჰა. წამო, გავაძრე. ვახ, რა. ქალები 6 არა 7-ზე გვაქვს. ქალებთან გავაძრე, ოღონდ ესენი ძალიან მაგრები არიან. არა 7-ზე გვაქვს. მე რა გინდა შეჩემა 6 ხდება. აუ, ამათმა დაგვიასე, ესენი ძალიან მაგრები არიან. ოპა, Virtus Pro Engines. აჰა, დავაი, კიდე მოდი თქვენ მოგიტყნავთ, მოდი თქვენიდან. მოდი თქვენი, აი ხა გამწარებულზე ამათ უდე და არ მოუტყნა, მოიცადე. თქვენ შევარდით დამტოვეთ 1-5 ამათთან, ამათ მოუტყნა. კეყოფა შეჩემა ზომა. ეს ამათ კაი გოგოები ყავთ ისე ნიპებს, მოიცანია პოემ. დაგვიჭერენ ჩემი დედა იმპაქტ, დაიც. ის დაიჭერენ ბიჭო მაცადეთ. ანუ სამუდამობანი გვაქვს ყველად უნდა ირა. აუ, შენაირი. ცენაირი მუტელი კაცები რო არიან, მაგიტო გაგადებენ ბანს ყველგან, ბიჭო, ჩუმად იყავი. ეს ტრივი არ გააზიარო თორესად. აბა, აქედან გაუშვეს. ეს გადაზიარებული. აბა, კი არის, ეს რამდენისა 20 წლისა. აგი მშვენიერი გოგოა, კი არა. ხარო თავი გაგვიხლევენ. კი არა ჯანეს. მეორე გამოყენებული შედა თავად იმაშევეცი პროჩი და თუ მაიკაზე არ მოკაჭო ჯიბეში არ ჩაგის ვაგანახებ. აუცარ ინტერვიუზე რომელიც და რაღაცა ხლეობას რო იცახის 1-500-ს კაცი რო უყურებს ხოიცი. I'm still standing. ირილბანი. Virtus Pro-ში ვნახო მარგო. აბა, ვნახოთ მარგო. მარგო რომელი დრობი? მარგო გული. ვაიმე, რა ლამაზი გოგოა, ბიჭო. ამა შაუნდა. 22. რუსები არიან? ეკრანს რო გადავიდე ეგრევე, მიკროფონი დაამიუტა. 20 ლარი ჩამირისხეთ ბიჭო ვაჭარას და გეტყვით რეებს ვაზრობს სტრიმზე. კაი ხო. მაგრები არიან ქალები. მენეჯერს მიწერე უკვე შესაძლებლთან არა, დაკავშირებით. მაგრები არიან ჩემ. კაი, კარგები არიან. ამან არ გაიგოს, მაგოგომ არ გაიგოს ჩემზე ეგეთებს. ასე. აუ, კაი, ბიჭო, დაგვეთანხმეთ რომელი იმეტო დავიღალებ ლეა, თამაში მინდა. და დასაისკო. ბიჭო, არ ვიცი, პატარა 2800, 2900. შენი. აუ, მარგო, დაგვიაქსეპტეთ, ხო, მარგო, go Instagram. მივწერე მარგოს go Instagram 1+1 თქო. აბა თუ მომწერს. გამორჩს. გამორჩს დავით. ეხმეთმე და ისეთი სპონსორი მოხდეს, რომ რაღაცა ხალური იყოს დასარეკლამებელი. აგერო ვინ გამოგიწერა შეხედეს მარხზე? ვინა? აი აქ მოგეტყნა კეთილები. ვინ გამომიწერა? აუ ვიჩო ჩემი გორგი მოტყვა. დაი ნახე სანდრო შენ? მე რა გადახვიო. ото думბაზე ჯასას გასაგები. აი აქ მოგეტყნა კეთილები. Who is ото думბაზე ძმა? Who
უიზოთო დუმბაც. ოთო, ანუ სტრიმი ბიჭო, ეხლა უყურე პრობლემა რა არის, იცი? აქამდე რატო არ ქონდა ჩემი არხი გამოწერილი? დამილეკეს მოვა. გასაგებია. ოთო, თვალი ბიჭი. სტრიმი გადაახვია, გეხოცებ და რა მენტალ ის რო დავიქირავოთ რა, ანუ გუნდისთვის, ფსიქოლოგი. მენტალ კოუჩი ძმაო. ფსიქიატრი. ვინმე მაგაზრში თუ არ მეთანხმება, იმას ჭირდება ფსიქიატრი, ჩემი აზრით. ბიჭო, არა. რა. მომენტებში მართლა შეიძლება დაგეთანხმო. ბიჭო, მე მიყვარს პირდაპირ თქმა, ისი არ მიყვარს. ბიჭო, კი. შემოვლით. უნდა არის ეგნო თქვა, ფასარი არ არის. просто გადმოცემის უნარი გაქვს, ცოტა აგრესიული, ხტები რაღაც ტონალობის. ბიჭო, ტესტესტერონი მაწვევა, ჩემი ბრალი არ არის. შეიძლება შეურაცხყოფად აღიქვას ბევრმა თორე ამ რაღაცა დაალაგოს სწორად. ხო. ჩამოყალიბულად. გინების გარეშე? ხო. ბუჟოი, ვოუთი გააკეთე, აბა სტრიმზე ერთი მიროგო. აი, ვახო, გეხოძები ის, დენსკვით მეიჯი ცოტა ხარ სტრიმს. დენსკვით აუში ჩემი შენზე თქვა. მიიჯია თან, ვაიმე რა კიდე. ბიჭო, ხო არა, მე ეგრე მეოსება ეხლა თქმა, რა თუნდა შეალამაზე და ის მოეფერე ხალხს. ანუ ოთოკი არა, როგორ ხდება თვითონ ეგ ყველაფერი რა, რომ ანუ სიტყვაზე რა ტურნირზე რო გავიდი და პრეინტერვიუ და ინტერვიუ ან აუცილებელია კაპიტანი მივიდეს? ბიჭო, რა ინტერვიუ და რა პრეინტერვიუ, კაცო, გიჟი ხარ შეჩემა? რას მკითხავენ, რას ფიქრობ ქალების გუნძეო? არა, შენ ტესტერონი მოგაწვევა, იქ რაღაც ყლევებს იმასდა რა. არაფერი არ მომაწვება მანდ კაცი. არა, ყლეზე მკიდია ძმა უკვე. არა, მე მივდივარ ყველგან, მაპების გადახაზვა რამე იქ. არა. პარტიზე. დაიკონტრები მაგ შემთხვევაში. კონტრაქტში უნდა ეწეროს, რომ შენ კონკრეტულად ხმას არის. შენ დაიჭირე, მე გავიქცევ. ბიჭო, გაგვექცნენ Virtus Pro-ები. მარგო გამეჩ. ეხლა მიწერეს Instagram-ზე შეჩემა რა, ყლეც ხარ უკვე. არა, მე მივწერე მარგოს go Instagram 1vc1 მეთქი ჩაჩი. აგე არ მწერს. აბა სხვები შევაფასოთ. არ სამიწერა რა ყლე არის ბიჭი. ეს. არა. ადამიანი ხარ კოშმიქსნები. ეს იქნება ფემინისტი მოუტყან. შეიძლება დაგბრიდოს. რა უნდა იყოს, და ჰორმონი არის ძმა. არა, ეს სალამაზია. არ სტრიმა ხოლმე გოგონი შენ 22 წელი. ჩემიკა, ამას უნდა. სტრიმავს ხოლმე. ჰორმონი სანდვიჩი. ლი უნდა. მე ამას წესად ღმერთს გეცი ოთახში თუ გავჩერდე. ხილად იყავ შენ? არა, რეოს, შენ აზრი არა. ბიჭო, არა, ეგრევე ვცნობ, კაცო. ეგრევე ვცნობ. ეგეთ სახეზე იმენა ეგრევე იცნობიან. როგორც თქავს ამღამე, კალებზე რო ლაპარაკობს, სანდრა. და შიგარა გქონდეს რევას. მიკროფონსაც რო ეფერება, შეხედე უკვე. მარგონი ჩეო არა, მარგო ხოძია ძმა. მარგო ხოძია. რევაზა დაიკიდე შენ შემა უკანასკნელი მოსატყნავი ის რო იყო რა ქვია, მასალა მაინც არ მოგტყნო. შენ თავს ვიცავარ. უკანასკნელი მოსატყნავი მასალა, საინტერესო. ანუ ხტები როგორ მიყურებს უკვე? ანუ ადამიანებს აღარ არის. ეს გაიქეც. თორე მორბის ეს უკვე. კარგი. გაბიჯდება ის. ალე უნდა ჩუჟიკას მეჟორი კი არა. ბიჭო, ეგ კაი ვარიანტია, ორივე კაი ვარიანტია. ჯერ მეიჯორი და მერე რა. შეჭიდება ეს კეთილზაღლიდა რა. მე მარშრუტკით ჩამოვალ იქ, რა ქვია. თბილისი საუდის არაბეთის მარშრუტკით. ბიჭო, არა, ვერ დაგშლიან მაგაზე. რაზე? რასაც ვბაზრობ. ჩვენ დაგშლიან და შენ. არა, მართლა შეჩემ ცოტა მიაწერა. ბიჭო, არა, ხო, გასაგებია, კაც. მე გავიგებ, მაგრამ შენ მეწინააღმდეგ. ანუ უკვე რო დაიწყე მე მივხვდი რომ შენ არ გაჩერდებოდა იქ ტელეფონზე ვერ გავდი ქვეყნებში.
ხუმრობს არა მართალია. ჩვენი ძმა გამოგვიყლებდა. როგორ ისახია შეხდე დაფიქრა რომ იჭერეთ შეჭერა. ეგრე ხელბორკილები დამბადეს უკვე შეჩემა ხო აი. და რომ გაყავთ ბიჭო თავში. ბიჭო რატო არავინ არ არის? ტოში ხო არა აქვს თამაში მინდა ტო ერთი პრაქს ხო არ ვითა ეს ვინებ მომოდი. ნაჰო, ამოიდი ნახვი ხო და აი ამათ რო ვაგინო. ეს ფანაირი ტიპი ვარ, რავი ანუ ეხა ეს ესეთი პირდაპირია და მე ცოტა შემოვლითი ბაზრები ანუ ხო აი რევაზა შეალამაზებ და აი დაიწყებ და არა ქალები კი ძლიერები არიან კაუნტერში მაგრამ ბიჭები უფრო ძლიერები არიან ეგრე იტყოდა რევაზა ხო მე შეიძლება ვფიქრობ ეგრევე რომ სხვა ანუ ეს იძახის ეგრევე სხოდო აჯახებს მე ცოტა ისე რა ანუ გული რო არ დაწყოს იმის ისე ვიძახი ხოლმე ამას ყლეზე არ მკიდია მაგათი გულ შევეცი რაც აი ხე ეფერი და ელოლიავე იმას ხავს დავაი რამე გაქვს სათქმელი უთხარი პირდაპირ რა თუნდაი ბევრი ბაზარი ბიჭო თამაში რა არის ტო რევაზა გადის მე თქვენ ჩემისებო ბიჭო მე ვიცი ზოგადად კახი რა ქვეყანაში ვცხოვრობ და რა ხალხის კატეგორია არსებობს და ვიცი რა ანუ მიჩვეული ვარ გამოვლინე რა ვიცი აუ მაჩი დასტანი ვალ ნამდვილად ცხოველია ეს ზონაზე შემოგიტანეს უკვე გრები მაჩმენ იქ შემომიგზავნე რომ დამიჭერენ უღრმესი მადლობა ძმახარ მაჩმენ მადლობა ძალიან დიდი მადლობა უღრმესი მადლობა просто დაგიბრუნებ მაგას ეხა სპირიტი ნახევარფინალში თუ ვერ გავიდა ძალიან დიდი მადლობა გულები ძმებო გულები მაჩმენას არ დაგიზარდ რომელზე გადის რომელზე გადიხარ ვარდისფერი გულები ხალხო ქალების იმის დასაწყისად ვარზე გადის რევაზა ბიჭო არა ეხლა მე მევასება просто მაგ თემაზე გადავობა თორე ღმერთს ვიცავარ ჩემზე მეტად თუ ქალი ვინმეს უყვარდეს მე გადავები ქალი არა ქალი რა სიძახი ძმა იმენა ხელის გულზე უნდა ატარო ქალი იმენა თორე ესენი გადაობენ ეხა ვითომ თავის შუაში მაგრამ ეგრეა ძმა დავშიც პრაგის გარეშე ისე არ ვიცი ძმა იმენა არა რა სადნავ კაც აუ ესენი რა ელოები არიან არა არ მიიღოთ მაგათი ოფერი აო არა ძმა მე არ დამიზადნოს ეგ არ არის დაზადო არაფერს ჯობია ალბათ ჩუ არა არაფერს ჯობია კაცო ტრაქში თუ ისროლეს რა თქმა უნდა ეგეთი კამა აუ დიფენდოს კი გადავირყავდი მართლა იმენ მე რამდენი დუ უკვე იმედი სიუჟეტი რო არის რა როაზე ბაზრობენ იუთუბერები და რაღაცები ნიპ ფიმეილმა ეს იმათი ოფერი მიიღეს თუ ჩვენადო დავიგიდეს არ ვიცი რა ეთყობა სხვას ელოდებოდნენ იმეს აჰაერო კეტერან ფაიერ დაწყებულა კი რო ყუროთ მანამ დაიწყება ჩვენი თამაში ახლა მეჯერდოს ბაგი არ მაიწყო ყველა უყურებს არა არ ვიცი ვინ უყურებს აუ გიჟები აუ არიან ის და სერსე უყურებს შევა და ანუ ხა თამაში აუ ეთერნალ ფაიერი და ის ორივე რო გავიდეს არ შეიძლება მაგაცურში ეს ნახევარი მაპები რომ მოგიგონ და ორივე რა დრო არის რევაზი მაშინ რა ქვია ხო ევროპაში მოკლა ორივე მაინც აუ კალიფსას და Problems for heroic. How's he gotten away with that? The pistol round was one thing, and 4-on-2, a round that they really had no business in, but piecing it together, the molly, flushing nerds into the open, the kill comes through, the smokes, one towards short, one on the bomb. They start spamming, but they can't find him. Smoke armor. კი შეჩერე იმას რა გაუვარ მაგარი ორი კაცი კაცი რა ტიმე შენ გადიხარ იმაში რა ქვია იმ კატეგორიაში აი ხუმრობას რო ვერ ხვდებიან ეგ მაგ ტიპების
There's a lot of different angles you can get onto the diffuse front with those cables. Ah. Well, they Huh. have been able to invest again, Heroic. It is Eternal Fire, the ones who have been What struggling could it to was? get rifles across the Undara borders. magda, Two MP9s, one for Hey. Wakali, one for Zantares. Just thinking about the way they've lost. Sheni hateria. I would love to go back and maybe someone could Sheni tell me hateria. if Zantares did reload. I know there's a bug at the moment where it shows that YouTube you've დაგაგაგდებს რა. ხალხი გუნდიდან წავალ. and then when you change back, you actually haven't. So I wonder Bakın if that çocuk plays yakın it geçmiyor because he bu was işe. definitely shooting like he had 20 bullets. ეხაც ვერ მიხვდა რომ ვიღატავებოდი ხტები? Happy if he knew he had only 8. He's probably not. ანუ ეს ვერ მიხვდა რომ ამის ხუმრობად მივიღე მე რა. Turnaround from Adger and Calix. Leaves us in a 5-on-5. That smoke is exploitable. I think you can get on the railing as they are. And oh bloody hell, a little bit of an extra sound cue, but all the same, the boost has been erected. Calix, he takes a glance, could lose his life here. Opa. No one can flash for Calix, so he can't ვაიმე, 2-3 ბანი. ეგ ის თემა არის, ხო, 1500 წელს რო აძლევენ ციხეში და თუ გამოვა მე დაუმატებენ თუ რა. Kicks and down to Calix and a second. That is beautiful. He has done his job. Mission accomplished. Nadal land, but he's got a smoke to ვაიმე, ეს რას ცოცხლობს თმა? რევა ზამაზე ნაკლებად თუ იცოცხლებს შეჩემა? როგორ მოასწრო მაინც მოკლე? Wow, Harara. Good for it. That's his fourth. But Zantares securing the third round for Eternal Fire. two in a row that have been somewhat wobbly, but I love watching anchor players. It's the type of player I could never be. Razer The DB. fact that Calix has gotten 2 kills, he's been in the position, Streamer is he knows bullying. there's more threats coming, but he's just sitting, Revaza waiting, საბულინგებდი და buying time for the rotation of his team to come in and understanding that his line მე ვარხი გამოიწერე სტრიმი დაალაიქით, რომ looking for another 6300-ისკენ გავიჭრათ. from Calix. The coach Faber on the mic ვისაც არ immediately, გაგვთ so it wasn't გამოწერილი his არხი. choice for the timeout. It was actually saw from Heroic, but it will give a 30-second opportunity. ბიჭო, ანუ BC Ancient-ი Instructions about how things have unfolded thus far, but Eternal Fire have been able to keep the sheet clean. 3-0. თამაში მინდა ძმა. ერთი ანუ BC ხوار ვითამაშოთ მანავე თუ Heroic გინდ. are the type of team who like to go hero agents, they like to get in the hands of nerds or whoever. Ancient-ი? Apply that pressure. I expect to see the same არ coming უნდა out the თან back of this ჩემისებს. timeout. And we can see ძალიან კაი გუნდი კი არის ესე. the rest investing half of their funds with the loss bonus maxed out 3400 into the next. რა ვქნა თვითამაშოთ ანუ BC? არა, და ერთ თამაშს რავი. ა? შეგვიძლია რომ ანდობისი ავიღოთ მაგალითად დავდავშნოთ რა ის შენექსტი რა. თამაშებით და მე რო ვერ 2014 წელს არის ძმა მე მოგონა. აჩუჟოი. რა ის RP ბაზარი. ეგილია გეთ რა ჩუჟოი. ბიჭო არ ამგონია რავი ეგრე ითამაშონ. просто ესენიც ესე პრაკაობენ ალბათ როგორც ჩვენ რა. ერთ maps. просто ეხლა ერთი თამაში მოგვიწევს მაგიტო ვიძახე. გადიხარ ევასენ? კი. წამა მაშინ ვითამაშოთ ერთი ანუბისი ჰა? აი თუ ვერ ვეძებ და რევაზასაც თუ ეჩქარება დავაი მაშინ. მე თუ დაგთანხმდებიან, მაგრამ კაი გუნდია ესენ წესით კარგად გვეთამაშებიან. ხო გახსოვთ აქ სტრატები რაც გვაქვს Cloud9-ი და ეს. კი. მაჩმა კიდევ ერთხელ მადლობა დონაციისთვის. აუ, გაქრნენ ისინი, კაი, გაახვით. ეუф. ერთმანეთი ამოიჩინოს. მენა შეუყვარდეთ ერთმანეთი. აი ეს მოლოპიკი იყო ძმა. That's the bomb. Good awareness from Zantares. Track through the smoke. One back from the hero AK. A plug goes a long way. Trying to disrupt, but covered. Tessus has saved the round. ძაში მათამაში და გამო. Is ticking. And Nikodos, he has to be ready. აი მოხსნი მე რატი ბანს. ჯერ იყავი ეგრე. Instagram-ის გათამაშება არის 400 follower-ზე ძმებო. 400 follower-ზე Redlines გავათამაშე. ბოლო სურათი რაც დავდე მაგაზე დააკომენტარე და დაალაიქეთ ეგ სურათი. და გაანჰაიდა აგერევაზე. აუ აქ რომლის მოგება მაწყობს თო? რა ორივე მკიდია. Yeah, and they've broken Eternal Fire by doing ანუ so. ამ As soon as the bomb goes down, they've secured that buy into the net. შეიძლება ხა შუტკა გაგიხსნას. Able to post კი, the round ცოტა off აკრია the ძმა. back of a sore timeout. მალე დაგიწეს რევარ შეჩემა რა ვახარო. So you're very happy with proceedings.
If you're the big fin. ვიკადე კაი მოთამაშე. ვაიმე რა გაურტყავს იმას ბიჭო one tap. ესეთი აუპეშნიკები რავი იშვიათ. Most satisfying kills AK one taps, USP one taps and Deagle one digs. They are all ის რაფერის თმებზე მოძრაობს მაკაციე. რა შენ რატო აღარ შეიღებ თმები თეთრად? And these are the type of rounds that we have been singing the praises of Eternal Fire. There's normally second round after using a pistol, but this is still strung together four spy. Can they get anything done now with the cameraman and walking past each other? Ეგ სხვათა შორის ყველა გეიმერის ის არის პრობლემა იქ. But the fact he was alone, you know, procedures in place. Interesting defensive smoke there from Watsy, right? He could have thrown a deep actually given a fair amount of space. I think fortunately they haven't. Cloud9-ისავი მალე დაიწყოს. It's taken them so long to get their pieces in a row for B that there's three members of Eternal Fire here. Just forcing them wide, I suppose. Could go wrong still. Limited weaponry. There's just the pistols and shush. The dispatches of Zentares. The Jewel Berettas don't achieve too much in heroic. They will convert against this force buy. Lighter buy. The force nonetheless. Threatening, but nothing more than one. They consider those kills good. არ გადებდი ბანს ალბათ ხო? Those bad kills. Yeah, like that would be bad deaths. Bad deaths, good kills. Yeah, that's actually, if you wanted to summarize Counter-Strike. აი ეს რა არის ვერ ხვდები 2-0 ანათებს ე. Good diffuse. Good diffuse. Good plan. ბიჭო რავი მე მირჩევნია რომ ჰეროიკი გავიდეს. No, that would be, yeah. კი არა და Eternal Fire რო გავიდეს მირჩევნია, იმიტომ რომ ჰეროიკი გავა უოჭველი მე. 3-1 3-2-ზე просто ის არ ვიცით ბიჭო 3-0-ების თემა როგორაატო. ჩად გადახდა ამას. რას გუნდები გწერენ ძმა? მარათრაი overpass-ო. მე მივწერე შეჩემე. მეთქი რა ხდება ძმა? ჩემი კარგი მოვყან. რა გინდა თო? მარგოს მივწერე. არა ბანინდა. Unless you're a Game Legion fan, then you missed a very nice showing from your team. არ ვიცი მან ქინახთ. 7-ზე გვაქვს თამაში ერთი დაჯავშნილია უკვე 7-ზე overpass. არა ეხლა ვეძებთ რომ ვითამაშოთ ერთი ხელი მანამდე რა. სანამ ის დაიწყებ. არა ჩემი ეჟორმა და Eternal Fire, they started with a rather couple of convincing. ბიჭო დრო აი ეს არის 3 საათი უკან არიან შეჩემა ევროპაში. შეჩემა 4-ზე ვეძებდით ხოლმე პრაგებს და პაულომ თამაში. ეგ წინასწარ უნდა დაჯავშნო. ბიჭო მეიჟორს ყველა მის თამაშობს. Gun rounds. ანუ შენ რა გინდა ვქნათ რომ ჩვენც მეიჯორს უყუროთ? მე ვთამაშობ. Feel like he prioritizes the orb all of the time. And I think that's a good thing to have in an AWPer, especially when there's less rounds of play in MR12. ო ხანტარეს რა კაცი როგორ ზის ბიჭო ეს როგორ სუქდება ესე მალე ერთი ეგ გამაგებინა მე ტერაფერია. ბიჭო ხო რაღაცა ოროს პოჩიჩოს ავიდა. მე რა წვეჩი. რაც სოლი მოიყვანა იმის მერე გასივდა. ისე ეგ-ეგრი არის ხო იცი? ცოტა წონაში იმატებ მერე. ევა შენ შემთხვევაში რა მოხდება შეჩემა? თავს რომ მოიყვან. შენ შემთხვევაში უნდა დავსუსტე 200-ზე. არა მეთქი ხო კიდე ხوار მოიმატებს ხო და მე. თუჟი შეიძლება თუჟზე გასტრიმა? თუჟზე გასტრიმა რას ქვია? Okay, so let's see how they approach this one. ეგ არის უეჭორი. დავაი შეჩემო ვიღაც მოიყვანე 20 კილო მოვიმატე გააშუქე. ძალიან დონერო. ეხა ისე ძალიან გამოდის რომ ანუ პრაკები კი არა უსტრიმავ ჩემი იმენა დროზე თო გაიჩითოს რამე მათი დავატი. აი მე მარგომ რატო დამაიგნო რატო რა კაი გოგო იყო. კი რამდე 2 წელია და მაგის მერე გასუქდა. ბიჭო ზოგადადაც როგორ ხო ძალიან ხელი არა როგორ სუსტი. სუსტი იყო გამხდარი იყო ძალიან და ჯერ მე მგონი in game ლიდერებიდან კიქსანა ისროს ყველაზე კარგად რა. ძალიან კარგად ის. არა და ამ კიქსანას იცი რას უშვებოდით ხოლმე? გაიდრო. Into the smoke onto Wicardia. It's an advantage for heroic. Can't really get him off the bomb here. Yeah, late for that one now. Madja pushing forward. Kicks in at the lit bare minimum. A 2-on-2 smoking kit. It can't happen again, can it?
კი, მე არ დამედება, მე ის რა ქვია, ველაპარაკე იმას. ვლადა ქვია, ვლად from Bucharest. რა გინდა მე შეჩემა ის რა ქვია, პრაკები უსტრიმო თუ რა გავაკეთე? ოვერს არ ყომარობს აღარა. მე მგონი ოვერპასი. ოვერპასი ამოიღეს. მე მგონი ოვერპასი და ინფერნო დაიკიდეს. ბიჭო ვერა, კაცო ეხა სხვა გეგმები გვაქვს შეჩემა. როგორ შეგიძლია კი? It will just be light upgrades from Eternal Fire. I think the key difference maker in this one is obviously Kixen. Jaa, არაფერს არ ამბობენ, მაგრამ ცირცხვილი არა. Right after the opening kill from Wakadia, they've just contacted up, exploiting the expectation. Right, no utility to peek in towards that site. Literally just peering around the corner from Crane. They just have to deal now with a couple of MP9s and upgraded pistols. If they can get past this, it's 5 for heroic, and then everything after that is a fantastic T-haul. Interesting angle adopted by Woxic. He's hoping just to get that. არჩე ეხლა თუ გავა 5 თუ დავსვით სწორად მოგცემ silver medals უკვე წესით. არა, silver medals silver medal შეიძლება არ მოგცეს. არ მახსოვს ზუსტად როგორ არის ეგ silver medals ოდის გაძლევს. რა ლამაზია ბიჭო. არა, შენ კი არა რავი ვინ დასვაბა. ამოკლო თუ არ გეწერა. He also heard one player running away from A, so they know where a few of the players currently reside. Waiting for the smoke fade in middle. Just taking. ეს ვინც გამსვლელია კი. Yesterday to their matchup against Imperial, he had a huge 4K round, and I think it was a 2v5. ბიჭო არა ჯერ არაფერი არ არის კაცო. Просто ის არის გასარკვევი დღეს სავი თუ მოიგებს ძალიან კაი იქნება. ისე რომ იცოდე ყველაზე მეტად Eternal Fire-ის გასვლა მაინტერესებს, იმიტომ რომ ხანტარესა ანუ ყოველ შემთხვევაში ანუ მინდა რომ ისინი გავიგდნენ რა მე ვაზა არის თიმში კი. ვაფშე რო არ მოგაყო, ჰეროიკი რო აქამდე მომდიოდა ეგეც არ მეყოლა. ჰეროიკი? How და ძალიან კაი გონია ჰეროიკი. არა, იმენ ჰეროიკი არ მეყოლა. the European meta when you're not playing it, but the basic concepts and understanding of the way that you need to flow. Просто ეხა უყურე. აქედან რომელიც არ უნდა გავიდეს, გვაწყობს ორივე, თუ ის შემთხვევა არ არის, რომ სამი როლები უნდა დაგესვა. ყველაზე კლევა რა არის, აბა გამეიგებს თუ იცი. Primarily Danish roster with the Macedonian Israeli going up against Turkey's hope. რევაზა კოუჩია вообще. ნავი მეიჟორზე არის ბიჭო? ხო აბა. ნავი ძალიან ხოდი. მაიცა სიმპლი ხო ზამინაში ჩაწერეს. Woxic AWP. რევაზაზე კარგი მოთამაშეები არიან. რატომ მაინც ის? იმიტომ რომ ენტრი ფრაგერია. And currently with only one kill to his name, we were talking about his great performances throughout the best of ones. It would be good if he could come online, especially on their map choice. Vertigo is necessarily an all-this paradise. მაგრამ მან მოთამაშეზე არ არის მარტო დამოკიდებული. თავარი გუნდი როგორ შეიკრება. просто მე ისე ტიპი ვარ რომ ანუ რა ტიპი უწევს რა. Going to be posted for the potential conflict. There's not a timer though, isn't isn't it? არა, კი ილონ მასკი აწერიაცმა. არა, გიორგი. მაგას არ ვიძახე ანუ ქართულ გუნდებზე ხო ანუ არ ხალხი ხალხი რომელსაც ძალიან ძლიერი აზრები გააქვს ქართულ გუნდებზე და ერთ-ერთი მათგანი ხო იყო მაინტერეს All the round polled, Wakadia starts his crawl. რევაზა მოიხოდება მალე აგენ ნახოთ. Fade looking for TSS. ვაიმე. ანუ მე პირადად მირჩევდი ნარკომანი ყავდეს გუნდში რომელიც მეტყვის 400-ად იქნებოდა 800-ზე პირადად. Thought Wakadia was kind of playing ahead of those. ნუ ეგეთი თამაში მყავდეს ვიდრე ადამიანი რო ეთქვის 400-ზე აკვარო და 3-ზე ეკარა. კი, ოღონდ დღეს შენ დააგვიანე 12 წუთი. Working on with Woxic. 10 წუთი და იმას მიქნა ახლა ესე. ძმებო 10 წუთი დაგვიანება არის თუ არა? აი შეჩემა ნაშა გელოდება, აი ფეხი გადაშლილი. 10 წუთი დააგვიანე, აი ხო დაგენძრა. ანუ დროს ვადარებ. აი ხო დაგენძრა. Yeah. ანუ მისი კომენტარი. გუნდის ორგანიზატორი ჩემპიონი რაში უნდა ეგრო მითხრა. Alex with him.
But this is some good counter-strike. Instagram-ში გამომწერები აკრია ეს ხაუბი არა. ხო, ანუ We don't even get to see a moment of it. He's got ბაჩი ძმაო, ჩაიცმევს წავა. 10 წუთი რა ამბავია. საფრანგეთში თამაშობს ლიგაში და მეორე თამაშობს ნაპოლში. He has 13k. პონტი რა ნახავ ჩვენ ისინი არ ვთქვი. ლევას არის წყალის რაღაცები არ ვართ ანუ თან დროსგან დაგვიანება არ არის 10 წუთიო. ანუ კაი დროა, ანუ ვაპატიოთ, ხო? აი, 3 პატიების უფლება გვაქვს. ანზაი. 2-ზე გინება იწყება და 3-ზე ნახო გონდი. არა, ხო, არ მართავს. არ შესულა საერთოდ ცხოვრებაში არ არის შესული. I mean, yeah, this is რა აზრი აქვს ვირაც მართავს მებო ჩვენ თუ ვალეში ყოფთ გვიბალეში კეთ თუ არა და იყავით თქვენთვის კაც დაგვანებეთ თავი ჩვენ მივხედავთ ჩვენ თავს გეუბნები აგერ ცოტა ხანი დაგველოდეთ აგერ და განახებთ შედეგებს თქვენ How to play Counter Strike აგერ ბიჭების კომპიუტერებით მოიხოდოს და განახებთ როგორ უნდა Counter-ში თამაში 4-5 წელი გვაცოდეთ ბიჭებო 4-5 წელი არა გეუბნები აი წლის ბოლომდე და ნახავ რა გუნდი ვიქნებით პროსტო კარჩი წლის ბოლომდე Advance-ში ვიქნებით მე პირობას ვდებ რა კაი კომპიუტერებით ბიჭებს კაი კომპიუტერები და წლის ბოლომდე Advance-ში ვიქნებით Advance-ში ყველა ვარიანტში მენ ეს ბოლოს ყო ინვაიტები წამოვა რომ არა მოკტა თიმში არა მოკტა CS2-შია Something just to get you going individually for Eternal Fire. Like a couple of good kills put together with teamwork. მოკტა აყალბებს არჩენებს ნუ ისა სტრაჩი ფეიკი ვერ გამოვიდა და ეხა აყალბებს იქნებს ირლა ფეიკებს არა, თუმცა ქართველების მოწელა ხომ ანაზრი რა, ნუ ბევრის მესმის იმხრივ რომ საქართველოს აუს არ ყოლია ისეთი გუნდი რაც სადღაც გასულიყო ჩვენ რო ვიყავით მაშინ რომ აი რაღაცა ძალიან შედეგი დაედო რა. ჯერ არ გვაქვს გოგა უნდა დავრეგისტრირდეთ ეხა 14 დღეში იწყება. იმ დროისთვის კითესნი იყო ჩვენთვის, მაგრამ ნუ ამ რაღაცა ხო ხდები, რაღაცა რო გაეკეთებინა და ყველას გულია გაცნობებული რა, რაღაც არ ჯერათ. აულა ჩვენ გვიჯეროდეს მანდა. Просто ჰეიტერი რა ზუსტად იქნება შენი ის რა იცოდე რა ანუ ხარდა ბიჭო არა იქნება კაცო ხდებიან ხოლმე კი ვიცი როგორ ხდება აი სპარანო თამაშობს და აი აუ არის ის თამაში აუ ამის გამო გახსნა და გოლსო გაიწას და აუ შემოგევლეთ რა ანუ ეგ ხა ანუ ეგეთი გულშემატკივარი ანუ კლასზე ვენოქია რა ანუ არ ხავშა თვალში ანუ მე ახალი ჰეიტერები მჭირდება რა ყველა ჩემი ჰეიტერი ჩემ ფანი გახდა ვიცი რატო ანუ ჰეიტერებს მას გამოსულა შეიძლება მართლაც გიყოს რა აინტერესებდეს ბიჭო უყურე რევაზ რა თემა ანუ ტიპი რო რაღაცას გეკითხება ანუ კომენტარშივე ეთყობა რა ანუ ბიჭო არა მე მესმის სწორი ჰეიტი ანუ ჰეიტი რას ქვია ანუ სწორი კრიტიკა ხო კრიტიკა აი გარი ანუ ჯანსაღი კრიტიკა რაც ასტორებს ბაზარი არა ხო აი ეგეთი რაღაცები არ უნდა დაწერო ხო ანუ ბაზარი არა კაცო სათითაოდ რო აიღო ეხა ხუთივე კაცი ჩვენ რო აგვიღო შეიძლება ჩვენზე მაგრები იყვნენ ვიღაცეები რა როგორც მოთამაშეები მაგრამ რეალურად აქ არის როგორ შევიკრებით როგორც გუნდი რა თუ მოხდა ეგ რო შევიკარით როგორც გუნდი რავი მე ტრაქში გამარჯვე შენი ხუთივე კარგი მოთამაშე თავარიაც მონარკომნების საკომპლექტებული გუნდი არ არის მოდადაში ყველაფერი იქნება თავარი ეხლა რაცა ამ ბიჭების მთავარი мотиваცია რაც არის ეხლა რომ უნდათ კაი კომპიუტერები რო ქონეთ რო აი ვიცი რა სხვა სიამოვნება ეხლა ვითამაში ცუდი კომპიუტერით ლანზე და მივხვდი რა საშინელებაცაა ეხლა რავი აი ეხლა კაი კომპიუტერი რო გაქვს და მეტი მქონდა შეჩემო რომ ლანზე მაინც იქნებოდა კაი კომპიუტერი რა სიძახით რავი ჩემთვის 4 იყო ლანზ კომპიუტერი წარმომიდგენია ეხლა ანუ მე მიჭედავდა და მოისასთვის კაი იყო კაი კომპიუტერი არ და ზუსტად ერთ ეგრე კომპიუტერები არ არის საწყენი კაცო მეორე მხარეცაა თქვენ აბიტავაშო სახში ბიჭო არა მეორე მხარეცაა რა ტიპები ეხლა რომ ზიან რა მოისასა ყველაზე ცუდი კომპიუტერი აგვილი რო გონიათ რაღაც მიაღწეოდა რომ მიაღწევ ანუ ჯერ პირველ რიგში ხარ ვიღაცის კომენტარს გამა უნდა მიაღწევ შენ თავს უნდა დაუმტკიცო რა და ლოკურია ეგ რომ ყველა ჩვენ თავზე უნდა ვიზუალიზო კაკრაზე ეგა საუკეთესო ვერსია უნდა იყოს შენი თავის ყოველდღე იმენა ხო და პროსტა მე რა თემა არის იცი ანუ რო იცი რომ ანუ შენ რაღაცა ანუ ტიპებს ეხა პროებს მაგრამ 30000 აქვს შემოსავალი თვეში პროსტა ესე და იქით ცალკე 9 მილიონი სპონსორი ყავთ და
ვიღაცა ტიპი ანუ გიწეს რომ ურაყლებო თამაში ხარ ძმაო თამაში არ წაგივიდა ანუ უკვე მაგრად ყლეზე კიდია რა აუ ეს რა პოზიციაა მაგა ეგეთ დონეზე რო ხარ ძმა უკვე და ანუ მეიჟორზე რო გუნდი ხარ ანუ მეიჟორზე რო გუნდი გაცის ანუ ჩემთვის შეიძლება კი ყლე გუნდი იყოს და ვიცახო რა უნდა მაგრამ ფაქტია რომ დაიმსახურეს ეხლა ოუ რანეიდი ყურების ფხანს ვერ გახონ რაღაცა გააკეთა შეიძლება ის რომ ესტებმა და გავიდე დაულაგებელი კაუნტერი და პაგის თამაშით ვერ გახვალ მეიჯორზე შანსი არა არავინ არ არის ამ პრაკზე ამათ შევეცი ერთი პრაკინო ვითამაშო დღეს ბიჭო გაგაჯვით კისერზე რა ყველაზე ნაღდი არის მარტო ჩვენ გვაქვს და ამერიკიდან გავიდით რეკვესტი რომ მარტო ყველაზე მარტივი არის ამერიკა აზია ცოჩი ისე დამოღ ამ ყველა სპორტ შეიგრე რო არის კაცო გეუბნები ევროპელები იმენა მესი რო იყოს ქართველებად მესისაც დაებრავდნენ ბიჭო მე შენ რა გონია კაცო არგენტინაში არ არიან მესის ჰეითერები ჰეიტერები არიან მაგრამ ანუ არგენტინა ბევრად დიდი ქვეყანა არის და ბევრად მეტი ცხოვრობს მაგრამ აქ ისი ცოტანი რო ვართ ანუ ისი გვიზიზღება ერთმანეთი და ვერ ბიჭო ეხლა ხო არ გაიგე ანუ მთელი ისტორია ზუსტად ეგაა მაგიტომ მევასებოდა ისტორიის გაკვეთილები მაგიტომ მევასებოდა რომ სულ ეგ იყო რომ აი ნაბოზარი იყო ეს ამან გვიღალატა ამან მიგვატყნა ამან იმას ქნა ანუ თუ ვიღაც ნაბოზარი ყავდა იმენ და წელი ეგეთ რაღაცეა ანუ რა სიგებ მაინც მე მიჩვეული ვარ ანუ მე მაგაზინერები როდის მომიშალა ბოლოს არ მახსოვს რომ აგინებე ხოლმე შეჩემა ლოცავ ხალხს ანუ გამოვიმუშავე ანუ კითხულობ რაღაცა შეიძლება თავს შაქჭეს მაგრამ რო გითხო რაღაცა აუ რეაქცია მაქვს რაღაცა ფსიქოლოგიურად მოხდეს არა მაგრა ყლეზე მკიდე ბიჭო ჯერიც გამოვიმუშავე რა იცი 1000-დან 20 მაგას დაწესე როდიდან არ უნდა გაგიკვირდეს იცი ქართველისგან ეგეთი რაღაცეები ანუ ბავშვებს იპარავდნენ შეჩემა და თურქეთში მიყავდათ გასაყიდად მაგის მერე რა უნდა გაგიკვირდეს რო ანუ ქართველი რამეს როგორ იკადრებსო ყველაფერს იკადრებს ვაფშე იმენა просто არევასება ანუ წარმატებული ხალხი რა რა ვქნა ძმაო ეგრეა მე კიდე უნდა უმტკიცო ღმერთი არსებობს თუ არაო და ეშმაკიო აგერ თუ არ არსებობს ანუ ეგეთი რაღაც ანუ ნორმალურ საღად მოაზროვნე ადამიანს არ მოუვა ხო თავში შანსი არა მაგალითი იმენა სახეზე გაქვთ და просто მიხვედრა ჭირდება მაგას But second of all to fix any mistakes that you may have had so far keep working on the play. ყველგან ეგრეა კაცო ქართველზე არ ვიძახით მარტო. ნუ გამოხვედი ეხლა დაახვიე მეგრელების დამცველი ხარ შენ. ბაჩანა მე თუ მთავრობაში მოვალ ბაჩანა არის მეგრელთა უფლებების დამცველი რო იცოდეთ ძმებო. დამოკიდებულებას აცხადებს სამეგრელო და ბაჩანა ხდება. კი ბაჩანა ხდება ცალკე გადადის. როგორ ქვდა ისა და როგორი ისა და მოიცდე გამოვიწყდა. აუ სიტყვა დამოვიწყდა ბლედ. რა ვისხავ მაინც რო გაუშვათ თუ ვერი. არაო და არ არის აღარავინ არ არის. რავი ეხა 25 წუთში ვეღარ მოვასწრებთ აგერ უყუროთ ჰელოით მაშინ. არა ბიჭო ძალიან ჰელოით. ისორის ლაინაპზე გამჩემდება. ეხლა ჩვენც უნდა გვეთამაშა შეზღუდვას ვიცი. ავტონომიური თუ რა ქვია თუ რაღაც ავტონომიური რესპუბლიკა იქნება სამეგრელოს ბაჩანა იქნება ის რა ქვია პრეზიდენტი. აჭარაზე არის ზახდნენ მაგას ეს პერიოდი თუ მემეშლება. აჭარა იყო შეჩემა. ასლანა ბაბუ. We'll operate with the jump spot. Nikodon's on the back ledge as well. And creeping Julie's down in the face. Nerd surely calls it here. ყველგან ეგრეა პაპა. ყველგან ეგრეა, ანუ არ მიკვირს. ჩვეულებრივი ამბავია. просто ჩვენ ძალიან სენსიტიური მენტალიტეტი გვაქვს. ჩვენ სხვანაირი აზროვნების კამანდა ვართ ეხლა. იქ შეიძლება ტიპი რო ცუდად გახდეს. აი ერთმა უკრაინელმა ილაპარაკა გუშინ წინ რა, TikTok-ზე უყურე, ჩუჟი კამ ჩამიგდო ვიდეო, რას ლაპარაკობსო რა. A little bit cheaper. კარჩე ბაზრობდა რომ აი ცუდად რო გახდებაო მაგალითად ტიპიო რა, აი ადამიანიო და ნათესავი რომ მიდისო ნათესავი ზმაკაცები ყოველ სამეთყობოში იკრიბება რა. აი ტიპა რომ ფეხი მოიტეხოს რა. რაღაცა რატო ხდება ეგ რა მიზანი გაქვს რა, ანუ
ეგრე გაგზარდესო, ეგრე წესი არის, იმიტომ რომ ჩვენთანო ეგრე არ ხდება, ეგ არის რომ ძას მომწონსო ეგო რა, ანუ პროსტა რა არის ამოძრავებელი მაგის რა. ანუ ხოხტები რა გულისხმობს რა, ანუ ძალიან სხვანაირი ტიპები ვარ. ბევრს არ ესმის ეგ ანუ ჩვენ გვაქვს კარგი და გვაქვს ცუდიც ხარ როგორც ყველას მაგრამ. ბიჭო მე ის არ მესმის კაცოს საჭმლის ფული რო არ აქვს ხალხს და იმებით რო დადიან რა ქვია. ორი უკიდურესობა გვაქვს ჩვენ, ანუ ან ძალიან გვიდი, ან ძალიან გვაინტერესებს. შუაში არ ვარ სადა, ეგეთი ერი ვარ სიმ. ვაიმე იგებს ის ჩემისა ბიჭო. ცუდი მაგალითი რო აიღო, ამერიკაში. გინგურები რო ეჩიტე, 700 რო ჩხუბობენ რაღაცა, ნუ 700 კაცი მიდის ორივე მხრით თვითონ მხრიდან და ერთ-ერთი ჩხუბობენ, მე და მე ეშლებიან. საქართველოში ანუ ჩხუბი რო არის, 700 ჩხუბი. ყველა ჩხუბი. როგორ ვერ მოასტრო? აი შვა ბიჭო. იტი არ ქონდა თუ დროში ვერ ჩაეტია. მე მეგონა აეშვა. რა მოხდა? კიტი არ ქონდა? დეტექტავ თუ მეჩემოთ. არ ქონიათ კიტი ბიჭო მეთქი. ერთად რანაირად ვარცაკეთ. ვერ მივხვდი რა. აღარ თურქები გვეწინებოდი რაღაც საბუთი რო იყო გაფორმებული. რა თურქები ხო? ო რაღაც საბუთზე მიდიოდა ლაპარაკი რაღაც ასარაცის უკან რო. სანდროს ესტროგენმა გაკიკა. ეს კონესი შეჩემა შიქხუ არ გაქვს. ეს კონესი შიქხუ არ გაქვს, მაგრამ შენ ხომსე. ესტროგენი მოგაწვა თუ რა მოხდა? აი შეჩემა ჰორმონების წამოს რო ვიკეთებ. ლეგალური მიზეზების გამო არ ვიკეთებ ჰორმონების წამოს. He could be worth a multi if they try and go wide. სექსიზმით დაკავებული. აუ დაახვიე რა ბიჭო რა. მეორე ანიმეში ისე რა გინდა? გასაგებია. ვითომ ვიღაც არ მიხვეწებოდა იმ დღეს ის მაგალითი რო შენ რუბი ვაშიბო რა. ანიმეში ნიკობა ეგრევე red flag-ი არის რა. ანიმესურად დაიყენე ჩუჯე სვეჩი გეუნები ძმაო პლუს 50% headshot rate. აი ჩეთერი ხარ არ ერთი არ მეო. ვისე ულკის სურათებით იჩიტება და თურქები ნახე რა გიჟები ვით არიან და Well, they're not getting any easy rounds, are they? You could see the threat that existed for Heroic throughout. And the silence Heroic started searching for space, right? The HE goes forward, push swings, then on that top deck, Tessus gets bowled over. The M4 finds absolutely no impact. What did he take here? I feel like they had two choices, right? And I think one of the signatures of Heroic is staying active, right? So the fact that they've gone aggressive, they've done it again. Tessus has a silence. მე როგორ მოვხოდო კაცო ეხლა რა მაგისტვის არ გვცალი ეხლა ჩვენ უნდა არჩი სხვა გეგმები გვაქვს რა არაფერი ჰაბის მოხოდას არ ვაპირებ. არის მუშაობს გიო ეგეთი რაღაც რა ანუ სპონსორები საიდან მოიყვანო მე ხوار დავაფინანსებ იმას ჰაბს. ო ეგეც რომ მოეკლა ბიჭო. არა იმ პეცხა ძალიან გიჟი არ არის მე ნასწორებ 3 კილოს გაკეთებ. მე მოვიგე და დაიხურა მე. სოჩი მე და ელაზა ვიყავით პირველ მეორეზე. თამასი ლარი იყო პირველზე. ბოშის. და როდიდან მევასები? მაგრამ კიდე ერთხელ თუ დააგვიანებ გაგაჯმევინებ. ორჯერ შეჩემა ერთხელ მეორეზე განგინება დამავიწყე. And they were unable to do so on their CT side. That was a very weak CT side. ხო იცით რა როგორ ვიცი ხომ? წონი. აბგუჩი ვინიქნება ჩუჯო ის მე და შენ რო დაუშვებთ ერთმანეთს და სხვას მოიშლებენ ერები. რა ვიცი. ჩვენ ვერ დაუშვებთ შეუძლებელია. ან მე დაგითმობ ხან შენ და ეგ იქნება.
dream start. არ ვიცი ზრეხიკენ არც ერთის მოგება არ მაწყობს ამათი დედამატირე რომელიმე გავიდეს თო Already seeing signs of ლიშმი life. გავიდეს. ვაი ხა ისეთი რაღაც შეიძლება მოხდეს რომ ამ ორი გუნდიდან ვერც ერთი ვერ გავიდეს რაღაცნაირად არ ვიცი 2-0 თამაში კი ამარა May as well. Badger doesn't want to give away another owning death. He's conceded quite a few thus თამაშებს far. ხვალბენ და Been doing this for an awfully long time. Has არიციან Badger ხო over უფრო multiple მოიგებენ მე Turkish კიდე რომ iterations. სამწუხაროდ Used to სამში play for the დაითამაშა. French back in the 1.6 days. People might remember. უმალავს მეგონი ვერ ეტევით აქ რევაძა ვერ გაეტეოდა რა გინდა გამიგო არა შეჩემო რა ზონდა მაგინო რაზე ვთქვი აბა Quite exciting towards the tail end of რა 1.6. გიავაცი რაკი? ო ჩუჟოი Double mid setup, double B setup, and retake A. So heroic. You can see how they have. ღლისი 1500 კილოზე ავედი აიმპოც. გორდა დააბრუნეთ პროდონეზე აუ სორდა რო კაუნტერში დაბრუნდეს ისინი ვინები არიან მათ რო გაუგზავნოთ აქ გუნდები I mean, ყოფილან understandably, you don't wanna go through the grey you're screen. not committing. გოგა ტიპისგან დაიყვიდა ვიღაც ქართველისგან ოღონდ გადაჩეკე რომ სანდო იყოს Commit with. Yeah, that. But you can use Zentara და ის რა საიტი არის kicks it Market, together. DM. They just Calix. ie მარკეტია ხო იმენ კრისპიმ რო იყიდა ჩელო Yeah, that is the next question. რა იმანაცი ჩვენ ხოლა ზუსტად ერთ-ერთი ყიდულობს ხო He's heard the bridge. He heard the bridge. ბიჭო თან ძალიან დაბალი ფასები ხო მარკეტ რა ქვია მარკეტ DM-ი თუ DM მარკეტი რა So that must have been one hell of a play from Zentara. თან ჩატვალ ქართულს გახსოვთ და რა ხო. საიტზე სიგნალები აა. საიტზე უჭველი სანდო თან კი რა პრომოკოდია რაღაცა და მეც ჩაგიცხავს აჰა It's not impossible. აი საიტია ძალიან დედასვისო ა დი მარკეტი აი ჩემი დაიწყო ხო მე The რა Jules Hmm. made it into a 1v1. $70 იყიდიც რა Up against Calix. Smoke on the bomb's going to get nerve-wracking for Calix. Does he want to swing ahead of it? He's just going to... სალამგიო Calix going to start to spam, surely. Surely. He's worried about the potential for a defuse tag. ვა ხალე საიტია მე Eternal CS fire მან recover. Yeah, you feel that Zentara is a double. CS მანი კი არა ტრეიდ $100 His adjustment. I think აჰა შენი $30 იო სადიო he really had Calix on the front. ბიჭო იცი რა თემა საიძე რა ფასაც უნდა იმას დააწერენ და რა აი როგორ ცენტებს გადათვლი თუ რას იზავ რაში გატყობს ვითომ ძვირი შეიძლება რაც გამოგაკეთე Bangers of shots there from Zentaras. I love the surge forward. მარა რეალურად თითო ტრეიდში შენი აიტემი როგორ სადაც 10% ძვირი აი მაგალითად ახლა დოპლერო დაიწყე რა Oh, lovely That one. was the M4. კარჩ თითო ტრეიდში სადღაც 5 ცენტს გიგებენ რა With their investments. მაგრად უკაც Could be coming back to haunt them, you know, this relentless investment. It's $150 for kicks, and he put all of his cash into that. Suppose at least Oh, they he have lost it. max loss Have they bonus. lost it? He's looking for it. It might fall him down the board. It's in the source. აი I'll see if I ყველაზე can ყლე find it. I'll race კარამი J. რამდენ დოლარი Okay. In the meantime, yeah, this one looks like a nice ყველაზე ყლე კარამი წელი the 400 finish. დოლარად სულთან A CS middle მოაწყო Karuna ჩუჟი from Madja. არა კაია კაც ნავაჯა მე სტრიმი დაალაიქე და არხი გამოიწერეთ ვისაც არ გაქვთ არა გამოწერილი ავიდეთ 6300-იანი That's behind the double მე არ stack. გამოვიწერ It's Oh, unlikely okay. Molotov, but it's Flip unlikely he knife, gets more than it's one. a I carambit, may have just it's spotted the from default the there. default. No, so blind. Pete. Good utility there from Eternal Fire. და ინსტაგრამზე არის გათამაშება ძმებო აპინული არის 400 ფოლოვერზე Redlines გავათამაშებ ვისაც გინდათ მონაწილეობის მიღება არ დაგავით ამდენზე? Look at my screen. 400-ზე I found it. It went off the map. ამდენზე? Well, I couldn't find it at Oh, Scouts. I'm Chujo's like, Instagram, where that else was could good. it have gone? 51 floors down. Okay, უცებ wow. So უცებ Zentara ავიღო დავაგდო doesn't და know it, გავათამაშებ და but, ფეგრე he's რამ right. ნაბოზარა მაქვს Completely removed the rifle. It's a long way down free camming that, let me tell you. There it is. Wait. Jay's probably going. I I'm can't assuming believe it's you Jay. found it. I'm assuming it's Jay's like, let me show it, let me show it. Yeah. Jay's gonna be mad that you found it first. I know Chev's observing right now. Yeah. But little known fact is there are multiple. It's a team. Yes. You've got the replay up, you've got the Bane observer, and you've got the context Is it observer. is ბიჭო ეტერნალები წინას რო სტრიმად რუკა მაშინაც მაგარ xoძე იყვნენ და ეხაც მე მგონი არ დაუგდიათ ხოდი Cams, you know when you get those sweet little over the It shoulder could be those Bastion. could be. We'll find out. Yeah, we'll do our research. Let's find out as we get into our 18. Yeah, slowed down by the flames on B and mid simultaneously. So Madge is trying to make no secret that there are B players present. Right now,
Eternal Fire still at their back. აღარ მინდა თამაში. ესენი არიან მაჩმენას მაკაცები არიან. Their map choice. მე ცოტა იცი მაჩმენა რო იმაში იყო თურქეთში. 6 consecutive rounds on the T half. ანტალიაში იყო და მეიჯერა გაიცნო რა. And if you win this one, you keep Heroic in that CT washing machine. They might have to Ვის? start considering some saves, Heroic, if they're losing the side. ვის? 13 მოუგო, 13 მოუგო ამ goal has just been made. და ეგენი არ მადადებს მან. Players in position. 13 ვერა ვერ გაიჩიტა 7-ზე გვაქვს მემო თამაში. ერთ თამაშს ვითამაშებ სავარაუდოდ. ვერერე ვაზა მიდის. და ჩვენ თამაშებს უყურებთ. 7-ზე თამაში? კი 7-ზე გვაქვს. The A players forced into a more defensive stance. Why, man? Oh. Calyx ready in mid. აუ რა კაი რაღაცეები შეიძლება აქედან რა მოიღო ბიჭო. გამოვაგდო მონღოლებმა? A lot of pressure, a lot of work on Shush. Down he goes. Kixon gone. Eternal Fire have done enough. This is their sight. They take it by force. With 3 casualties as well, it's an expensive loss for Heroic. There might be more. There's going to be more. Nikados. Oh, dead to Maja. You see what I'm saying about them having to save? The thing is, giving it away in vain. Defending that site, you lied on you two. Tesses, he's seen the shot. ძმა, გაუპიკე შეჩემა. He might get to hold on to this. Zentaris with the hunt spots him out. Oh, Xantaris რა გიჟია ჩი. Will allow his teammates to do the dirty work. Tesses has to defend on all fronts. ნახე რა ჩათლახია საიდან. They're going to continue to get this max loss bonus, but now it's 6 consecutive rounds. რა კარგად თამაშობენ ბიჭო. Everything. We've tied things up. 9-9 as Eternal Fire have come to life on their map pick. This is the team that everybody expected to see, and the round timeline showing you just how streaky things have been. The T-side dominance from both squads thus far, coming prepped and ready with their attacks. Yeah, and you've got to give props to the boys, Ricardia and Zentaris. Toxic. არა ბიჭო ზოგადადაც რა ჭირა თამაშობს წარყურა ეთერნალის ზოგადადაც არა ანუ ბიში თავი ხანტარის ამ დამოხსნა თავი არ გამოვაყოფილეს არსად ეს ვისი პიკია I guess because it's going to be a pre-spam or მათი პიკი ყოფილა ეთერნალებს არა ბიჭო კარგად განან რა ტიპები რა ნახე აი აუ ეხლა ის არა ისევ გამოხედავს მე არ დატოვს ნახე ეხლა უაჭელი უთხრა რომ გამოხვალო ფრთხილად იყავიო ხო გითხარი იმენა ვკითხულობ ტიპებს აი კომუნიკაცია თორე ეგ რო არ ეთქვა ეხლა ტიპს რომ ხო ანუ ჩავიდო და დანამაღებული გაივლიდა რა Like I said before in the previous map, math's not my strong suit. Nor I. And my spelling sucks as well. Yeah, numbers don't work well in my brain, but I can do the letters in the way. Oh, უთხრა მეიჯერამ რომ აი გავედი მე დავტოვე. ხო, დავტოვე ეს პოზიცია. რა ცეცხლა მოიგოს ვა? სამა უნდა მოიგოს 3-0-ზე მიწერია. I'll be honest, with the first half, I was saying they just weren't, it didn't feel like they were hitting back. They're hitting back now. Wakadia in this second half, I think he already has 6 or 7 kills. I really should start taking screenshots at halftime scoreboards because I think one of the other things that goes undervalued in that's all დღეს ომი გვექნება მაშინ is like rounds side dependent, so is the amount of frags and the output that you're looking for just to see a player come alive. And there it is. And a reason that Saw might have been reluctant to call it in the previous is because it is the third and final timeout for Heroic. So the last 30 seconds where the boss man gets the opportunity to chime in, unless given that grace by Faber on the other side of the server, they will be able to invest. And I spoke about the versatility of Nikados, right? The fact that he doesn't always have to operate with the AWP, and it doesn't appear to be part of the CT-sided game plan. It could have been something they attempted to facilitate. Apparently not, as the cash is flowing. We had this same conversation with Heroic on their T-side. Zowie იგებს დღეს 2-0 CZ-ზე. იმიტომ ძალიან კარგები არიან. აი ვერტიგოს თამაშო დავიწყებთ მე ნახეთ თქვენ. როგორ მევასება ესე. კარჩო ვერტიგოს ვერ ვიტან პაგის სათამაშოთ მე ზიზღება, მაგრამ აი
გუნთან ერთად სათამაშო ძალიან კაია რა. გეხვეწე მეჟერა სენს შეხედე მაუს რო ატრიალებს რა, ანუ სად რას უშურვა მაუს. Very noisy. Full focus. This is the angle. Torres is good for the free. Typically, but now. ვარა შეება ძმა? გაგიჭედა მაუსმა? Bizarre. Crosshair just stopped moving. ნუ დაამუღამე ნერვზე რო აღარ. To save. ვაიმე რა კაი ფლეში. The 3-on-3 now. Okay. დაათი ბეგა? ნახე ბიჭო მე რამდენი ჰეველის მოდოვი დააგდეს ტიპი. I think they're talking about it right now. Tessis is like, if I find one, maybe we go. I would Lose the smell. game if they go for this and lose everything. კაი crossfire აქვს აღებული, ანუ ეს პირველი AWP მოკლავს და მერე. They're committing, they're still committing. There's no time for this. Down they go. Only Tessis remains. There's no way he can defuse that bomb. He will take one with him. A dink onto another. Magic there. Nice find, but still the round is Eternal Fires and they leave, heroic that is, with nothing. You've got, what, 3K something? Yeah, they can get out a couple of silenced M4s again, maybe 3. But that's for 12, so... Yeah, exactly, and it will be without utility, so you kind of just have to hope you can go aggressive and bludgeon them to death while they're looking for this map control. It might be a clean T-half. No, but I see what you're saying about the compulsory save there. Right, because if they save, they could have a full gun round again. Yeah, and you can fight for your honor. And now it looks like, I'm not saying they're conceding 12, but they're not full investing to fight to avoid 12. Okay, interesting. Wow, Eternal Fire. From 9-3 to 11-9. They lost 9 rounds in a row. And now they come into this T side invigorated, impressing, threatening, back to A. In the absence of the util, in the absence of the full buy. დამეთროზე დარჩა ისინი რა ქვია ამ კალები რუსები აი მაგ რუსების მაგივრად გაეშვათ ეხა ის პანდებიტო Ooh, a lot of nade damage there onto Nikodos. აუ აფში არ ჩავწერ ფურიას და დავატირე იმენა წინაზე გახსოვს ფურიან და ლიკვიდმა წაგვაგებინა თორე დაიმონდ კოინი გვექნებოდა And spotted out over the smoke with Cardia covers. This is falling apart for heroic one by one. They are rumbled. Admirable half of Counter-Strike from Eternal Fire. Could it really be the clean sheet? Not a single blemish. ტიპებმა რაუნდი არ წააგეს ბიჭო არ გავგიჟდე საულ რა ტისაიდი ითამაშეს ამას უგვეჭველი უნდა ჩაუვლდე ამ დემოს მერე რასაკეთებენ მაპზე როგორ მოძრაობენ Bloody hell, this has gone rapidly out of my აუ ძალიან ჭედლო ძალიან მეორე რაღაც უნდა გაიარო So this is going to be, I believe, this is the 9th, right? Obviously going for to get securing 12, but securing the 9-round run as their opponent did out of the gates. მე პირობას ვდებ რომ არც ერთ შემდეგ პიკემში აღარ ჩავწერ ფურიას It must feel so good as well to have your individuals then show up. It's also, right, we've got 21 for Wakadia, 19 for Zantares now, but also for Madja because he's calling these rounds. Sure, your players need to hit the shots and have some bigger moments. That's one part of this. But he's calling the executes, where they're pressuring. You're seeing a lot of these rounds he's going towards A and solo faking, and then he's going back over towards B and entry fragging. So it's good from an in-game leader perspective as well, not just your individual CT side. If they keep coming to the players' sides and they just keep locking them down, okay, yeah, the in-game leader might have had to call some patterns, but this one here, a great effort from Eternal Fire. Is this it? Do they really go 10 consecutive rounds to pick up their map choice? We head into Mirage next. ნახე რეპსაკეთებენ ბიჭო Oh, I know idea. Oh, itqna. Magrat. Ajera. Easy for Wakadia to collect. Heroic on the back foot. Off kilter. ეხლა მარჯვნივ უნდა გაცხრილოს იმან. And to think this half started with Wakadia 1v2 clutch on the pistol. I think it could end right here. Nico committed to this. გაატრეიდე შეჩემო. ეხლა რო არა იმ ტიპს თუ არ მოკლა ხო ყველა გადმოვა ბიზე აზრი? For survival. ვაიმე. Zantares actually nails it. That's Zantares on. ნუ მაინც აქ დახვდებიან მაგას ვიძახი ის ტიპი.
matching the timing. It's good. აი, ზუსტად ისე მოხდა როგორც თქვი რა. ის ტიპი თუ არ mokali ეხა, ვინც აიღო ინფორმაცია აზრი. Oh my god, Nerds has shut them down. Two charging up the stairs. That smoke was bizarre for them. They weren't considering the angle. ბიჭო, არა, ძალიან კარგად აქვს დალაგებული. არა, ხო ამაზე როგორ უნდა თქვა, გაუვარდეთ კაცო. იმენა counter-ს თამაშობენ, ესაა counter. მაგრამ ეხლა იყო ერთადერთი პრობლემა ეხლა რაც შეცდომა რაც დაუშვეს ის რამპის კაცი რომ მოკლა იმან ისინი უეჭველი იქიდან უნდა წამოსულიყვნენ და მოეკლათ ის რა ან თუ ვერ მოკლავდნენ უკან მაინც უნდა გასულიყო რომ ინფო აღარ ქონოდა რა ისე დარჩა ის ტიპი რომ ქონდა ინფო მაინც ასენია ეხლა გადავა ბიზე და დარჩება სამი კაცი მაინც when you suddenly lose one ხო მაგას ვიძახი ანუ მანდ უნდა გაეტრეიდებინ შოლდერზე იდგა ნახე ხა უყურს გახედა ნუ შეიძლება პროს სიკვდილი არ უნდა და მაგრამ მაინც შეჩემ აზრი ორი კაცი რო გიპიკავს და მაინც ინფო აქვს აზრი შეიძლება გაქოლილი იყო ბიზერ ვადიოდნენ და წავიდა უკან რა ეგრევა გამხანტარისა მე რამდენად უნდა გაცხრილოს მაგ ადგილზე ტიპი რაღაცა ნაბოზარი line-up-ი აქვს იმენ უფ სახეში already finding himself posted for the jump for info. He could get two here. This could be high impact. აუ რა ფლეში ამის ამზე მაინც უპირატესობაში არიან ტერორისტები ხა იმასთან ერთი HP აქვს ტიპს Salam shut up. Twice about the reposition. That's aggressing. They're coming back to his way. A lot of pressure on this one for Nerds. ძმებო, კზდი სპორტსის YouTube-ის არხიც გამოიწერეთ. მან გაისტრიმება ხოლმე ESE-ის თამაშები, რო იცოდეთ. We saw the combination of bullets and nades. Major activates into the gap, held by Tessus on the 1HP. აი ეს ამას უეჭველი წაგებული აქვს დუელი. აი თავში გაატყა მეიჯერონ. It's up to Major and Centaurus. They can end it right here, right now. Nikodos with only 10 bullets in the mag. სად მიდის შუაზე? თო ბიზე მიდიან? არა, ბიზე მიდი. 25 seconds. ეს გაიგებდა ხა ხმას ეს. He's considering the possibility through mid. What's he opt for angle wise? ვახო ლინკი არ გინდა. ნახე სახელში. This would be huge. არა? ანუ ყოველ იმაზე მოთაგული არ ძაღლუკით არ მაქვს? ბიჭო, ყოველ იმაზე სტრიმის ჩართვაზე? ეურა. He does have a smoke, he does have a kit, and Major's low HP. 2 bullets to the body. Do the job. Major has the HE, so if the smoke goes on the bomb, he can always clear it. That's true. Hasn't planned for himself. Which is going to kind of get into აი დალინკა ჯორჯამ. Yeah, he's starting to work. კი თამაშობ ჩვიდზე. The HE throws it away. ვა. Feel like he should have maybe. არა, იღებს. სად დადო ამან არც ახსოვს ამ ჩემისა. Live to fight another day. Nikodos secures it. Oh, had an opportunity there, didn't it? Felt like he overplayed his hand. If he had the first move, then he would have known what order to start rifling through those nades, but also to not plant for yourself and then go for that B lobby control. Bombi sad dado დაავიწყდა ამ ჩემისას. ის რაუნდი ის. ჩეჩი ვიკადია ფაითობდა დახმარებოდნენ და. ან რაუნდი არ ქონდა მანამდე მოგებული სიტს. Heroic have been extremely fortified over towards the A ramp, so going over there and stabbing through the smoke with multiple bodies. For that control. Going back to these B plays. რევაზა ხვალ გასტრიმოს. Hunter speaking well, δεვა მე მგონი. Just trying to get a glimpse of the players. Hunter speaking არ ვიცი, მაგრამ ნეიდი. He's playing this well. This is a professional. ეხა ეს სმოკი დაგჭირდება ხოლმე ჩვენს. High pressure scenario. Util raining through, blinds him off. აუ არა GG overtime-ია უკვე. ინაგი შუც მოწ. ყველა აქ არის ძმებო. ვაიმე რა მოხდა? Calix left with a 1v5 ahead of him. Oh, and it looks like his
may have crashed. He crashed. Well, maybe he alt-tabbed or something, but either way, we're going to overtime, guys. Yes, Okay, but my coach, da. Time for it to happen, isn't it? But I didn't think he was going to win a 1-on-5 situation. Main cer moigebdi Could daigidetno. have happened. And understandably, ანუ ერთმა რა full focus. შუში გამოვიდა რუარ გაატრეიდა იმან და Oh, Hey, but how? yeah, it was overtime, off. It was actually, over. overtime. Calix 1v5 ანუ ისინი უფრო certainly low კონდიშენ ანუ იმაში არიან და აუ როგორ ელოდებიან ეს ცხოველები. Like, have fun, mate. The other one that always gets me is like I used to accidentally არა იმას გაუჭედა კომპიუტერმა. მაგარი თამაშია counter. the virtual desktop and, I would never know how to get back. Me too. I was like, and then I'm googling like how do I get back to it and I'm still in the game and I'm like I've done that before. When you kind of just keyboard Actually, that's smash it. and you end up on a different desktop. You're like, guys, I'm really sorry. I don't know where my game's gone. Well, they're probably a little bit spaced out onto why Calix did Well, not I'm do saying it in the that, 1-on-5 situation. He's saving. ეჩი როგორ ელოდებოდნენ და ამუღამე 5-1 არც ერთმა რო არ გატროლა და არ გარაშა. აი ეგაა პროფესიონალი. 9 consecutive rounds. ანუ რეალურად ეხა უყურე. პროფესიონალისგან რაც გაგასხოვებს რა, აი ჩვეულებრივ ტიპს და ჩვეულებრივ მოთამაშეს. ანუ პროფესიონალი ტროლავს ნაკლებ იმპორტანტ რაუნდს. ნიშნულოვან რაუნდებს ტროლავენ ნაკლებს. როცა შენ გამოუცდელი ხარ. ისეთ დონეზე რო ხარ შეიძლება ერთი ხუძეც მოგიტყრას კეთილები. კი და გამოუცდელი როცა ხარ. ისეთ რაუნდს წააგებ რომ ვერ ხვდები რომ ნიშნულოვანია, მაგრამ რეალურად მე თამაშო წააგებ და გადახედა, ვაიმე ეს რაუნდი რომ მოგვეგო ხო ვიგებდით, აი ეგრე ზუსტად. Exactly. And they know what you say about assumptions, Alex, Yeah, or you know what they say. I know what they say. They say it makes an ass out of you and me. მადლობა თენკის აუცილებლად. Yeah, I don't know. I think that. მე რა ძმა 39-ის ხარ, 50-მდე გაკაჩავ წეს. უმარს. Yeah, ასწორებს counter. the authority on swears. Well, Matthew. შეიძლება ცოტა რეაქცია შენელდეს, მაგრამ მე AWP-ზე გადადი და. But we are back underway. Calix had a crash. He's back in. Wait till Vitali. Ooh la la. They are very ოპა! and aggressive. კაჩი აი კანტარესა დაცხრილავს სმოკს მარჯვენა კუთხეში და ამოღამე. He heard the flash. ერთი სამჯერ მოკლა მან ტიპი და მაინც მან დგანანი. Crosshair pulls the trigger. Down goes Nikados. It is important that Heroics stay stubborn with the space, however, because in a lot of the times Eternal Fire are making assumptions that it will force them back now that they're down numbers. It hasn't actually drawn კარგად თამაში. a huge rotation. I say that as now Shush actually starts to evacuate. So შენთვის დადიხარ მაპზე ხო? In mid, so ეგან გაგეთამაშებინოთ ესეთი რაუნდი თქვი. rotation back. გავა არა როტაციას კარგად კეტავენ. Textbook round. all right, well, it is overtime. Do you give this one a go? Difficult to break back in a 3-on-5 number disadvantage, and one of the things that I was critiquing Heroic on was not saving their rifles during regulation. This time round they would have more reason not to, but if they lose the next, then they're going to wish they did. So they are going to hold on to their guns. ბიჭო რევაზა კი მოიხოდება. რევაზა რეალურად რაშიც მჭირდება ის შესაძლებლობა აქვს ჯერ კიდევ. A lot on the line with this one. ხო რევაზ. Incredibly, yeah, both sides on their T side finding it incredibly comfortable. რევაზ თავს ხوارი კლავშეჭ. And into overtime, nothing changes. რევაზ I mean, the death from Nikados can't really fault him. You deserve to praise him. თავს ხوارი კლავ. იმას პრაგზე ჯულიანოს წერს იმას რა თქმა უნდა. რა უნდა ბა. Sharpshooter. I wonder if they're so გასტრიმავ ხო სული არ ლაპარაკობ რა შეშობ და ასე აო. about Bucardia and taking all the მაგალითად? I just want to deny that because if you მაგალითად get ლიდერი early ვიყავ pressure ისო applied and კაპიტანი they get that მაგარი round ყლე control არის in ესე the first მომწია 15-20 seconds, your რობას AWPs გაფიცე. just feel always awkward. და შენ არაფერი არ უთხარი? როგორ არ უთხარი მართლა მაგარი ყლე რევაზ აბა. Deviation. Let's see what he does with it. ანუ არა, ტყვილი არ გითქვამს, მაგრამ მაინც რატო ეუნები? რატო გააბაზრე ეგ? აბა. სტრიმზე Also the B შეატყობინე რა stream. არ უნდა კაცო არაფერ შეტყობინები. არ დაგვიწერენ კაცო. Nikados. He's found some towers. Does he get away? He could be in a lot of trouble here. Yeah, Woxic nails him. Headshot through the top wall. შეგვიძლია სანამ თამაში დავიწყებ დავაგინოთ და აღარ მიწერენ. Not really. Tessis is holding, checking, expecting, and nailing. და ჩემ უაჭველი შენს იმაზე შემოვიდნენ ის მიტერეს არა ინსტაგრამზე ნახავდნენ ეხლა ხო. აი და შემოვიდნენ ყლევ არაფერი მითებული არ აქვს იმენა გამختار დოსიო არ. დოსია ძმაიც რამდენის იყო მეჯორი რომ მოიგო? ერთი კაი 32-ს უბაკუნებდა. But that's not to say he can't have the impact required. ან სავში რო არიან გუნდი, საურო არის.
მან არიან 31 წლის ტიპები არიან, ორი კაცი. They could walk in crane side because look at the CC defense right now. You just have one player over towards headshots, heavy B and middle. So they could waltz in undetected. Well, there's the detection. This is a nade, but it won't kill anyone unless kicks and joins him. You could double HE, but it's not planned default. Jumps up into Woxic. They are going to take the first fight. This is an equalizing frank from Woxic. That's it. Posted his second. And more impact of მეც 3-0-ზე უნდა გავიდეს სავი. ეს კაი მოლოტოვი არის. Retake. ეხა ის არ გადის? ჰეროიკი არის ეთერნალი. ისიც Cloud9-ის სავიც არის. Cloud9-იან სავი. მე მეორე ის მე. ვაიმე, რა ტაიმინგი. It's up to Calix in the 1v3. Smoke and kit. This gets awkward. Very problem. It's not the typical plan. Is he ready for this? Oh no, elevated angle is hugely impactful from short. ორი კაცი როგორ დაიჭირა ტაიმინგი to take first contact because of course someone's going to be watching behind. You two enough to unravel the setup in the post plan for Eternal Fire and Shush. He profits. That's massive from Shush. Both Shush I'm and still standing. actually the key pieces of the heroic roster. The other two, you got lemons. I want to take them back to the car dealership. Yeah, heroic just. This is the thing. I thought Shush was actually the best piece of that team. One of the most world-class anchors you've got. Yeah, which is. ეხა რობოტის და ოპტიმიზაციას მივეცი და მე თვითონ დააწექი ადაპტერო. Here we go. Pushes through a space being vied for. So stubborn in their aggressions here. Let's see. ო არა, იმათ სერვერზე. ხაჭიდან ეგრე არის. ანუ ორივე კატეგორია. უ ფაქტარესა მაინც ხოძია. The control. მეტი არაფერი არ უნდა თამაში ჩავდა, ხო? კი, კი. თუ ეფლი რო უტეს ჩვენ წერენ რომ არა ბანი დამოდო და ჩუჟეს უთხარი ამხსნას რა ძმაო. ეფლაი ვის დაადებანი რა? დაადებანი. Regardless, sure. აი მოვალ Opportunity to post. I would imagine both teams are expecting to at least find two on their T side, given how the regulation played out. ზევა შემოსულია მოთხოვნა ამ ბანზე. They need to win this 3-on-3. they have enough to just go for a standard A execute. Two smokes. მე ბარხი გამოიწეს ტრამი დაალაიქეთ. იჟებივით ავარდეთ კიდევ. Molotovs. They use one close short. Right now we can 40 კაცი კი არა, 30 კაცი გვაკლია 6300-მდე. დავაი, წავედით. აი მოხსნი მაცად. ო ის ჩავინიშნოთ ხო? რა? ორი კაცი კონსოლაშოს და ორი ის. რას? ორი კაცი კონს რა შავს? მოიცეთ იცი რა ვქნათ? იცი რა გავაკეთოთ? ჩელო მიცის სმოუკი. იმის რა ქვია? რომელი სმოუკია ეგ ჩელო? არა. ისა ჩელო. შენი აქ იძახი? ეგ ხო ექსტრატია, რაში არის რა? City push ქვია მაგას რა ვიცი. ის ვიშემ. კი. ანუ ბისმე გონა უცნო. exit lax რო ჩავწერ. უყურე, ეხა ხო კეცა ვაიპი ხო უნდა ჩანდეს იქ და პინგი ხო უნდა მიჩანდეს exit lax-ში. ხო. არ მიჩანს. აი ხა 60 პინგი მიჩანს მე და სერვერი ფრანკფურტი 04. ეგენი არ წერია ხო? Constantly a threat. They were constantly upgrading. აგე ეფლი რო უტეს უნდა. So this is where it's actually a bit of a ეფლი რო უტეკი არა, ნუ counter-ს გარდა ნუ ლაპარაკობ ნუ რაფერს. You have the AWP for Woxic, you have full nades. Everybody has everything they could possibly hope for. Should contend for round number 15 and secure double OT. You mentioned it before. რატო შემაგინა ეხლა დააკელით თანხა. Hesitancy with that, but into OT, that extra timeout has been used immediately into their start. It's a very good point with the change of game and format. We do find every you find yourself in, you get one timeout. And it's not like they accumulate. არ ვიცი ძმაო, input lag-ი როგორ უნდა მოაჩიო არა. input lag-ი მქონდა მე ცხოვრებაში, როცა ვსტრიმავდი მარტო. აუ რა კაი სკამები აქვს ბიჭო secret lab-ის. რომელი სერვერია? იმათი. And I suppose if you're heroic, you have to remind yourself what was working on the T side. Well, Tassos was bopping everybody left, right, and center. Oh, sure, she's feeling himself. He's actually just taking fights onto B. Bianca down early. That's going to force კაი setup-ი იყო. Bacardi's already worried that it's a bit quiet on A. You can see a more passive stance adopted. They are starting to crawl up the ramp. ზოგ სერვერს ეგზნობა არ გაქვს მუზი არ არის. Love that. Sure, just took his არა. ran with it. იდეა მეეგზნობა.
says he's open to this. მე ვარ ცხოველი, შევედი, მოვკალი, გამოვედი. არ ვიცი, კომპიუტერის ბრალია ყველა ვარიანტში, მეტი არაფრის ბრალი არ შეიძლება. ავი, ან ხوار სტრიმა ვარ, ამე ხوار გაქვს ჩართული. ავი, იმას რა კაი პოზიცია აქვს. არა, რო არ გაესრო. იქ სანამ რა რო არ გაესროლა, იქ სანას ორ კაც კლავდა იმენ ჩეულები. Ras. Hard one for them to close here. ათმინდა ეგზიტ. მე არ მაგარდი. -7-8. ვაიმე! ესავეპე რატოა? ამასავეპეთ რა უნდა? შემოვიდა ყველა იქიდან? არა კოუჩი ყოთ ერთი. აუ, მომატყუე ეს ტიპი მაჩი გამათიში. სალამ. She gets Madger as well. მე და ნომერი 1 დავწმობილი ფერები. ეს ჩემი არის. პერეკის თოფოზე. ორი His reaction? Yeah, go. Okay, well, we've just got confirmation from production. That was genuinely the way that he proceeded forward after sitting 3 on their ass. Massive stuff, and now we're tied up again. Well, the overtime timeout expended from Eternal Fire. Both teams using their 30 seconds. Nikodos jumps from 14 to 17. ნიკო დუძი მეგონა სულ ეს და ნიკო დოზი ყოფილა. Just one away from securing double load. ნიკო დოს. Their best work. გამორჩ. Conversations concluded. Freeze time ticks down. 3, 2, and 1, and we're back underway. ორიო ხო უთი კითხება შეჩემ. It was brilliant, wasn't it? Yeah, inspired. ნიკო ხო არის, ნიკო ხო გამოდის ნიკო. Niko does. I don't think Calix is going to be surprised if just tries again. Orio უარი არ მაინტერესებს. Look at the confidence. Go sandbags. I dare you. მე ეგრე მასწავლეს. Flub nade from That Zentaro. tells you about the pressure he's feeling, doesn't it? Yeah, and that's by virtue of მაშინ God არის, ხო? God. All of that was just Edik მოდი. detail out. Now spamming smokes. Wakandi does the same. Gets away. შემოვიდა. არა And you pull walks, you have to be extremely silent. You don't even want to give away a scope sound cue at any moment. აბა მაგათ გოგოებს გადავხედავ, როგორ ლამაზები თუ არიან რევას. არ არის ამ გუჩი იულიანო, არა. რა ქვია big რა ქვია მაგათ? ბიგში თამაშობს. big equipia. ე ჯულიანო არის. ზან აუ რამდრა არის. უკრაინელები. შემოვიდა ყველა? აი ძამ. ამა. გადაიყვანენ maps? აია. მე გადავყვანიოთ. ხოზე დამასყავნა ეგრევე. ოპა რა ლამაზები ვართ ბიჭო ფერებში თო? ლამაზები ვართ ფერებში. ჩემი ლოგო არ ჩანს ლამის. ბიჭო, ძალიან მუქელურჯი გაქვს. არა და მე და რევაზა შეცვლიათ ფაქტები გააძილა. ბიჭო მე მგონი პირიქით უნდა ქნათ. ანუ თამაში შევიცვალოთ მე რევაზა. ოც მოდი ეხა შევცვალოთ რა. აა თამაშიც წვანე რო ვარ მაგარია. დისკონექტ ჩაწერე რა. ხო. და ფერი შეიცვალე. რას უყურებენ? აი და შევიცვალო ფერი. ავწერე დისკონექტი მერე? ნუ არ გიგდებ პროფაილს ვაწევი ფერი შესვლა. Change color რა ფერი ვარ ძმა? აი ყვითელი. Orange. ყვითელი ორენჯისა ჯუჯოია. ორენჯი და შენ აი ყვითელი რო არის. ეხა ნიჭიერები ხარ. აი ამის ფერი გასტორდება მაშინ რა, კაი გაბაგული არის ახლა როგორც. Next-day გასტორდება ხა. ეს აიმენა ტროლეიბუსი არ. დავედით აძმებო. დატარება. Oh, ready guys. და. ის? ანუ შეიძლება ქალზე მაგის თქმაც. სპრეი კონტროლების მუღამზე ვარ ბრატ იმენა. აჰა, ყვერებიანებო. ყვერებიან. კაბიანებო.
ელო მილიწამით გადამიჩდი, ჰა? აი full focus-ში. სამბაში ვიღავ. რა დაიწყება full focus-ში რა. ვაიმე. შე. აუ რა მოხდა ეხა დროზე სმობას გაფიცებ სტრიმზე შედი. შენში გავჩდი იმე. ეგრე მოხდა? მე იცი რა კაცს როდი და მეთქი მაგის უკან მოვყალით ხო ვიღან გამოყლევებული. არა შენში გაჩნდა ვიღაც ყალით ამოგდებული და დრაში გეთებდა. და დინაიდი გავუკეთე ეს რა. ნომერი 1 რაში არის ხო არ გკითხავთ თუ გულიანო იქნება ეგეც მომავალ. მოისრევს დიდო უცმაო შემოცირება სადაც. ვაიმე ღმერთო. აი ეთი 15 FPS მქონოდა ელსიმად იმენაი გადასული. 15 FPS-ით ერთ სამტყვიაზე მეც გაისროდი კიდე ხო ზემოდე. არა მოვასწრე დიმიტრიელებას და მაუსის დადებას. ვერც არაფრეშა. ეს მთავარი ბიგია. ხალებში კი. ხალებში. სამი კაცი გაჩნდა ბიჭო ჩემი. ოი ხამათან არ წავაგოთ ბიჭო შეიძლება ყვერები მოვიჭრა მაგამ იმენა. აი ელოები არიან? ერთ-ერთი საუკეთესო ქალბატონი მოთამაშე ყოთ გუნჩი და მოისარე ეფს მიშვება. შეჩემო 31 წლისაა 9 შვილი ეყოლება უკვე. გულიანო 31 წლის არის? ო. ავიდეთ მომაგის დღეები. ეხლა მოდიან ახლა. ვის 13 როლი ვის კადია. მაინც მოვუგო ჰეროიკმა რა. ერთი ხო? ხო, კადიანას მოვუგო, ხო 16 როლი. აი, მოვუგო, მაგრამ მოვუგო. ოშუჟერო კადიანა იყო ჩემი. აუ ჩამოიხჭოდა ჩუჟოი. შენ ხო ყველა გიგებს თან ერთი ერთზე და? კი, კაც. მე რევაზა მომიგო. რევაზა მომიგო ეგრე რატო ახსენე? ყველას დაბა. პაუ. წერია სკოფლის აღწერაში. ჩემი დედა შევეცი რა რენჯი იყო რომ მოვყრი? ანუ ეს თამაში არის ხა? ანუ ჰევენიდან მონსტრი მოვყდი ისა შოტგანი ბიჭო მოიხიტმეთ რა იცოდ. მოვყლევ ბიჭო. აი შენ ფაქის გამო. არო ჩეკოტო. აუ ერთი წამიო ამათი სმარტ. ბიჭო. ადი. ჩელო ძმა. ელსი ყოფილა ბიჭო. ემბეს შევეცი ჩემს. ყირაო და კოშიქსა. კარგი. ვაი. ვეღარ ვიდო შოტგანს გადავა. ატო ჩელოს ქონა და დავადუღე. ვა. აუ რა ვერ მოვიდნენ ბიჭო ამათ იმენა ვინ ასწავლა მათემატიკა ვაფშე რო იცნობა ვინ მათემატიკა არ ვიცი ვინ არის მაგრამ დორბლოვიჩი გაჩვენდი რეზის რა უქენი მე დავამცირეს კაც კარიერა და უნგრია ესე გაუგიქ აუ შეება არა ჩემი პაუ შვიდი ნომერი გაიჩნდა. რამდენი დამოტყმული არ არია მოდის. მაგარი არის. ნოვათი გახსოვს ჩელო. ორი რეინჯი აქვს, შორს მაგრაკლოს. რევაზა საკაიპინგი აქვს. თავიდან გახსოვს? PS2. მაგით დავდიოდი ხომ ეს გახსოვს? ერთი წუთით რაღაც პრობლემაა. მაგით დავდიოდი ხომ. კონტაპი გავატკი რევაზას. ანუ რო ვითამაშოთ საშუალება თუ არის რა. მე რატო ვაგინებო? აი ხარ არ არიან საგინებლები? მე რომ მარტო ნოვას თუ გავიცროდი. არა, სპაისი არაღები გავახურებ რაც. აბა მითხარი. სპაისი არაღები გავახურებ. ხა ბაი არაღები გადი. მოდი ავაკეთე. რატო უკეთებ? განახოთ ნამდვილი კლასიკა ავაკეთე, ნახე რა გავარწი. მე არ ვარ. მიკლა უკაჩი. ალელუია, ვიცი. დავა ჩვენ შალიკის დისეიბლედო ძმა. ანუ რა? და თუ რა ვერე არ მორი გადაიხსნა.
აქ თემა რა ის ბომბი ხო? მარჩუ რა გაგარტყან ეგრე? არა უშ. მე პროსტო ბომბილები. ავიღებთ მე ბომბს დავასე. იქ დააგდეთ კიდევთან რა. დადიყავით რა. გამინახა და წავედი უკან, წამოვედი უკან. დათხართ ვიზე? აუ დააბეჭ. გაიგეთ? დავაი, ძადვარ. გავუშვი სანდრო. მიდი. ჰევენისთვის დავდეთ რა. ჰევენისთვის დამაძღეთ იქ. ყურავს ჰევენს. ჰევენი არის. სიტი ჩელოსთან. ორი ჰევენი სიტიზე ჩამოდის, სიტიზე. სამი კაცი. შორტი არის. მოკლავ. ხალი ორი, ხალი. სამი. ნაშო. ბიჭო, ჩელოს უნდა გაყოლოდით. იქ. პოტერში. ხა იმედან გავაკლეარებინა ყველაფერი და გვეკავებინა. მაგიტო ჰევენის მოკი მიტო ვარდება რომ ბომბი იბლენდება ჩვენთვის. ხო. მე უნდა გავაკოლოთ. შენ სანდრო, არ უნდა ჩენილიყავ, უნდა შემოსულიყავ საერთოდ. აი, არა უშის ეგ არაფერი. გავაკეთეთ მოდის არ მოგდის? აქვია. კი, შეგვიძლია. ის რაუნდი რა, რასაც აკეთებენ. კლაუდა. ნეიდები ის? ხო. მაშინ მე უნდა გავყიდო, ესე დავუწყო. დავარ. სანდრო, შენ გიგებ სტაფლეს, ხო? ხო. მოსტრი არ დაასმოუკეს, პირად. მოსტრი გავს. აუ, მომკლადი შეშე. შენი. ორ მოვქნათ რო რამე თუ გით. არ სმოუქს არ აგდებენ, პიკავენ პროსტ. კაროთ. მედი. მოკდა? ვაზრო კიდევ? გავაფშე, გავ. თავშაკ ერთია. მოკდა? საიტი მოკდა? შორტი უნდა იყოს, შორტს ასმოუკებ. ბომბი, შორტია. ილაში ვინ დააგდო ბომბი და? მოვდივარ. ის პაუზ გიყურებ? აიღებ? ჰევენი პირად. შორტს ამოლო. მოიცადე. ეს მიყავ. ბლაინდი ვარ. კები დეფოლტზე რა. კაცი? შორტს შემოსოს უყურებ მარტო. მოსტრით ხირო. ჰევენი გამოვიდა ჰევენი. მოკდა ჰევენი. შორტი არ ჩანს? ჰევენს მიყავ კიდე? არავინ. არ ჩანს. კონე შორტი. წყალში არ იყოს. კაუჩი ყავს. არ არის. მაინც ჩამოვარ და აი შორტი უწევს მაშინ. ამას ეგდი აქ. ნაის. მაინც აიწია ჯიგარი. რა მოუვია, საიტზე ანუ საიტზე ებიხდებოდა რომ ვინახა ჩემი ფოუდან, ყველას უყურებდი. დავარდი. ყველა ბლაინდი იყო. და ყველას სადარბოდა ხელახარებ. ნაის. სოფემინდა რა ეს. არა, იგივე არ გვინდა. ეხლა მოდი კონტროლი ვითამაშოთ რა. დაგიგდებთ. კონტროლი ვითამაშოთ. ჩელო მომისმე ერთი წუთი. ჩელო დაგიგდებთ ბანანის მოლოტოვს, დივაიდერის. და იმას ტუალეტების სმოუქს. მე ბიზე შევაგდებ შორტის მოლოტოვს და მოვდივარ თქვენსკენ. შუა ავუღო და დავამთავროთ ეი რა. გადაყრა. ერთი დამოლა. დამელოდერევას ფლეშ გაგიკეთებ მან. ფლეშავ შენს წინ? ლონგი მაქვს. აი, ნელა გაჩილეთ ახლა. ერთი კაცი ტუალეტებში ჩავტოვოთ, დანარჩენებმა ლონგი გავასუფთავოთ. ერთი მოლოტოვი დამჭირდება რომ გადავყაროთ ეიზე. გვაქვს მოლოტოვი? არა. აი, არა. ეს ვერ გავასუფთავებთ? კი, უნდა დაგეხმარა. მე არ მაქვს ფლეში, შენ გაქვს. მომენტ გაგიფლეშე, არა. დაგეხმარები რა, ზორი წამი დაჩილე მან. პროსტო ბანანი შემოტენო გაჩილე პროსტო რა, ტუალეტებს გიყურებ. ალთან რომ მიხოთ შემიძლია გაგიფლეშო თუ გინდა. იცი? არა, რევას ნუ ეხსნები შეჩემო. ხო, მაგრამ ნუ ეხსნები რა, დაჰოლდე პროსტო. რას მოგშვაგდებ ლონგზე რა? რაის, ჰოლდე გიყურებ. დაო. კონექტორს გიყურებ. აფის მოვსტვიდე ჭელო. აი, ვაფეთქებ.
და პოცა გავუპიკოთ, მაშინ არ გავარაჩოთ. არ გავა. არც უნდა ვაიმე. ვალეტები. ბომბი აქვს. ეგ. ერთად წადით რა სამივე რა. კონი უნდა იყოს. ბომბთან უწევს. ო, ერთად. შეიძლება ხოთი სპაუნია გარეთ. დრო. შეჭეკავ. მისატანი დროც გინდათ მე. ახო აი. რევას მან პროსტო კაია კილები გააკეთე, მაგრამ მან პროსტო დაჰოლდე ხოლმე, გაიგე? ნუ ეხსნები ინფორმაციას ნუ აძლევ რომ მან ხარ. ამირახა თავიდან რომ შეშმა ლონგის კაცმა რო გაქროსა და. ლონგი გადახდა საიზე თავიდან რომ მიდიოდი ახლოს გადახდა. ო, მაგრამ მე ხო აღარ იცია შენზე ინფო და გაჰოლდე პროსტო. და მოისავიღოთ რა ქვია, შორტი ავიღოთ და სამი ნეიდი გავაკეთოთ. ის კონექტორიდან გამოდით ორი კაცი რა. ის დააგდეთ საფი. მოიშენ კონდის მაშინ რა. აი კონში გავყვე კონში. რა, ის ლარკის მოკი დააგდე რა ჩემს. დააგდე? ეს ნეიდი შეუნდა მისცე მე მოის. ბაქროთ მოის და გავიდეთ ეგრე. გავუკრა. ჩუ. ჩელო შემოხვალ შენეიძე? ანუ ნეიდით გავარაკეთ მოიძეს ნეიდზე. არა, მაგნეიძე არ ვიძახდი, მაგრამ არ იცის მოისამის ნეიდი, ხო? მარჟუკლი არის მოსწრე. ვუდის ნეიძე იძახეთ? კაი, გაჯამფა ერთმა? მორკლავე. ყველა მოსწრე. ესტრალეთ ნეიდი ბიჭო, მეხატავები. ერთი წუთი რა. აუ. კიდე რას. ნუ დაიბენით თო. რევას აქ რა გინდა ერთი წუთი ბიჭო რა გჭირთ თო დებილები ხართ რა გჭირთ თო რა ვერ გაიგეთ. ხო Cloud9 ყوار დამიქოლავს. ხო მაგრამ მანდ რა გინდა მონსტრის სპაიპში რა გინდა. რა მანდ რა გინდა. რას. რას ელოდები? ხო მაგრამ რას ელოდები მანდ ვინ რა ქოლი იყო ვაფშე? ქოლი გაიგე რამე? მერე ნეიდები ანუ Cloud9 ხوار მithქვამს. ხო, მაგრამ შეჭება სიტუაციურად თუ აკეთებ, გითხარი სიტუაციურად ნეიდები. ხო, მაგრამ პაიპში რა გინდა, ვერ მივცემდით, იმიტომ რომ ჩელო უნდა ყოფილიყო შორტზე. არა მოლოტოვზე რა დაგემართათ ვერ მივხვდი, ხუთივე მანდი იყო და ვინ შემოვიდა. შენ დიფაულტ ცოტა თამაშობ. ხარ ეისკენ შენ, მე ვარ ბისკენ მარტო. და თუ რამე შორტის აღება თუ გინდა 4 კაცი თავიღებ შორტს და ერთი იქნება შუისკენ, სანდრო. რა დედამოწყული მომენტი იქნებოდა, პროსტა ნეიდი რო გამოგეშვათ და იმენა მაგდიგე სადაც აკეთე. გავიგე, მაგრამ არისო, მოისა არისო და მოისასთან ერთად დავამოუღავე შენ. დიფაულტ. ეგეთ დროს მაშინ სულმეს ამოვალ ხოლმე. ხო, მაგითო გიხარ შენ წამოდი. სიღება? იყოს ეგ ლახში მაგ არა უშ. მოლტაუდი ხაში. და ფლეში რას? კიდე ერთი. ფლეშავშოს? გავიდე. ეხლა არ მომწონს ესე რა რევას, რასაც აკეთებ თო, ძალიან ისე თამაშობ, kills ნუ ანუ. აიღე კილი, ბაზარი არა, მაგრამ არ გინდა რა ეგეთი რაღაცეები. გუნდურად უნდა ვითამაშოთ, მოსაგებად ხო არ თამაშობ. გაპი იყო მარცხნიდან. გავიგე, მაგრამ გუნდურად უნდა ვითამაშოთ ხო, მაშინ უნდა თქვა რომ გაპიავ, პიკავ, გამომყევია რაღაცა. ექსტრასენსები ხო არ ვარ ჩეჩემა რომ მივხვდეთ მაგას. ბიზე ფურიას მოუხდავდებ რა. ხო. ჩვენ წავიდეთ ეისკენ. აუპი არის. თო ბანას ვაფლეშებ. თოქი მომეთოგიდან მოიძავე ტუალეტების იმას, ოკეი. აი. გავიდეს. პროგრეს ფეში გვაქვს? არა. არ გვინდა ლონგი. კი მაქვს, თუ და მოქვს. კონი არ გვაქვს, ხო გაქცევებული. არ გინდა. ვალდებში. მოლი ხო არ გვაქვს. სანდროსაც. ეგ გადაყავთ, უნდა ბექსეის დავამბლო. მიდი, ეგ კაი ვარიანტი. თავის მისკის მოკი კიდე აქ ნავისფრით უმინეთ. თავის მოკიც გინდა. აი, ვაზლევ მაშინ უკვე. და საიტი გადააფლეშე. დავე, მე მზად ვარ, მოლიძე რა. USA. კაი. მოსტრი გაუფლეშეს. USA მალე. USA საიტი. მოთრს უკან. ლონგი იქნება წესრიგით, ამბობს. თავი. ტრეკი. ლონგი ტრეკი. ლონგი მოკალით. ბანკი. ლონგი არ მომკდა, კონი ლონგი არ მომკდა. ავაპესი ვინ საიდან მომკლა არ ვიცი. ბანკიდა. თავები აუღე სანდრო რამეს უყურე შე. ბოლოც არა? ბოლოც. ბანკი. ფლეშ ბანკს. გამოსული ამორჯი. აი. აუპე წამოიღო სანდრო.
ეს კინიანი ხო ეგრევე. არის. გუნდურად ითამაშეთ რა, მოსაგებად არ ითამაშოთ რა. გაიგეთ? მაქსიმალურად კომუნიკაციაზე, არ გინდათ ეს კილებზე დახამება და რაღაცეები, გაპია და შევძვრები და ეკოფრაგი. დიფაულტი რა ისე. ამოვა. რას მოვხსარდებ? შენ ის დაუყარე შენ რა ქვია ისი. ავფლაშებდა. კონი ჩავალ რა. მოიცადე, დამელოდე მოვდივარ მე ჩემთან. ხახტე? რა ისე დავაფლაშებად. დაიწყო ზავსო. კიდე კონი. ეხმარები ჩამოვიდი. ვანეიდებ კონს? ვიყავ მან დაგაზე. არ ხარ ლო. ზევითავდი მასში ვარ შემოვიდი. ოფში იცი ახლა. დამასკოს? გამოდი. ოლი მქონდა შენ. გამოდი. მოტრია შემოდენა. კიდე შეიძლება იყოს კონში ზევსით არა. მოტრია შემოდენა. კიდე შეიძლება იყოს შეიძლება. დამოიზე ლონგიდან. ეიზე, კონიერ. მაშინ მივეცი მიძე. ამასულიერ. მიხარო? ნაის. ამოიხე გავაკეთე cloud9. დავაი. ფოტოშორის პისტოლზე რასაც ვაკეთებთ, ეგ ბაი რაუნდზე შეგვიძლია გავაკეთოთ, რო იცოდეთ. ნედი გაყიდეს რომ მგდიო. და ბომი მოისეს ხონდეს, ხო მაგ ტაქტიკაში. ხო, მეკნაო. ტაქტიკაში სკანა. მოტრი არ დაუსმოუკებიათ ხილად. ოლი შემოვაგდეს და ფლეშ. იკავენ მოსწეს. მოსტერი გახდეს. აი ბუსტებოდა, ხილად იბუსტებიან ჩელო ხილად. პორტი ახლოს? გაპისარი, უცი არის. კაი, მზად ვარ ჩემ. გინდა? დავარ. მიდი. ნაის. განცხრილა პროსტო ერთმა. ორი კაცი კონექტორში კაცი. ლაინში მოკლა არა უშავს. კიდე ერთი ცხრილავდა. წყალი უნდა იყოს. წყალი დაინახე წყალში. წყალი ერთი. ნაის. ახოს. წყალი. ნაის, საბარა. არა უშავს, ბლაინდი იყო. საღოლ, ძალიან კარგად გამოვიდა იმენა რა ქოლი იყო, უნებზია დაანეიდე და ზედაცა მაე. თუჯიკა გამიწიხლეს იქ, კელი. ჩათვახნა. აი ეხლა. კაროჩე, მომისმინე. წამოიხა სამი კაცი შორტზე გავიდეთ. მოისა კონიდან გამოვიდეს, ოღონდ ლარკს მოვკი არ დააგდო რა, ჩელო. კონიდან გამოვიდეს მოისა. იცი რა კენ სანდრო აუპე ხო გაკ ჩატი შენ დააზღვიე მოისა იმაში რა ქვია კონში მე და ჩელო შორტის აღების ეგა მივცე დავაი მე ჩელო მოლოტოს მივცემ და იმას ვიტყვი არჩ ხო და რევა შენ შუაზე ფლეში შეაგდე გაიგე შუაზე ფლეში შეაგდე და პარტიდან დაჰოლდე ლონგი რა ანუ პლეიგრაუნდიდან შეჭე ხო რა ის რო არის სასრიალო როა მაგის მინდა რა პორტი გამოვიდა ხოლმე შენ კონი გამოდი სანდრო დაგაზღობს დამოლე და გამოდი რა კარი ჩამწვიე თუ გინდა და რამე მე და ჩელო ორ მოლოტოს ვიზავ შორტზე და შევალთ მე შორტი და ის ტრიპლ ნეიდი ვქნათ პილარზე სანდრო იმას ნეიდს და სმოუკ შევარდე ეგრევე რა ორი სადავი ნეიდი ჭირდება რა ნეიდს შევი აუ ხო ეცო ნეიდს გადაგასწარი ბოზიშვილი ვერზე გავიწე არაფერი ჩანს ვიზა ეს არ გაფლეშან და რა იქ თონთხელად იყავი მას მოტრი დაასმოუკეს ისე ვუდებზია ერთი როიცოდეთ არა ნაის ტრაი ოქინეიდი რას მაგრამ ახლა ჩვენს დავანეიო დავაი ჩათხარ მიდი ზადვარ ეგ გესე შორტი ბლაინდი ვარ
კიდე შორტი. ამაჩი დავატირე. არ გვა. არა ამას ყოველ რაუნდში არ გავაკეთებ, მაგრამ პილარზე როგორ არავინ არ იდგა, ეხლა როგორ დავიჯერო. აი შორტზე მოდიო. ყველა შორტანი. არა, მოიცე რომ გუგულ გადაშეგ მაინტერესებს. ჩო. შორტზე იყო ორი კაცი მინიმუმ. ანდრაო. ხომეცი ეგნეიდი ძმა. აიღა. ვას მოკი უნდა მომეცა მოიცა ანდრაო გადმოაკეთე. Jak ვიდები რა შიფანდონი. რატო აგინებ ქალებს? გაუქანა ზომნეიდი. ანდრა მოდიცის მოკში უნდა შევიდე. 10 მაგ შეიძლება რა. აქვს უნდა. ის ის მაგ. შემდგომ თუ ერე და ვასე. აი ყველა მაგეგებს. არ გადის ეს ბოზიშვილი? აი ხამა მონიტორი აბორტს გამიკეთებენ ტიპები. აი ხამა ფლეში ყოფილიყო და აი. ანდროიდი კალაში დააგდე. შორტს დავმოვალავ მე. ეს ვისი არის? უბრალოდ შორტს ავიღებ. და მოვდივარ მე თქვენსკენ. ჩელო შორტი დამიმოლე. მე რას ვაკეთებ? ჩვენ დიფოლტად ეისკენ რა. ორი მოლით გინდა ჩვიო ორი მოლით. არა არ დახარჯოთ მაგენი მოვუტავ. ერთი მოლი დამიგდე ავიღებ შორტ და გამოვალ მე უკან რა. ვიხმაურებ და გამოვალ. მოტრის მოვკი არის რა ჩემს მოთხოვნებმა. მას მოვკიძე. ორი ჩამოს. ბექგრაუნდს ვიყურებ. გამოვედი შორტიდან წამოეიზე დავამთავრეთ ახლა. ლარსო ოკი დაუგდა იმის. ფლეში გვაჩეიზე. სმოუკი მოლოტოვი მინდა სანდრო შენგან. ფლეში შეუგდე ჩუაზე? სმოუკი მოლოტოვიც მინდა. და კი აღებული აქვს. მე და სანდრო ლონგიდან შემოვალთ. და დანარჩენები იქიდან. კონტაქტი ავიდეს მაშინ თუ არ გვიყურებენ აქ. აა. ბომბი გავატანოთ. აი ლონგი თუ არ დაიწყო. ლონგზე მინდა ერთი ფლეში მინდა ზემოდან. ბექგრაუნდი თქედა. მეც არ გამ. არ ჩანს. გადავარდხელა, მომგამხელა. გადააფლეშეთ ლონგი თუ გვაქვს. ვაფლე არ მაქვს. სანდრო. მე მივიც. ეს ხერმა? არავინ არ ჩანს. ტუალეტები ბუსტი. სამი კაცი. მე და სანდრო წამოვალთ ლონგიდან, დანარჩენები ტუალეტებიდან წადით ბანანი. ფრექს დავმოვი ისას. თავი დავასმოუკებ. გადაგიხდა. ელო ბომბი წაიღო მოიც. მეც არ გავჩეკავ. მოიცე ხარ. ავეპე ბანკში. ბექსაიზ დავმო. გავატარეს. მედი. ბლაინდი. ვიოცი მოლე. კაი, დავმოლე თავები დავმოლე. ტრეკი დავმოლე. 180 პახოს მოუს. მოკრა ახლოს. ბომბი წამოიღერევას. თავები სამოსლა მაქვს. შორტი უნდა ქონოდა და აღებული. ბანკს ვასმენთ ლონგზე გავაქვს. მიდი. აი კაი ზურგსავ. მაქვს. ზურგს ერთი მაგ ავები მაგ გადააგდე. ბანკი მაქვს რა. არა მოეთესვას თავები. თავებზე გამოვდივარ. ვა! აი რა. 4A დავხენა. ფალებში ჩავხე. არა მაინც გავი. სად იყო? ლონგიდან შემოიყვა რა? ტუალეტები გავდი. ვისაუბრე მე და HP დავტოვე. და იმან მოკვლატო, მას მიმალებოდ. კაი, ისევ შორტი ავიღო და ავიღოთ შორტი და 3 ნეიდი წადოთ ისევ რა. ისი გავაკეთო კლაუდ. გუდის თუ ის? ჩო, ის პილარი. პილარი. ნახლა პინგები აქვს. ალარს არ ვარ. არა, გდებ არა. პროს ჩემთან ერთად დამა. განაცუდის პაუნა ტელეფონში რა? ვა, გავჭირე. მიცვიგებენ. აი შორტი. ორი ჩამო. ბოლდოვი დაიღე, პამონი ფილად. გავი. აი კიდე, ფლეშ შორტ. არ მოკლე ჩემო. ერთია ეს. არ მოკლე და კიდე. შორტი მაქვს. ლონგი? შორტი საიტი? მოის მზად ხარ? ეცა? დავარ, მიდი. გავარ. 1 2 3 არ არის ესე იგი პილარზე. კაი, მოწრის თავზე გაგვიფლეშე მე და ჩემო სოცა გეტყვი. სანდრო, მე და სანდრო ნეიდებს
შემოტენი. გააფლეშე მოსტრის თავზე. ეხლავე, მიოცე. ჰევენია. წყალში შეიძლება იყოს. წყალი და ჰევენი, წყალი ჰევენი. ჰევენი ბოლო. უპიკავ. გამოხდა. აი ეს რა. არა ეს მოგებული რაუნდი. როდის ჩამოხდა? მოლოტოვი მეჭირა გახსნით ხელში. რატო გეჭირა მოლოტოვი? შენ თვითონ მიხვდები თუ გითხრათ რემზა? არა, მიხდები. კაი. მოდი მომისმინე, პისტოლზე რასაც ვაკეთებ. პისტოლ რაუნდში რასაც ვაკეთებ და გავაკეთოთ ბაით ოღონდ. აი მაშინ კალათის უკიდე კალათის გავლის. ერთი ფლეში მინდა რა. აა. ხო. სმოკი უნდა მინდა. თორს დაუმბოლავ რა მაშინ მაინც. სმოკი მე ვარ სმოკს დავამატე, ვინ არ მარვერა. აი მიგერდე კიდე. დასმოკეს კარგია. მოისკარი. ერთი ფლეში დამიტოვე, სამ. ერთი ფლეში. მაჯერ არა, ჯუჯი მოისკარი. მეორე მოვიდა. ატიზე ვარ რა ფლეშს არ შემოვიწევ. სმოკი. რა სმოკი? აბა. ნუ აგდებ ხმები ისმის. სადაა? დავай, შორტს მოვკე, მიდი. თორტი. დავა ფლეში. დილდო. ჰევენი. აუ. საით ჰევენი სმოკი ცაცდა. ლაინაპის გარეშე როზებოდა ეგ დამადნიან. არა უშოს კაცო. სადო. просто ეხლა რაღაცებს ვთილობ, თორე ამით დიფოლტზე თამაშებით ხოლმე. ისე რა შევედით 20-იანი ემოთხი თავისვე სმოკს ხილოდა და მე მოვთვა ძმა. ანუ ესეთი დებილი მოთამაში არ ვიცი ძმა მეორე. აცრომობით ყავთ ერთხელ. აა კლაუდ9 არ გამოგვა ხო? ის არ გავკეთებია. სმოკი და მოლოტოვი თავიღეთ მოსტერს. დავай შეგვიძლია ცადოთ. მარჯვენა მხარეს. ბაგი ფლეში. ხო, და ფლეშები ისროლეთ თქვენ. მოსტერზე. რას ვაკეთებ მე ვხვდები მე არ ვიცი. მარჯვენა მხარეს მოსტრი გარაშეთ როცა გეტყვი. ოკეი არა. იქ და იწება მე მგონი. გავფლეშე. გავემეორე ხოლმე. ბაინდი ვარ მე. ვაფლეშე საით. მიდი. ჰევენი. ვაფლეშე ბეიბისი. მიდი. საით. აუ თქვენი დე. საით, მარცხნივ სიტი. კიდე. იჟი. თავში პლენტა შევა მყავდეს ეს სმოკი. ხოშოლდომა. მოსტრს ავიღებ. სიტი გამოვიდა. დაუკროსია ჯერ. დაუკროსია კი არა, რევაზას ებრძოლება. შეჩემა რევაზა წყალში. ხორდამის იზმრება შეჯიმა. Yes. გაუფანტე ხო ეგ გამოუშვა. გაუფართოვეს რევაზას ტრაკის ღარი, ჩემი მალე მიეხმარი. ერთი წუთი ეხლა მომისმინეთ. ეხლა რაც გავაკეთეთ რა, აი თავის ფლეშებიანთ რაღაციანად ფურია სტრატი რაც არა. მაგაზე, კარჩი დავამატოთ ერთი რა ქვია, შორტის სმოუკი და კარჩი აი რევაზამ სადაც გააფლეშა მაგ შორტის სმოუკში, ხო იცი? კაკას მად უნდა გასკდეს რევაზის პილარის ფლეშები რა. მე რასაც ვაკეთებ პისტოლ რაუნდში, ხო იცი? და მაგ სმოუკში უნდა გავრაშოთ ორმა კაცმა. რასაც არ დააკეთებდა ზუსტად. ეხა არ ელოდებოდნენ ძმა ფლეში. ხო და მაგას გეუბნები, ანუ გამოყლებდნენ ტიპები, ხო ნახე და მაგაზე ეგეთი რაღაც რაუნდი ბაიზე როგორ გამოვა, წარმოიდგინე, ანუ ჯერ მარჯვენა მხარე ხო უეჭველე ვიცით რომ სუფთაა, ვერ შემოდიან ტიპები. სმოკი ფლეში ვიყიდა ისა სტანდარტი? მოკი კიტი. ან თუ გინდა ფლეში დაითრია რევას, ფლეში დაითრია და მოტრი გამიფლეში, ხო იცი მესტრის ფლეში. ორი ფლეში დაითრია და კიდე. ორი ფლეში. აი მე მომეჩი და ჩელოს გავაპიკინებ, მომეცი. ორემ გავპიკოთ. კაი, მოისა გააფლეშებ, ციცი ალბათ. მიდი შეკოთე პასვორდი ოკეიზე просто. ინფო აიღე და გამოდი. ესე? მიდი. მისი. არა შავი ის.
შორტი. შემოვიდა შორტი. შევადია. მოვში ვარ მე. ველენტავს. საიტი? ერთი საიტი მონსტრი. ერთ აიბის გარაშა ერთმა რო იცოდეთ ციტი არის. გაგინა ხა მონსტრზე თუ რა და შევაходი შორტი. არა, შემოსწავ და გიხმარ. მოგეკლა მონსტრი ჩემზე ქონდა ყურები. არის მონსტრი? წალი ერთი თუ ბერელი დილდო იყო. Heaven is plenty. Picho. მოტრი უნდა შემოსულიყავი, არ ქონდა შენზე ყურადღება რა და. ჩელო, ხო იყო ფლეში? კი. შენ საიდან ქონდა ფლეშები? ვინ გააფლეშა ვერ მივხვდი? მე გავფლეში, ერთი მონსტრი გავფლეში, შემოწევი დამიდო, მეორე მოის. შემოდირი შორტზე ავაგდე. შენ არ ქონდა მოის ფლეშები? არა, მივეცრი როდესაც მე. ყველა ფლეშ სახეში მომხვდა. კაი, წამოშუა და ჩემები არ იყო შეკალევაში, მაგათი იყო. და მაგათი იყო შენი ფლეში მომხვდა ახლა მე გავფლეშებული ვიყავი, მეც გეფიცა. შენ თავსაც გავუფლეში. არა, გააფლეშებ შენ. ბიჭო, მოსმენა ისწავლეთ რა, რასაც იძახია სტარტში და. გაკოლეთ? გააფლეშე? USA? გადახართ გვეძუკნება. ყანი. აგერა თავი ვჩას. ო, გავაკ. აუ დაახარჯე ყველა თერენი. წამოსითიდან ყველა. ყანი აღებოლია აქ. კონეს კასი გაიგებ და ინფოს ფრიანაც. მამრა ისროლა თავში მაკათიში. ატენა იმენ. არო ჰოლდავს კიდე გიჟივით რევერსმეთი არ მოხდეს. დასაჭე. გულში დამადა შიტით ამოვიდა. ჯეროდეს. შენ დედას თავსაჯავდი. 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 საიდან შიტით ამოვიდა ტვი ბანკში. აბარავშო. ჩელო იმას ვიზავ თუ გინდა კონში წადი ეს რაუნდი. ჩავამტრევ და გაგიფლეშებ ხოს. შორტად დამოვა. მოტრის მოვკი დააგდე რა მოის თუ იცი. რევაზ ბიზე მოტრი ფთხილად არ დაგილაშონ რა. მაქსიმალურად ფთხილად იყავ. ფლეშით დაგასაბორდებ რო რამე. აუ რა მოტრის მოვკი? კი. ყანი არის. ფლეში მზად ვარ ფლეშზე? ფლეში მოსწევი. ფლეშავ? აუ შემო. ვახ შენ გაგარდა. შორტი გამოვიდნენ, შორტი. გამოვიდი. შენ კონექტორში მოუჩი შემოვიდა, ჩელო. ოხ თქვენ დებილი დედა მოვწყა. შორტი კიდე. კიდე სამი კაცი, კიდე სამი კაცი შორტი. რა გაჭეიდა. მოვკი დაგიგდეს თუ რა იყო ეგ? აუ ხო სმოკი და სმოკში გამოვიდა. ავი ბუსტოთ კი. ახლა იყო. მოლიდა აგრესი ვაიდერს. შორტში არიან დარბის წყალში. მე დამენძრა მე მგონი. კონეს ასლამაკ. შეველო მოკდა. კიდე მოსტრი ბომბი. კიდე ერთი ორი კაცი მორბი, ფლეშს აკეთებენ. შორტი გამოსტრი. ბაინდიო. შემოვიდა შორტი. რანეიდები ქნეს, ახ წყალს რა შავს ერთი. გამოვიდა ახლოს არის შენთან ერთი, ახლოს. იმენა მარჯვენა. ეს ბოლო. ერთი. იმენა გაურაშე რა არ შეგეშინდეს. იყო ლოუა. ხედავ, შეჩემა, მაგიტა მოთხმული შვილს. ჩემ სეტინგებზე არ ჩანს შეჩემა. რამდენი ხნით ადრე ხედავდი თო. მე გადასაფარებელი ყובה მეკონა. არ მეუბნება HP. წამოკონს ჩავაპტრებ და გაგიფლეშებ. ზევითთან ეწეროს ეს ფოტოს ქვემოთ. გაიგე. ჩავაპტრებ კონს და გაგიფლეშებ სიკოში. დაი. ეგრევე გამორ, თუ იგივე გააკეთეს, ეგრევე გაგიხოლო რა. ეგრევე შემოსულები უნდა ნიმეზე შორტი. გადაფლეშე. მოლი მისა პროსტა, გაიხოლო და. აუ გავაფლეშე. მიდლი გაფლეშეს. კიდე. შორტი გამოვიდა? მიდლი რაში. შორტი არავინ. წავედი თეი. ორიან სამი კაცი არიან მიძამოს. მე ნაიზი არიან. ერთი ბისკენ არის. ნაის. ნორმალი ვარიანტი პლენზე რო დავხუნე.
ტუალეტები შეიძლება? კონი არის დასული. ეი ეს თვალ. ყველა აქ ხართ? ლონგი ერთი, დავინახე. შემოდის ერთი ლონგი. მარტოა. ორი. ავეპია შეჩება 2 3 ეგრევე მე გამომისინდა. ნაის, კიდე ლონგი. ოის დავაი ნოის. აი, ნექო. ჩენერა ვუკალში ვესროდით იმას. ამო ეხა შორტი უნდა ვიფაითოთ რა. 4 დავიწყოთ ბი. რევაზა მონსტრს მიხედავთ, მე დაგასაპორტებ შორტზე. ჩელო და მოისა შეეტენებით შორტზე. ეგრევე ჩაიგრით და მე დაგისმოვკებთ მონსტრს ვაში. პასვორდ დავდგები ეზაობთ. იდი. მე 4-ე გაიქცეთ მონსტრს და. რევაზ მონსტრი დამოლე, პოსტერ ვარ დაგირაშენ რა. კაკრეთექ სმოკი. როდი არ გამოსულა? ვიკავ. და სლეშა მოც? ასაუქებ. იქნება კიდე რევაზ შენთან ერთად რომ. ორი თქო ჩამწრე. მომისმენე რევაზ მომეც მე გაგარტყე. ფლეში მომეც. მიდე. მონსტრის სმოკთან მიწიე და გადაგიფლეშებ ზემოდან რა. ნე. ორი კაცი თავში. აუეპეს სამი კონტის კაცი. ლონგი ერთი. აი ლონგი და ორი ლონგი. შენ რევაზ ის პაუ შეეტენე, შეჭემა რა შორტზე მოდიხარ, ყლე ხო არ ხარ? კონიდან უკან გავიდნენ. აი ავედი ეს. ეს კინარა ის პაუნის არჩანა. აოპ არის ერთი სანდორ. ვეტენები. თქო და თავში აქვს მარტყმული. მასივა. მოგიფთხილ რა. ვეტენები არ ჩანს. ლონგზე თუ გასპოტავ იმას ვიზავ, დავას მოვკებ. არ ჩანს. შეირო. ბანანი რა. და ლონგი შორტს. თავი დავიქილ რა. არ მოკვდე შეჩემა. მოხში ლონგი ერთი. საიტი lower house. საიტი. რა ნუ კვდები რა ხო ეგეთ მომენტებში, თო ძალიან ღიზიანდები. აი ეს როგორ არის? просто ჯობი მინდა რა ერთი. შიგნით ვიყავ. დავაგდე თუ მოგწე. კიდე ის 4 კაცის ის. რო ვიტყვი იცოცხლე თქო და ვიღაცა მოკვდება იმ ნეყლით დავახშობ, არ მაინტერესებს რა. მართლა უნდა. გას მოვუკეთ მოსტ. awesome. დაუღო მაშინ ეიდე, ცნას მოვდავაგდე. მე სტრაფი მომია. შორტს დამოლა მე. ეგავცხლო. შორტი დამოლეს. გავუფლეში. ჩემ ბუსტი და შეიძლება შორტი გამოვიდრე. შორტს ვას მოვუკებ. ბევრი არიან შორტზე. მოდი მოისავიბუსტოთ. ჩუ. ნუ აგავთ. ერთი HP შორტი, ორი შორტი, მე მიყურებ და გამდელმოტყნული შვილი. ხოსტე აგერეს ჩამოვდი ორბისკენ რა. ბევრი არიან ბისკენ რა. ლოუ ერთი შორტზე თუ დაანედებ შეიძლება მოკვდეს სანდრო. მoni დახურეს. რევაზ შენ თხილად მოსტრი. ხოსტე შემიძლია გაგიფრთხილ კაცი. ლონგ შემილია მივა. ჩელო, ჩადი და გასტაკეთ. მივეცე. ჩადი და გასტაკეთ ბი. აღარ გააგონეთ ბევრი. ორი გააღვერთ. არა უშოს. ფოსკოლო. ბევრი აღარ გასტაკეთ. მე მოვიდი. კიდე ლოუ მოგდა. შორტი შემოვლენ ხა სმოქში. ორი მას. თავისიანი მოკლა. ორი ერთს. დაგებალ. დეფოლტი ბოლ. Nice try. კაი იყო, კარგად გამოვიდა. პროსტო მალე, ცოტა მალე უნდა ჩასულიყავი და გაიქნა. ანუ პროსტა რა მაინტერესებს? მონსტრის სმოუკი გუნემ გაანახლა თუ იმათმა დააგდოს ვერ. მე მითხარი ვაგდებ ხავ. მე გამიფლეშ მეგონა სმოუკი არ იყო და გავფიქე და სმოუკი. აი 2000-მდე ვიყიდოთ, 2000-მდე ვიყიდოთ და სამი კაცი შორტს მივაწეთ, მოსტრი გაიკიდე. მოლოტოვი რო გავამივაწეთ შორტს. დაო, და მაშინ კონში ვიქნები მე რა. რა გაიქვა. ჩუ. კონი. მოიც არ შეხვდე მე. ფლეშამოც. დამომივაწეთ შორტს. კონსაკლი არის და მიდლის. რაც მოგში. ორი კაცი. კონში? კი. მოდი გავაღო და შევუვარდეთ, მოდი.
ერარა? Давай. აუ. ერთი HP, nice. 3-2-ზე. ტოპკონი, წადით უკან ბომბი მოძებნეთ ის პაუნში. ერთი easier, მე ტოპკონი ყავს, ერთი easier. ორივე easier. ბომბი უნდა მოძებნოს მოისამთ ის პაუნში. დებენ. საბოლოოდ. ახლა სპორტი ჩქერდი. ბანკი და თავები. ბანკი და თავები. მოის. შაბოლონდე ჯიგარნაჩი. ბანკი და ტესტი. What? ტრაქს დაიმალება და მას გავიგე ხა, მაგრამ მოისა რომ ესე გარბოდა და რო არ მოკლავ მეგონა. ზანა. აროჩერა. აუ ისე უნდა ქნათ რა 4 კაცი უნდა დავიწყოთ ბისკეთ. იმიტომ რომ ის არაწევიან მასიურად. შორტის მოლოტოვი მინდა ერთი რა. აგიოთ მონსტრს ის. მიდი. მოლოტოვი მომეცეთ ერთი რა. მოგცე. დავსო. მოსი დავაგდო რა? დააგდეთ სანდრო. თქვენ შორტი აიღეთ ისე. იცი რა მოლოტოვი გაადრეს ტიპებმა ბუსტერო ვერ ავიდე მაგის. ბატო. კონერტ. კანში მე ჩავამტრია. სანდრია კონ. გაქეთ გამი. კარი გაქეთ გამიყო ტიპი. ორი კაცი გამოვიდა. მესოს. შორტი. ბლინდი ვარ. კიდე შორტი. ის შეშებს ის ვიღოს походу. აი. რა ბიჭო? შორტი გერთი. ჩორ შემოდია. და შორტი. ბოლოც. დაუბრუნოს. აი, იყო ეგრე შეჩემა რა. დადი, აი კროსზე დადექი, ხო ვარ გეთ. просто აი შორტი არ გაცხრილოთ ხოლმე რომ მაქსიმალურად იმას ქენით, რა ქვია, სეიფად ითამაშეთ, რომ იმათგან გაიგოთ ინფორმაცია. ფონის კაცმა გაიგო რა ჩემი ხმა და ეს გაუცხლა გვარამ შორს და არ მოკვდა და აქეთ მოკვდა. მე დავასმოვკეთ. მოგდეს, ნაიდებს. ახლა გავუწევ და გამოვიქცევი. ტრილო შორტ. არ გამოსულა შორტი არავინ კონექტორი თხილად? ოისა სპორ გადაუკლება იოთ. არ გინდა. მოსტრს ისე ჩამოვარ ეგრევე რამე. მოდი. მოსტრებს თხილად. და არის მოვკეთ მოსტრი რა. ფლეში მაგ ჩაჭერილი თქვენ ზურგს უკარო რამე. აგრესულად მინდა რომ თამაში, სადმე რო გადავიდე ეგრევე როგორც ის. შორტი აიღე თუ გინდა და გადავალ მე. გამოსული არ ჩანს არავინ. შეშავა აუთსაიდ მოსწა გადავდივარ. დავეი ზიგონი მიყარებიან ტუალეტებიდან. ნუ გაცხრილოთ მარტო. ეი. დავდიო. რა, ტუალეტები? ოკეი. ეს. ჩეკის დავდიშო. ნაის. აი, წამო შორტის აღება დავუმუღამოთ, 4 კაცთრები დივართ. და მე მომისმინეთ ერთი წუთი, ესეთი რაღაც გავაკეთოთ. ფლეში დამიტოვეთ სპიდვეიზე, ანუ იმაზე სიტისთან რა. და ორ ფლეშ გაგიკეთებთ მოსტრის თავზე. შორტიდან შორტს შეეტენოთ რა. და რევაზაც მოსტს შემოეტენება. ეგ აგრესია გავაკეთოთ ერთი, აბა როგორ გამოვა. როგორ? სანდრო, დაგვისმოვკე მოსტრი? მოსტრი გადა შემოკლეთ რო გავხდი შორტს რა. და ჩვენ შორტს რა შორტს. გეტყვით რა. შორტს კი როგორც კი მეტო, დამიგდეთ აქ ერთი ფლეში. აი, შორტი დამოლეს, მზად ხართ? ვეშავ კიდე? შეეტენე რევაზ, მაგ დედა მოტყმოთ. აი, მარტო იყო.
გადავდივარ. ეი, არავინ. გადმოდით, ერთი კაცი დატოვე და რჩენი გადმოდით, ძმებო, ამდენი ხანი რა თქმა უნდა. ლონგს უყურებ მარტო გაქროსებ ლონგი? გაქროსა? ლონგს ვასმოუკებ? ლონგი დავასმოუკე და იქიდე. ეი, ზე სმოუკები. ბლაინდი ვარ ბანანი. პალეტას უყურებ მარტო. ლონგი. ბეგი ხო არ არის? ლონგი. ბლაინდი ვარ, შემოვიდა ლონგი. მოკდა ორი კაცი. აი გრე პიჭო. უცებ გამიფრეჟა და ყველა ერთად შემოვიდა და დავასპრეი სანდრო. იმასგან 0. ეს მონსტრზე ბლაინდი იყო. რევას მომისმნი შეჩემა დებილი ხარ? რა ვერ მიხვდიტო? მონსტრს აი ხურე რა სეტაპი არის რა. ამას რო ავაღებინებ შორტს. მოსე სმოუკი დამიგდე? ბიჭო, კი. გდია მონსტრს. მაგას გეკითხებოდი, უყურე სმოუკი დამიგდე თქვა რაუნდს დასაწყისში პასუხი არ გამეცი და მეგონა რომ სო, გასაგებია. მივხვდი. მაგ მომენტში ხომ მივხვდი რაც უნდა გააკეთო, ესენი შორტს ეტენებიან ამავდროულად შენ რაშავ მაგ სმოუკში რომ ცეგდოს არა. ბლაინდები იქნება. ბლაინდი იყო თუ პროსტო ბლაინდი. ნაის, დავაი. ცაღო, ეს კაი რაუნდი იყო, აი მან გაასწორა. ესე ასწორებს, იცი საიდიასი ასწორებს რა. ისე ყლეობადი, გახარდ. რაღაც ერთ-ორ რაუნდს რომ მოიგებ აი რაუნდს, მერე უცებ აგრესია უნდა გაუკეთო. ერთი მერე წაჩილო ისე. ეხლა რა ვშვებით? შენ უყრი ხოლმე ჩელოს შუაზე უტილიტის? კი. აი, მაშინ მოის კონექტორში არა, კონექტორში არ გვინდა. თუნდაც ის რაუნდი გავაკეთოთ, 4 კაცის ვირო გეუბნებოდი მილზე. ორი როლე იცე იმაშება? აი, რევაზ წადი მარ და მერე ბაია რა? ხო, ეგრე ჯობია მე მგონი. რევაზას მოტრის მოუკი დაუგდეთ. მე დავუგდე. და წამოდი ჩემთან ერთად ლონგზე ლეიზევ პიკავთ ჩვენ. ჩელო დაყრის უტილიტის. ანუ ესენი შუაზე რო იფაითებენ რაღაც ხმას რო გაიგებენ, მე გავდივარ ჩვენ სვინგავთ რა. მანამდე ქვასთან დავიმალოთ. ახლა კედელთან. ირიქი ჩვენ გაყევი იმა ჩეჩემა. შენ აქ მოდიხ პირველი კონტაქტს შენ იღებ. არავე პეროა ქსანდროს. მაგას ხო და მე გავრასო ჩემ პონჩი. მეც ჩუ. აკეთა ჩვენ სარავინ ჩავანევი შენით. კონექტორ სმოქს? ოპიკოთ. აა, 1, 2, 3. უფ. ობა. აი, დომინეი. ის. ბაი რაუნდი გავაკეთოთ ეგ რა ვერ მიხვდი ხა უყურე სანდრო შენ ადიხარ და სმუიაზე ფართიდან რა პროსტო პიკა ვავეპეს გაისვრი და გამოდიხარ მანამდე ჩელო შედის ახლოს ხო ჩელო ხო ეგრე აკეთებ რა ზეიზახ ეხლა ამ რაუნდში ხო რა ნუ აუპეთ და გაპიკავს და რო ვაფლეშებ რა მე ბლაინდებიან თუ რა შავენ W0 რამე უკან გამოვალ თქვენ კლავიატურა ზურგში აჰა სო გაიგე სანდრო რაც ხდება ჩემ იღებ პირველ კონტაქტს თუ გირაშავენ გიფლეშებ შელო და მე რო პიკავთ ჩვენ მოს შევაგდებ და მოვდივარ მოის ახლო კედელთან დადე კილომზე თუ გაიქოლა რო აი თუ თქვა გაქოლა მოგრე სანდრო რომ რა შავენ და რაღაც ტუალეტებს გავამაგრეთ ჩვენ და თქვენ თუში დაადგებით მაგამდე და საიტი განმოვალ თოპი ჩვენ რაღაც Nice. კაია. მე დაიხოცება უფრო overpass ტიდან არის უფრო რთული სათამაშო ვიდრე აქება. იგდებს მოსწრს მე და გადავდივარ. რევას просто დამოლე და თუ გინდა რეთეიკი ითამაში, გაიგე შეჩემო შორიდან. დაწავედი შეხედეთ რა. გავფლეშე სანდრო. მე ბიზნეს რა ხამოლოტოვი. იცოდ. ფოკუს უკან არის ეს მინიმუმ. გავფლეშებ შელო? დავე. აქ ფლეში აღარ მაქვს. კონი გააღს, არა, მოკდა ეს ლონგზე. ტოქსია მე მოდი აქ. ფლეშავ შენ თავზე. რევაზ იცოცხლე შეჩემა. მან არ მიხვიდა ხოლმე. შეგოდაზე უპიკავ რა მე ეგრე იყავი დამალული. იცოცხლე სანდრო, იცოცხლე რითეიკი თამაში. კონიდან მოხობ თქვენ? კი, კონი ვარ მე ჩავასული. იღეს უკვე? საიტის მოლოტოვი მაქვს მე რო რამე. Iki ხო გაქვს სანდროში? კი. შეიძლება მაჟუ მქონდეს აკროსული, მაგრამ ახლოს ერთი ჩემთან? კაი. დავანეიდე საიტი? დავმოლე საიტი? ფლეში ეგრე გაგენოდები რა ჩემთან ერთად ითამაში. ფლეში ჩემ თავზე გამიფლეშეთ ხო? ჩემს თავზე გამიფლეშეთ ხო? წყალი. რა ტრაქში ვარ, ვერ გამოვედი ამ ძიტა. რა მოლო, რაც მოუკიეგდოს ჰევენზე ტო? მაგას მოხდი მე და არ ჩა. ბიჭო, მოისას უნდა გაეფლეშებინა, შენ ფლეს დადოჯავდა სანდრო.
მაგიტო გონა სანდროს ეუნებოდი და მე გავზრდებული მქონდა. კაჩი ხო და შენთვის შენ რო აი მაგ მომენტში მაგიტო გითხრა რომ under heavens გააფლეშებდი და მე შემოვიდოდი, მაგრამ ვერ შემოვედი, იმდენ დამოტყუნ smoke-ში დავიკარგეტო, რა smoke-ი დააგდეს ტიპებმა. აი იყო მაინც კარგი თამაში. კი, გაასწორა. Very good. კაი კამადა იყო ესენი? ესე გოგოები იყვნენ რა? გოგოები ეძახე და კაი ნეიდები კი გვაჭამეს იქ შორტს. მე ვერ 4 ნეიდი მესროლე და 40 დამაკლეს მარტო 30. დეტა კი ვატირე მაგათი. რევაც მიდიხარ ხო შენ? კარჩი რაც შევატყე ხო პრობლემა რა არის იცი? ძალიან ისე დავრბივართ. მაჯორამ რომ მეუბნები რომ იქ არ გაფიქრობ ბიჭო ისეთი მომენტი მქონდა გაფის რომ პროსტა ვერ ვთქვი ძმა უნდა თქვა რომ მოყვეს ვერ გადმოწერდი ბიჭო სოუკთან ვიდექი სუსტად და მარცხნივ დავინახე გაპიონ მე და მეცა He also understands that that's what they're expecting. He takes the fight through smoke, pushes through, catches Calix just as he's transitioned. This is the second frag. Watch this. Watch the timing. Look at that. Calix has just started to move off. As Tessus pushes that smoke, he subverts the expectation and it leads to 9. Yeah, expecting to be respected is Calix, right? To be given the ability to get into a more favorable position. And the premonition from Tessus to catch him and the perfect time has left Eternal Fire scrambling. Well, we've hit the 9 in a row mark again, Alex. Are we going to make it 10? Oh, God. Here we go again. This is to have the longest streak. The Guinness Book of World Records will come out and say Heroic in this specific matchup between Eternal Fire have managed 10 consecutive rounds. კაი, მაინც გაასწორა. აი, აგრესიამ გაასწორა, ხო სიტიდან მაგრად. კი. პირველმაც და მეორემაც. Across 2 halves. მოდი. რა. ბიჭო, რევას ხო და კიდე რას გეუნებით შეჩემა, რო გეუნები მაგ აგრესიას როცა ვაკეთეთ ჩვენ შუაზე. შენ უნდა ითამაშოს შორიდან, რაც შეიძლება. ანუ მოსტრზე არ უნდა მიხვიდე, კი გააკეთე 2 მინუსი. კაი იყო, მაგრამ ჯობია რომ ცოცხალი იყო და დამოსტრი ტუალეტებში ხوار მეუნები, დამოსტრი. აუ ეს აყლე ყავს. ეიზი აგრესიას ვაკეთებ. მინუსოი რა ვქენი? ხო. ბიჭო, უყურე, მაიცა. ანუ ხემოთ ვიყავი წლიდან მიდოდა თამაში და ანუ ნახე მე ეგდემოთ ანუ სანდროს მაგიტო უთხარი ძმა 1-9 მოლოტო ვისროლეს მე მგონი ყველაფერი ცეცხლში იყო სანდრო გადმოდივარ რომ ითხრა მოსტავიდექ სმოუში გაგრა სანდროს მელოდებოდა ხო მაგრამ აი უყურე მანდედან ან წყლიდან უნდა ითამაშო ან ABC ან City რა ხო ოკეი ანუ ბისტრიტა იქ თამაშობთ მაგ დროს ხო რა ხო ოკეი თან მალე იმით გავაკეთა რომ ფლეშზე გამიმართლა მაგ მომენტში აი მალევე ავიღებთ ინფოს და მაგ მომენტში ან მოლოტოვი ფლეში ქონდეს გამზადებული რომ აი შორტი დამოლო ან ფლეში გააკეთო რომ ცოტა დაადილეიო რა შემოწმე ესე ნორმალური გუნდი რო ყოფილიყო მე მკვდარი ვიყავი ძმა რო იცოდე კი მაგას გეუნები ანუ ფლეშზე გამიმართლა რა თორე სოიქ ბიზნესი ქონდა ძმა შემომახდნენ სახეც მან და მაგ რაუნდში რისკავთ პროსტო რომ აი ფიქრობთ რომ ეიზე მოვლენ რა მე პროსტო რისკავ ჩემოძმა შემეშვი ვაფშე ძმა ის პირველი ფლეში ვერ გავიგონე ანუ ისეთები ხდებოდა Team Speak-ში ხო აღარ მესმოდა მე რა შუაში ვარ რა ჩემი ფრელი არის ეგ იყვირე შეჩემა მე არ მართლა ვერ გავიგონე ხო და რაღაცა ზიშვილები გამომკლევდი მეთქი რა ხდება ძმა მეორე ფლეში პირველი მგონია და ველოდები ფლეშსა მეთქი რა ხდება This he's anticipating it აი ამას დავაი მიდი მეც მოვალ მოსაკუთრებაში შმებო ამას დაგიტოვებთ მე მაღაზიაში გავალ და მოვალ რა უყურე თქვენ ამას მანამდე მე პეპ სპინასაც მოუყურო თოპა ყურადაო მოვალ he went aggressive B apps picking deep on Wakadia so it was a 4-on-4 for a moment only a moment now you've got Zentaras out mid with the other two working ramp. How can they turn this round on its head? This feels compulsory now, otherwise heroic. He's going to be laughing all the way to the elimination stage. Good awareness from Zentaras as to the possibility of that window angle. Roxic searching and rewarded, takes down Tessus. It's a big scalp. An impact player removed from the equation. Shush is so good as an A anchor though. I don't think he'll give this away for free. Majority of that nade. Nikados has caught Zentaras. Heavy contributions from their AWPer and the spam from Shush, as you said. Profit through the smoke, running them down. Ooh,
a chance emerging for Major. Nice. Rasmus getting some extra pats on the back for his contributions there. A triple kill on the A defense. Shush and Tessus, the two more familiar heroic names. They could have had more rounds in that first half. They should have. 2v5. We all thought it was over. We're talking about Malta. And then all of a sudden, They walk up short. it falls apart as easy as that. And a shush clutch. And then there's been some Tessa's impact. Now it's a heroic 2-0 looking extremely likely. Can't quite believe it, man. Eternal Fire watched Furia yesterday and were inspired. Look, one way to lock yourself in for the next stage is 13 consecutive rounds. Oh, hello. Ikados has got the info. Got the headshot. Takes down one. Another. He's just racking them up. He's having a field day. Punished for the third repeat. Yeah, the repeat simulator got a little bit out of control there, didn't it? It might be wise to avoid that in future. Tessus, however, has had no issues here. Taking down Centaur is heroic. They just acting and playing like they're already in the next stage of the competition. Well, you can see the confidence in their play style. That they've kept definitely a bit of the identity of heroic that wants to stay active across the map, whether it be reactive or proactive. We're still looking for the definition. Maui might have that one, but was that coming out of VF? Sounded like it might be like a motivational speech of sorts. Okay, we do like a good motivational speech. Yeah, and at this point, that's all you've got. Box 6 Orb might have to be the difference maker. What's the call? Is this really where Eternal Fire and their hopes and dreams of a third map fall apart? Centaurus has gone for an opening. He's taken down Tessus. That's got to be celebrated. That's got to be useful. Oh, this has been a dominant half. Alex, the bomb's only gone down one round in the second half. They have been really struggling. Great work from Kixon, nades down Madja. And he actually brings the fight to him. Have to time his jiggles right. Good work, Kixon. Taking down Madja. There's 3 more now. Cardia jiggling on the Palace. Bomb on the back of Woxic. Need to maneuver into the A side. Can they set anything up? Can they give us any hope? The Turkish side and show some resilience here in the face of a fierce heroic. In the sky, damage inflicted onto Nerds. Calyx on the sandwich. Pushes forward, nice find from Wicardia. Finishes off what Calyx started, looks away, averts his gaze, he's gonna go down. It looks good from Kixon. He's closing it down, a triple kill from the IGL. Only Woxic can save Eternal Fire. Or Heroic will be securing themselves the 3-0. There it is. Heroic are off to the second stage, the elimination stage of the PGL Copenhagen Major. Oh, damn, that one is going to feel good. And they did it in stylish fashion. 13 consecutive rounds to take their map choice. They look great on Vertigo. They pick things up here on theirs of Mirage, and they join the likes of FaZe, Spirit, Vitality, Mouse, VP, Na'Vi, G2, Complexity, and now Heroic. Rene Borg, more like Rene Cyborg. Dude was a robot today. Yeah, well, thanks for that, cyborgs, robots, machines. You don't get many of those for the Power Maniac. Losing 13 rounds in a row, it's not really a major unless there's a meltdown, and I think we just witnessed one. Yeah, absolutely. A complete meltdown from Eternal Fire. And I'm going to do my best effort not to be too upset about it and celebrate Heroic for what they've done. Sure. Because I think there are some flowers that need to be given. Not only because you had different individuals popping off, and Tessus is a name we're going to mention, but just because I didn't think Heroic could, in any shape or form, destroy Eternal Fire the way they have done it. And this is immeasurable. It was very powerful from them. And then when you cue me later, I'll lose my S about Eternal Fire. Yeah, Let's get there. It's just the fact that if you forget the first 7 rounds, and mind you, looking at this perfect timing, right? Even the 7 rounds that Eternal Fire won, you know, there were a lot of close rounds, right? 4 rounds coming down to defuses from the side of Eternal Fire. And after that, if you forget those first 7 rounds, it was absolute complete domination. And Maniac said this in a green room coming down. You can't afford to lose in this fashion. Losing, fine. Losing into a great playing Heroic, fine. But just when we talk about mental breakdown, it's more like how there was like a cohesion. They weren't really playing together. They're taking individual duels, and they were getting out-aimed in those duels as well. And this is not the Eternal Fire that we've been praising
all this while. Yeah, and well, that is not worrying. even in this series. Remember, obviously, this is a best of 3. They had a good T-side running on vertical. You know, you could see even when they lost that map, they came into this one, they started strong on the CT side, but then when the match went away from them, it never got back. And this is what I mean when I say meltdown. Yes. It's just people peeking, trying to force the issue, not any cohesive play or executes, and it's rare that you see this Eternal Fire go like that. It is rare, and I feel like it forces us to change how we view this team and the limitations within that roster. And that pisses me off, because I had really high hopes for Eternal Fire. And that's just here. The fact that a couple of silly rounds lost, of course we're going to talk about the 2v5, just completely broke them. But the fact that you reach a point where the team stops playing Counter-Strike, and I use it as a very formal term, as in, hey, we're trading for each other, we know what we're doing, we're going to be in harmony in how we attack sites, we were decisive in our moves. They just completely gave up. They actually gave up. Major went all French on it, and white flag this მოიგოთ და ამას რო წააგებდნენ, მე მესამე მაპს მოიგებდნენ. რა მაპია მესამე ნიუკი თუ იქნებოდა? Overpass-ად კარგად თამაშობენ. ეს რა არის? ამ კალი ისინი არ გვინდა Cloud9-ისავე რამდენ ხანში იწყება? 23 წუთში სანამ ეს დაიწყება ამ სიროებს უყუროთ, აბა. თქვენ დამიჯოინდით მე უბრალოდ. ბიჭო, მეც მაგას ვფიქრობ, რა, იმედია ჩაგვეთვლება ჰეროიკი. ეხლა. აუ, ჯორჯის გააძრე, რა ქვია, მეიჯორ აი თუ რა ქვია? ეს ხო? ეხლა უყურე. თავმა რომ მოიგოს. მერე რომ მოიგოს ამე. აი შეგებს. მოიგო იმ Hyperx-თან? იმპერიალმა მოუგო, ბიჭო? აუ, დედა უტიროს თუ. ვა, სხვა დონეები არის ისინი. ვისკენ ვარ და აი ამისკენ. Cloud9 Pain. Cloud9 Pain-იც გვაწყობს. ოპა, ეს კარგად ჯდება. მე Eternal Fire ესთეტიკიც კარგა, ესტატიკიც კარგად ჯდება თუ ექსტატიკიც. ესენი მკიდია რას ითამაშებენ? ესენიც მკიდია? აუ, ენცეფურიაო ერთმანეთში. კოიმ რომ მოიგოს? ოპა, კოის მოგება გვაწყობს. კოიმ უნდა მოიგოს. ხოთ რა, დღეს მოიგეთ. მერე ენცე ლეგასი იქნება და კოი რაღაც ჩინური გუნდი. მერე ამან მოიგოს, თქვა, ამან მოიგოს. მე როგორ ხდება? ესე იგი 1 გვექნება, 2, 3, 4 და კოი მოიგოს ანაკენცემ. ეგა დაждდება. ამას ხმა რატო არ აქვს? ვერ გავიქ. ჩავხდი და არ ჩაიქო. Inferno თამაშობენ ტიპები ჩემ ბერგიჟები არის. I mean, that could definitely affect how they play the map, right? Sanzu over here, hoping that there's going to be a little bit of a boost going on. The classic with the double op setup, right, on Inferno, like old school, is you'd get the op in position over a car so you could shift the player off with the B bomb site and stack up for 4. Yeah. Now, because we're not sure if they spotted the double op already, they might think that's 9-10. So they might actually move into this A bomb site and discover that there's still an op here waiting. That's over in Library. Graveyard position being utilized, also rare on Inferno these days. Yes, rare enough that they don't see it coming. It's been nerfed a little bit. Nickelback goes down, doesn't even get to shoot the AWP in this one. Oh, this is starting to look really scary for Amcal. Forrester and Travis left, and there's not much they can do in this round here. Travis going to get 1 good kill, but they're really running out of time quickly, and still have 4 people to find. I think time's obviously an issue, but I don't think Amcal's really thinking about the time at the moment. They're trying just to find an access point, you know? Time doesn't really matter if you have no way to get into a bomb site. And at this point, they're just saying, we don't have options. Salvage the op. Pass that over to Icy in the next round. Let's get away. Mongols, again, survive with a good number of players. Forrester? All right, he's going to make a bit of an upgrade himself. Wanted to, I think, steal that AK away, but it got stolen right in front of him. Hacky boy. Did look that way, didn't it? Track him up the stairs. Well, that is going to be another round for the Mongols. They're recovering this first half. It was looking real sketchy at a moment in time.
But yeah, a little bit of back and forth in the early going, which is always worrying for CT side Inferno, where utility is so important for retakes, to open up rounds, to kind of delay any kind of fast aggressive plays. Because you could see Amcal's slowed things down. They've pumped the brakes a little bit on their openings here on Inferno once Mongols have all the Molotovs and all the nades and all the smokes to utilize. Techno again playing quite aggressively out in front. Seems to be what he just loves to do, and it's backfired. We've called it out a couple of times already, but some good control down here at the bottom of Banana. They're not going to keep it for very long, but Amcal pushed really far back on the map. Yeah, I like Techno as well. I like this play. He just kind of pushed down Banana, showed presence, ran all the way back, and now he's shifted over to the A bomb site, and there's an op in his place. And it looks like they want to come at it. Senzu's going to have a job to do. That smoke, a little bit late, and Icy's ready and waiting for it. They want to go right in behind it. Techno started to come back to this position now, but they've at least got Banana control, and with the kill as well. That's it's not the best start for Mongols here. Yeah, but they have shored up this B defense with two defenders, Techno and Blitz. 9-10 being aggressive. If he goes down here, this round gets blown wide open. Actually, even a little bit of a gamble from Mongols. They're bringing a third player to the B bomb site. Oh, and it's the worst possible timing. The worst possible timing. 9-10, even if he gets one, the odds of him getting away. Right up there next to him, coming out of the apartments any second now. He sees it, the jump past Crad does go down, but again, he's completely alone. That's a nice flashbang. Nickelback will take him down. That deep flashbang, I think, is the last flashbang 9-10 expected to see coming in his direction. He didn't actually even see it. Was looking right into it as it soared over his shoulder. And again, a late round plant with 8 seconds on the clock. And it seems an impossible retake. 3 on 4. Containment, though. The bomb blast is huge. Yeah, they could try and lock them in. Make it a bit expensive for Amcal. They certainly would struggle to get everything back on board here for the last round that's coming up. Double orb on the T side is what they have at the moment, so. And another map where the double op setup, it doesn't seem to be super effective for Mongols. No. There must have been something in practice that was making them feel like it was going to be effective. Čo, enci რა მაგარი ტროლები არიან ცეჩიტო. ხო შეიძლება ერთი მეიჯორი ჩატარდეს ყნარად და ესე როგორც დავწერთ. დარო. That's a funny timing, didn't it? მაჩმენა სადაა? მაჩმენა ხო არ კანკალებს. 5 rounds on your T side of Inferno when you lost the pistol. It's okay. There's nothing to be unhappy about. That's actually a really nice half. Yeah, I think so. I think it's Opa, ჩამოვიდა ილია. that nuke, whatever it was, Opa. 10-2 scoreline in the first half where they just can't do anything. Like at least here they have a chance. They've got something to say about it. That's where you want to be. Still a chance to get a 6th round. We are going into the last of the half here. Why-me. 10 and running over 9-10. Kalami The last bullets. And he gets the shot on the tech. ხაზე უყუროთ ხო PvP Shout out to Vega Squadron one time. Yeah. They live in PvP. In spirits. That's true in more ways than one. True. Choppers or Yeah, there's layers to that one. Damn, Like a that's cake, why like an I onion. get paid to do this. Jobs. There's lines like that live in eternity. Yeah. Jumping back 10. Oh. What's going on? Why? Okay, 2 kills. This is on now. 2 kills through the smoke. Icy spotted one. Endless This is artist the კარგად. opportunity, but they're coming in hot on this retake. Blitz has made it possible. No way. They can't win this round. Nickelback goes down. No. This should never be happening. Crowd alone in the corner. Checked and he gets the spray down. He saved the day for Amcal. If they'd lost that round, I don't know if they can mentally recover. That would have been too much. I think they were so amazed that they actually had a chance in that retake. ჩემი კი არა ზოგადად არავისი არ მიდის კარგად. They just kind of lost the focus on clearing out the bomb site. So plenty of time in that bomb to take an extra second to clear out a couple angles. But yeah, a rush like this that nets you a 3 for nothing should be impossible to lose this round. And Blitz just lucky enough to pull it right back through the smoke. Yeah. My God. Still, it's a 6-6 scoreline for an elimination game. I think it does the whole situation justice a little bit. It means no one's getting completely blown out.
And it's going to be extra heartbreaking კარგად. when we get there. It makes me really nervous for Mongols at this point. ძალიან I კარგად had them მინდა. as favorites coming into this. I had them going through this opening stage. Well, And Omcall seems to be quite a big match, and now they get to switch to the CT side, and there were a lot of mistakes and hiccups for Mongols in the first half that's going to make this second half extremely difficult. Forrester capping the jump by jumping into the frame of the door. Just wanted to see if he can get a little bit of information. Grenade does nothing at all. Three-man stack towards the B side of the map to begin with. Sensu. He was defending this on the CT side himself and managed to land a great headshot to start off Mongols with, but now he's on the T side. Different style of defense this time. This is brute force. There's 3 players here. Yeah. Dualies, ძალიან made ცუდი back in the გუნდია, choke ძალიან. point, an extra USP as well. I don't think Mongols spotted anything, but they might have sensed the danger because they've backed off. Question is, will Amcal realize? Flash is being set up by Crosshair. They're going to check right now. They're checking with the flash on Banana. They're going to see, oh, there's absolutely nobody here. Calling it into the other side, but it's too late. Icy found out the hard way that everyone is coming. He's dead. And Forrester in the back here, he has nothing to do. The bomb's going to get planted, and they have every shot. Mongols should never be losing this round from here on out. პური არის მე მგონი როგორი გუნდი აი ნეიმარს ის დაეწყო რა ქვია ფინანსური კრიზისი და ამათ ვთხრა რომ მომბას გაფიცებ ერთი 5 კულში ამომაგდებინეთო რა Blitz falls first. Travis is going to start hustling with these dualies, and now they're going to swing onto the bomb site. But this is exactly where Mongols wants to take these fights, and it's all clean and easy from there. Both pistols to Mongols on the third map. Huge. And also huge that nobody's really swinging in that once they planted the bomb, they're staying quite far back. I like seeing that there was no kit in play. Even if they get a couple of more kills, Amcal, the fact is they're running out of time almost immediately once that bomb is planted. So just stay hidden for as long as you can. ნეიმარის მაკაცის ორგანიზაცია 7-6 the scoreline. Zeus has been picked up on Forrester. Was he the one that got the Zeus on nuke from the T side? I think He might have been. Yeah, that's so long ago. Where's he got it? სალამი ძმაო He's real cheeky with it, isn't he? Alrighty. Well, nobody's home. It's always tragic when you get Zeus and there's no one coming your way. Thanksgiving turkey on the ground. When is Thanksgiving? November. Oh, well. 3rd Thursday of November. It's quite a ways away. Well, we've got that to look forward to. Chicken might have got cold in that time as well as that. But oof. Not exactly ideal, but you do find that there's some people over on this side. Yeah. Start to run back into the Zeus. Oh no. სამეთროზე მეწერა Apex-ი და ის რა ქვია. Sure. Yeah. მოვალე ხო? Zeus and salvages the Galil. Oh baby, here we go. He's got it. And now it's awkward. Now they got to contain him. It's a 2-front battle for Mongols inside the A bomb site. It's still tough for Forrester to get activated from this position, but a little bit of luck and this round gets hairy. Oh, man. Yeah. I think the luck was with 9-10 in this one. What a headshot that must have been against Crad. And he got 3rd kill for himself right there. They're doubling up, walking this side, but I think the real danger is kind of already evaporated here. But again, in a round like this, a couple exit kills. You know the bomb blast. Once again, it's your turn if you're Omcall to just play containment. And unfortunately, Blitz is going to open things wide up. Forrester going to step up, try and find one at the end, but can't land the spray. 8-6 for Mongols, creeping into a 2-round lead. That's a really important recovery. That absolutely could have gone wrong. Yep. I think 9-10 got 2 kills towards that library position. If he doesn't do that, who knows what's going to happen. This is not actually even that significant of a death. It's just, it does a lot afterwards. Yeah, look at that. Okay. Boom, boom. Okay. Alrighty. Yeah, he'll take those. That alleviated all the pressure from Forrester and Halls. Last timeout being called here. Yeah, they're using this 3rd one early, which I guess isn't a terrible thing. And obviously just some final words to make sure this T side is going to be a well-oiled machine as quick as humanly possible. But certainly no chance to pause the game moving forward is kind of a scary prospect. They'll just have to take advantage of when Mongols decides to call a timeout, if they decide to call a timeout.
Yeah, could be their last time of their major run here. You know, unless we get into overtime or something else crazy happens, but they're not going to have anyone they can call. Mongols looking good at the start of the second half. They picked up an AWP as well on 9-10 now. 2 FAMAS, 3 M4s out on the Amcal side. And obviously the grenades is really one of the big things that's going to be lacking in this one. CT defense, so important to have the grenades. It's important early on to stop any kind of crazy rushes, but it's even more important later to try and buy time. Early timing for those retake banana nades. But with the kind of utility that Mongols dumped, they wanted to make sure they knew exactly where the pressure and the aggression was. Keeping track of it up banana. Meanwhile, Mongols have quietly crept to brackets. Icy with this M4 will be the first point of contact when they turn this corner. Timing of his jiggle peaks are everything, and now he spots. Raz ფიქრობ ძმებო ამაზე, ბრაკების სტრიმებზე. როგორი თემა? ასწორებს საყურებლად თუ? მადლობა. Yeah, that's really cracked. Oh, ძალიან კაი ფლეშია. ძალიან კაი ფლეშებია იგი. Lays the shots coming in the flash. ძალიან კაი ფლეშებია იგი. Photo flash. Jason, it's Nickelback dead. What are you supposed to do with that? ვერაფერს ვერ იზავი მენ. This round. არაფერი არ გვეშველა პიკენზე. It's Crad and Travis. Just the only 2 left alive. I feel bad. There's literally not a single thing that Amcal could have done to prevent that. ამ მონღოლებს ეხლა იმას. აი მონღოლები ვისაც აი სამკალები არ ვიცი. They have money. Not super dedicated to it. It would just be techno, and we always know he's itching for a fight. Yeah, he can't stop himself. For better or worse, worse this time. It's a mixed bag, as it often is with very aggressive players. მონღოლები რაზე ჩაწერენ 0-3-ზე? Yeah, they're going to be saving 2 FAMAS. That's it. Well, Senzu's not using that AK-47 as bait, and ain't nobody biting. Travis and Crad realize it's not worth even the attempt to lose one of those FAMAS. Good round from Mongols. I mean, those shots are. Right, იქნება. ეს თუ წაგეთ 0-3 არის, 0-3-ზე ვარდებიან. ვაი, მე რა გაუტყავს ამას. That one's filthy. And then obviously Nickelback just catches a flashbang at the worst possible time. That's a really well coordinated hit powered by some well struck shots. 3-round difference. But also very close for Mongols at the moment. Knocking Amcal out of the major. მონღოლების გასვლა? Much sooner than they would have wanted. რა ჩაგაწერინა მონღოლების გასვლატო? შეიძლება გავიდნენ ეს თუ მოიგეს ვაფშე. 9-10, just a lot of position here. Boost up on top, no one's seeing it. From us actually coming through, that's huge. Yeah, that verticality, that boost, they didn't expect it ბიჭო, whatsoever. აი ღენდლეს თუ გინდა, კი, რავი, რას ელოდები. For Amcal, if they can make this work, they have invested lightly behind these FAMAS that were saved. And with no mid presence and no one even close to mid, Mongols might just fall into a B hit just out of the gate. And Amcal's reading that play perfectly. გენიოსის პიკემი კი არა, ყველაზე დიდი შანსი რისიც იყო, ის დაუწერა და მაინც არ ხდება. მონღოლები 0-3-ზეო, ბიჭო, არ ვიცი. ეს რაუნდი თუ მოიგეს, GG-ია ჩათვალე. Execution coming into it here. I think they wanted to boost up to throw another grenade from on top of the air. You can throw the deep Molotovs that land towards dark in this position. So going to try and do that, see if they can have some success with it. He's not loving life for the moment. Training down, but he is still alive back here. Are they going to be able to check him out? Travis is dead now. 30 seconds on the clock. Let's see if Crad can do anything from behind. He's smoke. Getting a little bit of revenge from the previous round, and Crad, they don't know. They're going to find out the hard way. Big double kill for him, and he sprays. Gets the headshot on Techno. What a round from him. The reason why he goes uncleared that whole time is because the 5-7 gets a kill through the რავი, სმარტო შენ გინდა დემოს ყურება ძმა და ეხა დანარჩენ ხალხს რა ვაყურებინო. They think that's the entire defense. Boost does its job, and so does the early read of the tactic and the rotation. I can't believe he was the one to get the boost kill as well. It's 4 kills in a round for Crad. Yeah, disgusting work from him. They just don't see it coming. They trust in the heavy bombardment on that back line. They think there's no one that could be alive back there.
And they were almost right. He almost was dead to the ბევრად ლამაზი საყურებელია ეს ორი რა. Really painful for Mongols. აუ, ბიჭო, ის არ დაიწყოს, თო? არ გაგვეპაროს, ამათ არ გავარტყი? It's a kind of slip up that could really უცუჩი შემახსენეთ რა. Yeah, that's exactly right. Crad wanted to move forward. Oh, he's so lucky to be alive. I can't believe it. Well, Travis wanted to help him out, and he's dead as a result. Crad surely getting one, and in fact, a double they lined. They walked right into it. My God. They never knew there was a second player inside that smoke. You would never expect that after getting a spam kill. That one's just chilling there in front of the wall. They just could never find it. აუ, PvP-3 და ის ერთად იწყება, ამათი დედა ვატირეთო. Zowie მოიგებს, აბარა ირაკლის +1. I'm already pushed up. There's no one home. They're coming to A. Stay there. ნიკოლოზა იმენა არ გევასება ხო მონღოლები იმენა. Cool with the AWP, but inside of the bomb side now, 2 people left, and this is risky. Dangerous position. ვაი იმენა კაი კილია. He actually handled that. Forrester is so dead. Bravo, რა რაუნდი. როგორ შემოაბრუნეს 4-3-ზე? Losing that 2v1 trade at Banana. They make it look easy getting back into ის ჩაჩი რო წერს რაღაცებს. And again, it's these quick kills with the AK-47. Zowie მოიგებს აბარა. His name a whole lot in the first 2 maps, right? Like Nuke was a lot of 910, a lot of Mazzino. True. Blitz has been able to kind of chill and go under the radar. Mirage, none of them were really firing on all cylinders. Blitz has arrived in this third and deciding map. And some of these shots starting to აუ რა კაიდანა, ბიჭო, ვანილა რა ლამაზია. to the head. ნახე ვანილა კარამბიტი რა ლამაზია. The defense doesn't even have a chance to fall back and get another crack at it. Oh my God. 10th round, a 3 away from securing at least another match. ძველი დროიდან მოყოლებული არ გვევასება ჩვენ მონღოლები. ხო, ძმებო, არხი გამოიწერეთ, სტრიმი დაალაიქეთ, ვისაც არ გაქვთ დაალაიქებული. 30 კაცი გვაკლია 6300-მდე. Mongols just 3 rounds away from moving on to another day of battle. And yeah, look at that. Just quick crouch into the angle. That spray is a thing of beauty on Nickelback. And even if Blitz doesn't win the fight on Forrester, there's 2 more players to trade him out. Speaking of Forrester, he's 3-12. I didn't even notice. He was so good at the start of this game. Disappeared a little bit now, and now is not the time for it. They need him to come back. Mac 10, they can probably guess the economy is quite bad. There's 2 helmets in play on the other side, so that Mac 10 could absolutely wreck them. თემური არა, წიმურ ლენგი, წიმურ. Not bad. ბიჭო, ხო გოლს ყველა ვარიანტში იღებდა და ჩე ამკიდია. Yeah, I didn't enjoy that. გოლდის თემა, რაც ამდენი 2 stage არ უნდა გამაზო თორე. გოლს იღებ ყველა ვარიანტში, გოლს რა. Can they hold on to some of these important names? ფურიას და დაშაბეცი მე ფურიას და ენცესი. მაგათ მაგატროლეს. კოიმ უნდა მოიგოს დღეს, თორე დარხეული გქცნება. დღეს უნდა მოიგოს კოიმ. Sama მოიგოს რა და კოიმ რა. With a smoke in hand jumping up. 50 seconds. რა როდის იყო ფურია ძალიან მაგარად თამაშობდა ერთი პერიოდი რა და They've done a good job. Still have another 2 smokes left on the Zowie დაწერილი მაქვს 3-0-ზე მიწერია Zowie. A bomb site, but this is going to be an explosion. I'm assuming there's going to be a smoke and a flash coming from the middle. It's inside the bomb site. So I mean it's kind of hard to put it into play, and I think ვაიმე, მოლოტოვი გამაზა. goes down. There's a trade. Icy's here with the op and Forrester's position inside the bomb site. რამდენი არიან? ჩემისები მრავლდებიან. Find a kill. He's really been struggling. Now is the time to come alive. 5 bullets left. He lands the headshot, takes down 9-10. ტიპემა 3 კაცი მოკლეს და კიდე 3 იყვნენ. Mac 10, sure, he finds the kill, but there should be no way to win the round. He just can't find the bomb even, so tries to steal the AWP. That's going to fail as well. A huge round out of AmCal. Yeah, Icy has mercy as well. Takes him down before the time. They could have hunted him down in pit if they had wanted to, but at this stage of the game, when you're down by this much in elimination at the major, take the kill when you can get it, baby. ბიჭო, ფურიას დაკვირვებული ვარ. თამაშობს თუ თავის კომანდაში არის რა. ბრაზილიაში თუ და ყვირიან ეს მაიმუნები მაგ დროს. Who's running up the middle? Who's running up the? I don't remember. The Mongols player that was running up the middle there. Okay. They could have, I think, double flashed it on over. I think there was a way to do that.
Sure. They only threw one of the flashbangs. I think Forrester could have been a little bit more in trouble. He had a lot of vision going into that one. I mean, the big play was that Molotov right on Palace, just as they're pulling the trigger on that execute. That Molotov timing was perfect. First player had to kind of run through the flames to jump down into pit. The follow-up players makes that very disjointed right here. And you can see everyone's running through those flames. And they have to take time to extinguish the Molotov with the smoke, which means their vision coming out of halls is not ideal in any sense of the word. Still a 2-round lead, but running out of funds as Mongols. This is the last buy. After this, if they lose this round, they've got to sit back and save, and that's going to be Amkal tying things up at 10. This game just lasting a lot longer than I was expecting. It's been great when you consider Nuke was a blowout, Mirage was pretty much a blowout in the favor of Amkal. Yeah. A little bit of a comeback, but not one that was super inspiring. This has been close and back and forth the whole way through. Amkal's going to have a 5-on-4 advantage here. That was actually a really sick variation on a classic play where you flash your way into second mid to take the peak, but normally that flashbang is thrown from Arch. I'm pretty sure that Nickelback threw that all the way from the other side of the bomb site. So it lands so deep that even if they're up against the wall, they still get flashed for it. That's really, really well done. Extinguish the Molotov as well. Here we go. Into the site. 9-10 already getting shot down. Crad playing behind the pillar, staying alive. Again, a lot longer than you would have expected. Sensu hoping for a quick double, but it can only be the one, and they don't even have the bomb site yet. The MAC-10's doing amazing work back here. But it's still a very hard round for them to win. Blitz is checking, but nobody's coming up banana. The only way to win is if Blitz goes to the other bomb site and Senzu's able to get some picks with the AWP. Oh, he's coming back. Crad not prepared for it. Thought that he had fallen back. Blitz made the noise. And Travis is feeling very lonely inside this bomb site. Nickelback's feeling so worried about pushing this CT. Oh shit! Давай, წარმატ. არ სავს ისედაც ბალეში ყოფდი, მაგრამ ეხა უფრო ბალეში კებ შენს გამო. დავай, ხოძე. He would have had the shot. You're right. Now he has to try and run, but he's going to be beat by that timing. Nickelback's going to get there just. -1 და 1-5, ანუ რა თემა არის? Yeah. Doesn't realize yet, so. ანუ რო ორ მაპზე ანუ ორ მაპში მორჩება ხო თამაში ეგ არ არის? თუ როგორი თემაა? ანუ ორი თნოს მოიგებს ხო? რატო არ შევიდა საიტში დასადებათო? მადლობა დონაციის უღრმესი მადლობა. Yeah, they really are. Even with that. ნაყიდი ჩინელებად ამაზონიდან იმიდან ვიშხომიდან გამოწერილი ჩინელები. I think it just went down. I still don't think they're going to have enough money to really like if you force buy here, like you still have one round to play with. Yeah, it did get planted. Okay, fair enough. It's smart from Nickelback as well because I mean he hustles at the right point to where you stick the plant, he gets the kill. Even if he wins. Situation right now. There's like a few teams that have mirrored them. Those players have been paying off. They have a nice sort of amount of veterans that understand how to play the game, have created a good system for them to thrive under. What can go wrong for Saw? I mean, oh my god. That can go wrong. Oh my god. AK gone. That Hobbit scout shot that just domes you. That was so sick. That's an example. You know, it's nice you're talking about Aristos, you're talking about Ujerks. It's the fact Story's the highest rated player at the major so far, right? Now you're adding in this element of AWP to a formula that's already working. And that's the thing, composition is so good for Cloud9. And have an offer. The testament to it, I think, you know, CS2 in the transition to a new game was the perfect chance for some organizations to start to include these newer players, this upcoming generation. You know, out with the old, in with the new, but support it with some veterans. And to me, that is what Saw truly embody in what is the best form they've ever been in right now. Yeah, like, did you see this rumor that Dupree is getting scouted for Falcons? I did. And then someone brought up the average age would be like 30. And yeah, washed. Dupree makes perfect sense in the role, but yeah, you have questions based on that. So the upper hit comes in, Ujerk still frying. Hobbit up top. Great shot from him earlier on. But everybody stays aware. And yeah, unfortunately, that is like something you want to think about, right? Like, I mean, that's something that, like, take Blitz for an example. That's the only thing he thinks about. How young can we make this team? And
there's definitely something to that. I mean, like even when Sonic had left Vitality, he said one of his calculations was the fact that so გასანო რითნოლი გაწყობს, იმიტომ რომ აქ ხუთი მაპი არ არის. longevity of the roster. So Even though there was no problem with Dupree at that moment. ინაზე მოუგეს სხვათა შორის. ანუ ეს გუნდები შეხვდნენ ერთმანეთს და სამა მოუგო. If it does click and if it does click early. მადლობა კიდევ ერთხელ დონაცივისთვის უღრმესი. In Blitz's case, fingers crossed, they're all in their prime by 90. ეს ჰობიტა მეიჯორის ვინერია კი. We'll have to see what happens because we are in a place where like you can kind of play as long as you're good, right? Like I think 6 or 7 years ago, if you're already 30, it was a much harder field to make a living, play at the top level. But like now, you know, Kerrigan knows how long they're going to go for. They could be easily competing into their 60s, okay? Sure. არა, Let's ძალიან go with that. ლამაზია, We რა don't know the პორტუგალიური. future. Can only hope. მაგრამ ბრაზილიური Hobbit აქცენტი. kicked off that last round with a beautiful scout shot. Nothing else came beyond that ეს point. არის So ყველაზე let's see მაგარი if he can კალაშნიკოვი. try it again. Red Still Lions-ი. hanging on to the old trusty scout. And that's a fair conversation, right? We were talking about the start of this event, kind of the calcification of the op role for Cloud9, right? Finding its way კიდე into ხო არ Boomer's აგებს hands ფურია, more რა often ხდება? than not. And if anybody was going to do it ბიჭო, for this team, ფურიამ გაგვიპიჭა ორივე 0-3, რაც გვეწერა, ორივე 0-3 გააფუჭა ფურიამ, ბიჭო. ლეგასისთან წააგო და ვიღაცა ჩინელებთან ძმაო. რომლებაც კაუნტერი ჭარდეს გუში. The outer player trying to swing with it, but I can't say I'm willing to put more stock in him than I am Boomich. No. And we'll see as time goes on. Yeah. Whether outside is going to be an issue for him to hang on to. Whether, again, we get an instance of what feels like a glaringly obvious weakness of Cloud9, fundamentally lacking the opper. He's not even the best opper on his team. Yeah. Here comes Story. Oh, look at that. Scout is working right now. არა, არა, კოი, მე კოი მიწერია, კოის გასვლა მიწერია. Weird here inside the A side. We've got two players. კოის და ფურიას ან კოის და ფურიას შორის რომელი მოიგებს შეფს არ აქვს დიდი მნიშვნელობა, მაგრამ მიჩვენია კოი No მოიგოს. damage can find him. Perfecto and Hobbit and Axile all rerouting instantly over towards main. Perfecto's actually going to go. What you up to? They're making a ton of sound. I'm surprised that they're starting to give it away with the audio. Now attention. ის ნახე ყურადღებას ad გადაატანინა იმას. You can't walk around lobby. You're going to have to get running if there's any chance at going to the retake. Sure, if you want exits, you can stick around, but there's nothing left to go for this defuse. So in the end, tip of the hat to Hobbit. Scout shots find some damage. You take the majority of the numbers down, and even these last two barely alive. But you got Jerks up to 6-0 already. Nice clean start on the T side of Nuke. The 3-0 out the gate. Yeah, they don't have the same quality of teams as like, you know, Navi on Nuke in 2021 or Vitality during their streak or Astralis in 2018 or anything like that, but they are undefeated in 2024 versus every bit of competition that they played, and those seem to have gotten progressively harder as the quality of the tournaments has gone up for SAW. So this will be the stiffest competition. იდან 3 რაუნდით, ანუ პისტოლ რაუნდის მოგებით დაწყება და ეხლა ეს ბაი რაუნდით თუ წამოიღო. ბიჭო, სტორი ძალიან კაი ავეპია, მაგრამ ყუმარობს. Very thorough attack, and it's going to be on Cloud9 to find the very few gaps that exist on their nuke right now. But Hobbit, again, those scout shots were so on point. I mean, a shot like that wouldn't surprise me. Oh, beat us out. There we go. Early signs of success for Hobbit. Bodes well for Cloud9's CT half. He'll be instrumental. He loses control of Secret as far as the entrance goes, but also lingers. No support outside to help him. Oh my goodness. That was a little sketchy, but he's getting slinky. That's not a pounce. I think he wishes he had his gun out. Double up inside of main. They're starting to walk out towards garage. Good headshot. Instant with the AK. Boomich finds his trade. And then he gets himself a second. Third strike. Boomich catching another one up close. Nicely done. The IGL holding off on main to post Cloud9's first. Gun rounds make a hell of a difference. Like Boomich as an individual player and Perfecto as an individual player as riflers have been so impressive to me on this roster, and there definitely have been good things about this team, right? I mean, they can find solace in the fact that, like, yeah, again, like Perfecto, like even when Perfecto was playing on Navi during their prime, like he wasn't playing like this. Like he's just found some kind of freedom in CS2 in this system that helps him really flourish, and I think that that has been extremely fun to watch, at least for me personally. And I think, unfortunately for Boomich,
he has the curse of being the best. ჩემი ბულკები კლავენ ბიჭო ექსაილა და ისინი. Him as a rifler, ექსაილა ბუმიჩა. ჩემი ბულკები the არიან. position they need him in the most, right? Because him and Hobbit are going to be sharing sort of like the sort of randomly aggressive opening roles that you would expect to find you opener. Why does it sound like all the responsibility then falls on Boomich? Yeah. He's got to do everything? Seriously. Oh, by the way, we also need a caller. And he's IGLing, yeah, absolutely. Does anybody else have a role? And the other cool part about that is I think like their team play has definitely looked great. Like despite their weird composition. Wow, their retakes have been fire. Yeah. So there are good signs within this Cloud9 camp. As much as feels like everybody wants to come at them for the opping situation. They also continue to truck along. Little tidbits of success here and there, all they need. Hobbit opens with the op kill again. Ramp player may very well be swarmed, and we're not talking fully Tech 9s, but an AK now exchanging hands. Ujerk's gonna try to chase down Axile. Love that little tempered bit of aggression. The fallback's appropriate. The smoke grenade is perfect, and the support was right there. So a chase would have been the end of Saw as far as I'm concerned. Good thing they reroute. But there's crocodiles in this moat. He's in the boss fog right now. Oh man, he just pulled away from it. If there's a quiet walk down on top of him, there might be a timing, unfortunately. I think Vent's still... Oh, no, it is open. Yeah. They're just going to walk right down. Site player maybe sees... Wait. No, they aren't spotting this at all. So, I mean, Electronic, this still should be free, but they're literally just going to get in the site right now. Not entirely free. Axile stopping the bomb as it tries to jump over. Electronic behind him. Aristos going for the plant. He gets cleared out right after. Tech 9 starts to fire off, and this may be one of those weird runs where they get the bomb plant, but not a single kill. Yeah. I thought maybe the back site A player was holding off. But I suppose not. Hobbit's scared for his life. Has a reason to be. Boomich sticks the defuse. Cloud9 retakes easy this time around. Arguably a bomb plant that should have never happened. Yeah, true. That's such a special part of the map, like that squeaky area right in front of Tetris, because it can be kind of difficult to watch. So many good engagements go down there. It opens up like this trapdoor into the lower site, this bottom half of the map on this perfectly vertically stacked site. That's so unique to CS. That makes, I don't know, it's the most special part of any map for me. It creates some amazing mid-round situations, timings like that. I love when maps have something unique about them, and there's no denying that is they don't its get character. Yeah. You know, I'm not talking about 3 bomb sites or rotating doors. But I'll take a Ven. Well, Axile got that dog in him, making sure to hold off versus the pistols, as it's another round where Saw just wants something to be proud of. Hobbit's got pressure on him, but he's also got support with him. And right now, dude, there's some nice okay, besides the gap that was left for the vent drop, there's been some good buddy system going on with Cloud9. Nobody feels too alone. They never feel like one is too far off from the rest of the pack. And I think this pack is starting to tear back Saw a bit. Yeah, I mean, there's something definitely something underrated Yes, about the idea that Cloud9 could beat Saw on this map. Like the headline there would be, they end the streak. I mean, Saw not only... არ ვიცით, ბიჭო, ჩვენც მაგას ვარკვევთ ეხლა და ჯერ ვერ გავიგებთ, სანამ არ მოხდება მეიჯორი. But they've done ანუ ეს თუ არ მორჩება, ეს stage თუ არ მორჩება, ვერ გავიგებთ. ანუ ზოგი იძახის იმას, ზოგი იძახის იმას, მაგრამ ეგრე რო იყოს, ვალუე დაწერდა რა, ანუ counter-ის Twitter-ზე დაიწერებოდა. Yeah, or 12. God damn. Yeah. და არავის არაფერი არ დაუწერდა, შესაბამისად. It's 11 matches in a row they've won. Oh, okay, wow, they have a nuke streak in that, yeah. Wow, okay, they haven't even lost a match in 11? Okay, that's the difference. They've been cleaning up. My goodness. Quick sprint through the squeaky door. This is nice! Oh, heaven, God, trades are back and forth to perfection. Perfecto to the double. And with a bomb in front of Hobbit, I gotta say, Hobbit's not missed an op shot yet. Yeah, he's on it right now. He's got a magnet on a scope. Right? Perfect. Hobbit comes through. Nice! Then he falls and as he falls down, into Muteris' eyes, that crosshair I was not ready for that round. Muteris wasn't either. What a pop! Has to find his last frag. And has to adjust his mouse. On him, but Muteris has the clutch. Wow.
And when we talk about individuals on this team, Muterus is not the one you're expecting at rounds like that. He's surrounded by players who get the rounds like that for him. You take those. And I was just trying to praise again, like that pack play of Cloud9. They were all there. That was a nice swarm. Didn't give him much time to try and react, and yet the reaction was perfection. That'll get the energy flowing. Like, sorry, so just to correct, the nuke streak is 10 in a row so far. This would be for 11. Okay. Woo, ნახვი. 10 მოგება აქვს ნიუკის ზედიზე. The fact both those stats the same number. That's so crazy. Hobbitan მოჭუდა თვალები და დაინახა კარგად. Is the map they always pick. That's fair. Temp through main. We get an awkward spot for Boomich, but he slides out. And with the perfecto spray from behind, all seems good. Nice support again, but Roman has slipped out from Hut and could make things interesting. I think he should just be scaling around like back of the site. But it's like, where did Boomich go, right? There was a player vent, so now it has to have been Squeaky. He's going to go hunting for Boomich, who thinks maybe he's being cheeky. Instead, he's been found out. And now the numbers advantage to the player back site means Perfecto's going to have to go big. He will get the headshot, and Story's blindsided. The numbers game. That one extra layer that Cloud9 have brings this round right back. Bring the action. Beautiful. No, floor. Layers to that one. They've also got an overpass. მე ბარდა გავიწყოთ Instagram-ზე არის 400 follower-ზე გათამაშება. ბოლო სურათი რაც დევს, მაგათ ეგ სურათი დაალაიქე და დააკომენტარეთ მაგ სურათზე და ამოვარჩევთ გამარჯვებულს. Red line-ია იქ ის. Firmly playing against. ასე არქივისაც არ გაგვთ გამოწერილი, მაგათ მას გამოწერეთ. 10 wins, but if we want to talk about their best wins, it's that one versus Cloud9. და კაზი სპორტის YouTube არხიც გამოიწერეთ. მე ბოი ეს თამაშები გაიწემება მან. No sort of regular names that you'd expect to see. So this would be again, even though it's a rematch, one of their best nuke victories. And that's the thing is, it's like, again, we can talk about how it's not the biggest names yet. You don't know how much stock you can put to them, but I love the fact that Cloud9's name is on that list. Yeah. City mapia, ke. Ai ერთი რაუნდიც და ძალიან კაი იქნება. But this one means so much more. Years of competing and never qualifying to a major. Now you are on the brink. ნახე, იკო რაუნდს იყენებენ ტაქტიკურ პაუზად. To the elimination stage. They've had a great, I mean, they just cleared the showdown, you know, to get a spot in London. They're about to have an amazing spring season. It's been a big month for Saw. And it ain't over yet. Feels like it's really just getting started. They'll lose ear jerks on the approach, and Story tries to get frisky, but Perfecto's play's been good. Nice pressure, not letting anything get weird. Glocks will hit the ground, and Cloud9 to the 5-4 lead. It actually feels like, you know, Cloud9 are putting pressure on Saw, but they're collecting rounds here. They still have a T side that's dangerous for Cloud9 to be so close to in round numbers. So, but yeah, Axel having a great day. Hobbit doing well with the op. I mean, these are two massive ingredients for this roster at the moment, because we can talk about how like sort of the bottom half, if you will, of individuals on the team are like playing better than they should. But when we talk about Axel as somebody who's been top 5 as a rifler, that's the peak we're looking to get back to for him. And hopefully, since the structure of the team does look good, eventually you'd think he should get comfortable. A lot of his spots are solo as well, right? So it's kind of just on his individual practice to get him up to speed in CS2. Feels like it really could be a key to unlocking a whole new level. We've got 2 players here, don't forget about it. Hobbit, support right next to him. Not often you see just 2 players set up this close either, so we'll see if, now that he falls back, it draws him right to Electronic. Udrik's not going to check this. Who would check this? Yeah. The Opper just falls away. You see that solo op so often. Electronic in the corner, that's a fantastic setup. And now they're going to press into the remnants of Saw. Opper up close. Hobbit, I swear, has yet to miss a shot. A single bullet has not missed from that AWP this game. Oh yeah, I mean, it's been good. It's been very good. And it's not, it started with the scout as well, the 2 headshots with the scout, so okay. You could tell from the get-go. Yeah. That the scope is sharp tonight. And this gun round will fall flat. Story surrounded, dealt with, and the 6-4 lead posted. This will be a reference game for
Hobbit op stance out there. We're coming back to this half, okay? And fair enough. It's been a great half. We are აუცილებია ვაუპეთიო მაგას ბაზრობდნენ. უმიჩენახ. პატარა იმას გავს, საზბულას გავს იმის. Now this is where Cloud9 can essentially take flight. They've got the half fight coming in for Saw. They now have a 2-round gap looking for 3. They haven't made mistakes. The moments that there have been bomb plants and awkward times, the retake is clean. Get them scared about the thought that the streak could end now. Ooh, no cross allowed. Held entirely. Now pressure down on Axile, and he's going to thrive. 2 Tech 9s hit the ground. Roman desperate for the chase. The P250 connects, but it is the 7th nonetheless. I do philosophically on their CT side, they double up in very like high traffic positions, whether it's like connector, top of connector on Mirage, or it's playing in Squeaky in front of Mini. They are very good at having multiple riflers in one location, and it's normally a high traffic spot that can get extremely disorienting with the amount of utility and players that can peek from different choke points and play together. Because these are normally spots where like a strong player will frag out. But sometimes that means it's good to have additional support, and they're really, really in good chemistry together. Here is another double up inside of Mini. Trades great from Boomich, doesn't end up getting the double. Opera's preoccupied. Perfecto again. These inner trades have been really efficient for Saw. Usually they come out in the 2v3, not this man advantage state. Yeah. Axel getting active in lobby. The boil down to this timing versus Muterus. He's waiting for it to come back. Remember, Hobbit saw that silo player, so he's on high alert, but it's a clean shot from the T side. 5th round win queued up, unless Hobbit can throw the clutch out. If Zowie can do it, he even rarely opts himself. Oh, you can't see a damn thing. Solar flares from the site, smokes himself out. Hell yeah. It's desperate. It's dual Berettas versus 3, and plucked from the sky. A 5th round out of Saw. That last round on the half, they just cranked the dial, hit the A site one more time with aggression, and it works out to their favor. And you saw they actually had to kill 2 people inside of Mini and 1 crossing in front of the smoke in front of Squeaky to get through that. And they did have firepower. Pretty good for Cloud9. So they come out with a 2-round lead. Absolutely nothing to scoff at, but this is pretty... I'd say I'd be kind of happy if I was either team at the moment. If Cloud9, I'd be like, okay, I wish I got a couple more rounds, but you know what? Saw our incredibly strong team on Nuke. Gotta say, coming away with 7 is good. Tom კიდიაც 31 წლამდე მეიჯორზე თუ ვერ გავედი, არ დავანებებ მანამდე თავს. Like Saw did, convert for the 3 points at the start of the half, like Saw did. Suddenly, this one feels like it's theirs for the taking. Molotov frag grenade for Perfecto. არა ლუკა მე არ მატყობს ეს მე 3 თვეზე მატყობს სა. ეს პისტოლი რაუნდია. ნიშნულოვანია ძალიან ეს It's been Roman and Muterus with the big moments, and Ujerk's doing his job. It's a train towards the ramp room. Ujerk's can't quite connect the headshot, and he's the first casualty of the pistol. Target set to the B site. Rotation down through vent. And they are scrambling to try and hold back some control here. We're going to get a big fight queued up on double. Berettas look away. No trade at all. The site player comes back to join them. This is numbers inside of the site, and what's left of Saw has to go and save. Yeah, they were actually too slow enough, and the player on control steps needed to peek first, but instead they let him swing by. And you see that Aristos was believing in his aim, playing it slowly, trying to get his one to slow this attack down, but couldn't hit a shot. Now he needs to play like that because of the kind of rifler that he is. Like his impact isn't fragging, but he can't get the kills. And we have situations like this. 10 მოგება აქვს 0 წაგება ნიუკზე და მაინდა მაინც დღეს ეს მოუნდებათ რომ წააგო. Exiles on the chase. That'll cost him. აიწევი შეჭი. Bomb radius never surprises. უყურებ ხوار დაწყებულა ჯერ 9-ზეო და. Leave him be. $13 and $5 Hobbit out of the gate. Pistol win. Now, we've said that Cloud9 haven't made mistakes yet this map. This is where it's most important to keep that very much alive. Do not fall to the forest buy that's coming out.
You know, we saw Hobbit with some scout shots on the CT side that made things a little sketchy. Saw were able to convert nonetheless. Cloud9 need to replicate it. Electronic. That scout rings out with the Falmus near him too. But he's got enough smoke to work around. He's cautious about that top blue position, so very nicely done, slipping over towards the secret stairs. როგორ გადიან ეგ გაინტერესებს? ჩამბერი ჩალიჩი უნდა მაგას. Electronic is the outside defaulter. This is just Online qualifier უნდა მოიგო, მე closed qualifier უნდა მოიგო. Does it unscathed? No flank coming in behind მე him. კიდე CT rotations. ლანშინა წახვიდა, იქ უნდა მოიგო. Ramp setup. Yes, sir. To go downstairs if they want to. მე ხვდები, No glass will broken downstairs, no door swung open either. Electronic just trying to scare them. They feel that scout. They fall out of it. Yeah. They go Molotovs and smoke into A instead because those ramp players would have to rotate out from heaven. It's Roman and it's Aristos. And the Deagles don't connect right away. Muteris starts to get active with that Falmus. Still Cloud9 making their move forward. And at the same time, dealing with the flanks that come out, right? Corralling them from lobby into hut. It is excellent. They had options open. They sized up Saw. And when they felt that resistance, they headed elsewhere with no hesitation, right? I think that's key. Get into A before the flank comes out. Beautiful conversion from Cloud9. Yeah, you're correct. I mean, that was a great setup still from Saw with the amount of players they still had upstairs. They didn't freak out and panic rotate when Electronic threw their molly downstairs. So they didn't bite, but Cloud9 still had to make a decision because they won't want to commit, lose a player, and then pick a site while they're weak. And instead, trusted their spacing, their trade fragging, and cleared all the right angles. So, well-earned round. And this is one of the most desperate situations Saw has been on Nuke. I just love the pacing as well from Cloud9. Electronic emphasizing getting into secret first, and nobody in lobby moved a muscle. It was all about Electronic stepping up to the plate, and from that point, sizing up their options. Wouldn't be surprised if we get a just mirrored round from the last one, because it worked. Now he's going to stick around towards silo. ამის შემდეგ ეტაპი უკვე ბოლო ეტაპი არის რა. Grouping up strong numbers outside. ან უმაღლესი პიკი არის, რასაც შეიძლება counter-ის მოთამაშე მიაღწიოს ამის შემდეგ ეტაპი. So keeping it fresh. Major-ის keeping it very fine-tuned, right? They're not rushing and forcing the issue over top of what could be a dangerous pistol in the pocket. როგორც მსოფლიო ჩემპიონობა, CZ really the only threat. Isn't really much of one. Main gets cleared out. Electronics got this whole pack of players right here with them. They're going to spot the top hut player, and now it's just up in the rafters, and this one goes swimmingly for Cloud9. It is from the pistol win to the 10-5 lead. Only Lin Vision could figure out a round like that. I don't know if Lin Vision even knew what was going on in that round. Opening duel every member of Cloud9 as well coming in with the numbers tonight into the tac pause too. Groove wants to get in on the action. არა მსოფლიო ჩემპიონთა ლიგა რანაირად we're looking for a top fragger of any kind. I don't really have any questions. ჩემპიონთა ლიგა ერთი კონტინენტი არის და მსოფლიო არის ამერიკაც, აზიაც. ანუ ეს მსოფლიო, მეიჯორი მსოფლიო ჩემპიონატი. And Electronic your best player. There's no questions about Electronic. Even though he's just been slowing down a little bit. It's not been his best month. Yeah. You know, and specifically versus his game versus Saul last time, like he was sort of the main problem individually, had an off day. But I think looking at the scoreboard, that does tell the accurate story. Counter-ში არ არის ეგეთი ჩემპიონატი და ყველაზე მაღალი თქო. 4 წელიწადში ერთხელ აშუაშია, მე ვთქვი, ანუ ყველაზე მაღალი რაც შეიძლება რანგით მოიგო არის ეს. So a nice amount of money in the back pocket of Cloud9, a couple bonus weapons to work with in number 16. And we saw the rifles make a difference for C9's CT side. Now, even though Saw have this massive streak on Nuke, 10 straight,
This could be their Roman Empire. Losing it to Cloud9 at the major. This is the one that matters. A little bit of util pressure inside of the A site. Doesn't elicit too much of a response out of Saw. Honestly, they don't have the nades for the counterplay either, right? One molly, double flashbang, all the CTs have with a minute up. Have to shoot straight. Not to mention so Hut Squeaky gonna be problematic for Saw, and it feels like this A hit is brewing. The lack of utility is unbelievable. They don't have a single smoke to stop this. No mollies. Nothing. It's gonna have to be clean shots from Roman. First one's great. And then the next T doesn't see him. He did a great job of keeping his head down, gives himself another chance, and Roman's coming up with big numbers. Roman's one entry right there, that's it. I mean, denial of entry. He's looking for more. He's not done yet. Clean with it. 3 kills from the Raptors off of Roman. And he just tucks his head down. That second T looked lost. Yeah. Had no clue where they got hit from. That's the perfecto right there. I mean, your job is boring as hell as a site anchor until you have to do everything. Dodge that one flash, turn, find that pick off. It is way harder than it looks. If he doesn't find this kill after dodging that flash in before the next one comes right after, his teammate dies on site, Squeaky gets blown open, he doesn't drop on the hut and look like Tom Cruise and get the next 3 kills. The whole round is over and the economy is ruined for Saw, but instead they've got utility now and a chance to actually stage some sort of comeback or CT side. You said Saw were looking for a top fragger in any form. Well, Roman about to step to the plate. Big round to do it. It affords them a follow-up gun round. It affords them much more utility than they had in the last, which felt like the glaringly obvious problem. They managed it. They're rewarded for it. Popping the smoke open with a whole pack of T's, but not actually seeing anybody until Little jump spot over top. You definitely see them now. You do. That's 3. Big numbers confirmed outside. 2 CTs in main, looking for the gunfight, falling through the fire. Uterus down to 40 health. You've also got 2 players heaven. I mean, there are fights on all fronts right now for Cloud9. This can't feel comfortable. Yeah, the thing is, they know. I mean, they already saw 3 people outside. That's indisputable information, right? They have to. It's Cloud9 who have to. Ooh, nice shot. Boomich and Hobbit making sure that they deal with that one peek. And the question is, did he need to peek, right? You had Heaven, he could have stayed hell. Nice pressure out from window, but the trade frags from Boomich, that's 2 kills for him this round. Perfecto's between them. Nice. He looks the wrong way at the wrong time. Suddenly that main opening that felt like their route in is that much rougher of an approach. And with 25 seconds, do they burn time climbing into Heaven? Or do they try to brute force their way through main as 2? Yeah, they're waiting for it. This will be very difficult versus this Crossfire. They might know where the CTs are, but... It's good positioning again. Yeah. It's not the Raptors player, but Muterus behind the vent. Frag back. Cleans them both off of the A. Experienced pieces of Saw succeeding. Yeah, Muterus right now has had a hell of a game for himself. Already a 1v3, that 2K. If he dies... Right, guys, I would... დაიწყო, კაი, დავაჭდება. Zadward! რამდენი ხალხია? MC ჩემგან ხელმარჯვნივ! ხმაურით უნდა შევხვდეთ აქ, ყველანი! აი სანამ ეს ყლავებია. MC ჩემგან ხელმარცხნივ. ჩაიჯუშენ. მზადვართ. აი ეს რაუნდის და დანდრეულია. ეს არის PvP Flows. რასმანზია? ფინალი. შევქმნათ ხმაური. MC ჩემგან ხელმარჯვნივ. ჩავთოთ, პირდაპირ ჩავთოთ, არ მჭირდება ჩემი სახელის გამოცხადება. ახლა ჩემს წინაშე დგახარ თვითონ დუხი დააგდე დღეს ყველას უნდა ნახვა ტახტიდან როგორ აგაგდებ შენ
ხარ სამივე რაუნდი და ჰამეც გადმომიგდეს ბეთლის სიყვარულზე დაწერე და ჩემ ხლეს მომიგებ არა მათემატიკური ვარ და ფაქტები მათ ბასრია flow თუ მასამდე სწორად მიმაქ რომ დავინარიდა რომ დუან მიჭირავს მასა ია რაც არ უნდა წერო შტერო ჩემს ყოფილებზეც რომ იმღერო მე რომ გავაგდე იმ გოგომ შენ მოცემაზე გითხრა რო ვერო რას ერუდირებს ეს ანანისტი თან რას უპირება რა ვინიცის fake grinch ჩაგახჭე კლინჩი საყურეს რატო იხსნი ზუგდიჩი რა უნდა დაჰა ფრანჭიას გოგონებთან უნდა და ბოლოს ბანი არჩია რო შეხედავ ხანგუდიანი და ხანაც მაგცია მაგრამ ნოიჩოდე ჩანსა ყველელი კაცია არც გაიმარს ლეივარს თუ ნიაქს გამიარს ტრასი არც გეი არც ყვის მაკაც არც ფული არც ასი არც ქეში არც სულ ხელი ნისია ბუტკაში დავარი კაი ბითია ახლაგდებს დუხს ამისტონი დუხს მაგრამ ვერაფერს ხარ შავს ვერაფერს ამბობს ამიტომ პირიდან აფრთხებს ნაგავს პირიდან მიახალი ფას ბაზავს ამის პირი გვიაჩნობს დაღლას ამას ბეთი მოგუგე ამ წამს Betlidam betlande imdeni geini mak როგორც steroidi bodybuilders Repsi aquanilo შენგან ბინძურის სისხლი როგორც Hermione Grangers or Raiden Sticky Elvis ნუღარ შეიჭრე Rep devilებს უკეთ kill shots like Eminem და არა ჯუმებს ენას მაგრამ მისი ენა კლიტორისთვის უფრო გამოდგებ გორდება მისი კამარი არ გაორდება გაგონდება შენ flows პრობლემები აქვს როგორც მე სიმაღლის რა სიძახი რა შაი გაკლია აქეთ ნიკით ფიცარი ისეთი გიქენი ბეთლში მე თვითონ ვეღარ გიცანი შენ და არა ღარი გაგიცანი ნუ შახვეთი ხვევით ამოდი დროზე რა მოიგონე ამ ბეთლის მერე ისე მოხდება რეპერები მოსკას გადაფურთხებულზე კონა დამოდიოდნენ მალავასემ როგორც მამა გოდე ჰიპ-ჰოპი და მოგარჩეს მართლა იწოდე რა ჩავდე შენში რატო იგროვებ ან დაიტოვე flow ფიგურსაც აგირევ მერე შუბსაც დაგიჭერ თუ სეზონი გინდა ბიჭო დონე აქეთ დამიდე გიორგი იზორია სშ-ში გრემსაც აიღებს მარა შეამჩნევს დაცვა და ამ გრემს უკან წაიღებს სადილობ და მერე ვეწევი ტაჰას და ჰაჩემი ბოლო ღერია შუბზე ამიშრამი ჩემგან ბიჭოკი დატოვებული ნაკვალები არა მანერებია წყდია დილოდება ყველა მოსკას ვერცი ხიფათი ჩემთვის არი მოსახვები ხო და ქვისახი ვეღარიკები გაგისტორდება სიფათი რა სიძახი ვახობთ ემას მართვანგებას არ ჩერდები შენგან ტოვებ მოგონებას დაისჯები დამონებას გიპირებ იტირებ შედეგი თან იცი დღეს შენ სტულიან შევავიწროვებ დამპირდი რო არ ვიტირებ წინაზე თოვლისთან რისპექტი დღეს იგივე არ იქნება ცოტას გატკენა რიდარდო ქორწილამდე მოგირჩება ნორმ ნახოთ აბა ტაჰას რაუნდი ისევ გადავხედოთ იქ რა ხდება შეჭამეთ ბიჭო ეს მძღნერები ესენი ხო ძე დავაი აბა ტაჰა ნახოთ იქ რა როგორ ისმის ჩემი მაგარ ძმაზია ძიდო ეს არა იმაროსცემა ეს ტიპი ზალა სამი მთელია 12 ნაწილად ავლა ბარაკოპიზე და ნუ პლატაო ბიჭო იცოდე დაგადგები ამ პირზე როგორ იქნება face off თუ სახეს მისწორებს სირზე გენერალს გენეტიკური ბენეფიტი ნუ მეტენები თვით მინდა ბენეფიტი ისტორიული ვარ თუ ვიგებ გრაფიტი იქნება უბაჭი ეს ტაჰას ბითია ხო უეჭველი არ მოგწევს ვისტონი ვარ პარლამენტი მე ვადგენ ჩვენ შორის იგებს ვინაგებს არა ხარ ვაკე და გიგეტავს ბაგეს გაგიჩვევს სახში და ბარს ვინელაგეს და გეხმარებიან ბანი და კამი სეზონში მოკლული რეპერია სამი ნუ აჭერ იგივეს ვერ იგებს პამი უკანა ნოლიკი მკვდარი სონიკი ჩქარი შენ კარგავს სიტყვას მაშინ როცა ჩქარო გიშლიან ფეკერსზე გიშლიან ტაროს ყუილებს ის მე ფული არ ჩაყარო ეი იპოს მე უყურებ კედის უხარეს ვარ ბალანსის აქ დავიდე ვინა როცა რეპერები განას ეს არის ისტორიაზე ბოშე თუ კიდე გადავშ ვიცი მაგრამ გევასები შეძემოკლეს ტაჰაში იქნების და გევასა თუ როგორ აბოსკასია პირველი ვიცი ძლიერი ვარ მე ამ თამაში ორი მეგრელი ერთი პლენში ჭიბრი ჭამაში ვერ მოჯორ ფიჩა ვარ ჰიპ-ჰოპის ანაბარაში გული გაუბოსთან დანამა ჩემი წებანა პივიპი შეგარგო რამე თუ განა უკვე ის დები რამდენი ხალხია ბიჭო გული რაც აბაშენე დავდია გური და ყველა ბატაროს თავისი ჯვარი 300 წლის თავის უფალი ყვავი თუ დაიღალეს მა ჩამოდენ თავი უკვე ყოლია მაგრამ თან ტაჰამ 7-ია თუ კი ჩემ წინაშე დგახარე შენი პანა 7-ია იხალი მე დამყვება
უკანანუ პარავშიდია ჩემი წვეტიანი აზრები წვეთავს სწავლა გმიტია დაჰაკრავს ხალხს მაგნიტია იზიდავს მუდამ სტიქიას ზუგდიდი იცავს ყველგან კამარს ურწყავ ფანჯებს ჯიქია ლაინის უმაგრენ ბაიდი არ გავედო იცოდე ზოგადად არაბარ პედო მაგრამ მესამე ბავშვს გაედო ჩემს ბარემზე ბაუნსობს იმდენია ჩემია მთლიანი დარბაზი მაგრამ ბოროტი ბიცია ამჯერად მოსკავის ძლიერი ნაბას თუ დავდე ლიმონი 1000 დაბას და ვატარებ გაკვეთს მოსიდე დაბს თუ ინმე დგებოდა ტაჰასთან ზოგი წელს თუ თქვები მაინც 10 დავაი ლაინები ხარზე მე შენამდე ხომ მოხაზე თუ კი ხელი ჩამოგართვი კინუ გადაიჭვა მთავზე მე ვწერ როცა ტვინი მკებო ეს ვიზად გადავხება აი სულ თქვა მაინც უჭერს ნებას მაშინ შვები ხელოვნებ აი როგორ აგიხსნა რომ ამ საქმისთვის ტერი ხარ შეხარ ისეთი MC როგორც ფეხბურთელი ვარ იმერებერს ბაძავს არ დამიწყო კალათი მასში ბევრი არტისტი ტიპი ბენთელი საათია რამდენი დღე გათია რამდენი დღე ვერ წერდა შენი დროშაც ისარ წელა ჩემი ვერსი ფერწერა ბენთელი საათია თამე მოვკალი ეგწერა ყველა იჩითება შარში ვისაც შანსი ეძლევა თაფლი ხალხის კეცველა ანგელოზები გეწევა როცა ვზივარ სახეს ხედავ შენ თავს როცა ფეხზე ვარ ვერსი ნახა სერჩი მეძება დახე ჭილია უკვე და ფეხს მიეწება ჩემ ლაინებს რომ მიგურნებ ვინმე მოგცა კურთხება ამ სეზონში მომიწია სამჯერ გადაფურთხება ლოლ Okay. Opa! Mitikas, შაბერე. რა კაია, ბიჭო, ბითები მაგარია. ეს კრინჯი გოგოები რატო დგანან წინტო? დააყენე თუნმე ცოდნე. მე ამ MC-ს ვაკვეთავდი დოსტატის მარჯვენა სახტა დახტა ტაჰატეს თმათუ ორი ხაზია ჩვენ დავარევერცებ ყველა სცენარ ზაღლოაბა სადეკპენა შინა ურცხოვლა დაგიყვანა ლიკაპი თუ გერგება თუ გინდა გეთამაშები ისეთ ბლემს დააკაიბეთია დემნო ხელს დურა კასარიგებს და გარიგებს შეეშვი პანიკებს მოსკამიცემით ბუნვაში ქალი შვილობას გაკარგვინებს ანდრა გამღერებს თითქოს ხარნიას დია სამი ძებელში ეგატირებს სახშინავი წახვიდე შენი წერტარიღებს მოსკა შენ გაჟი მასოდი საპირებს ჩემი ხარ კაი გაფიცებ მოდი შენი ისტორია მოვყვეთ ბავშვობის ემო ბიჭუნი ვერ გიცანი გარეგნობა როგორ შეგიცნია რა მსგავსება ტაჰასსა და ვაშორის ორივე ლამაზი სანახავი არის როცა ხეზე კიდია ფოლკლორში გაიხსნა ნადირობის სეზონი წინაბედზე ესებს ვინდობდი ხო და მოდი დღეს მოგაწვითავს თამაშობ კალად ბურცვარ ლებრონი ვაჩვენე მაღალი level NBA ვოუცა ბამოსიძე ჩემი ფლოუ თაფლივი ჩემო გევოს ფუტრები ფანჩები ცინჯავენ თანგემოს ვარ არცევი არ მაგედოს მოგიწყო ბარჩივი და აგდებ თხონჭღარდას ჭილით და გაგდებ ფოს ამ დემონს დავაგდებ თითქოს ვარ ტრატოს ბეთე ტრაკის თამაში ტრატო არ შემოხვედი თქვენს წინაშე დგას სამედლის ოცეკვების ფენომენი ტაჰა ჩერტყოვი თუ გინდა მოგცემ რიტს აქვე ტასეს დაგიკრავდა სამი მოსკა გრეხს ტაჰას კანაფის ტოკივი სამიოთხი გინდა გამაშიც გამოდი ემსო თუ შენი ჰაერი ბინძური ჰიპ-ჰოპივით მაშინ მეგობარო ჯობს კბილები გამოიხეხო რამდენჯერ შეგადარეს ამას ნეტამართლა ეგ დუღარ აქამდე ვერ სუნთქავდი ახლა პირსაც ვეღარ ხრობ ფაქტი ტაჰაზე ტაჰამიცი 70 რამ ერთი არის მოწევა დანარჩენი 69 კეთილშობილად შობილი MC flow-ში სასოწარკვეთილი ვაკომბოსტოში ხოდა ნუ მეთესლავები გირჩევ ჩაძურეს სოროში თორე თავსტიქია დაგაწდება სოდომ გომორში ამ ქალიშულს აქვს პირველი ღამე როგორც პატარძალს ისე არ უნდა აგაცილო შენი თმის არ იყოს თუ დონე დაიდო მოსკამ სეზონი წაიღო სახში ტაქსით უნდა გაგაცილო როგორც ნიკოლა ტესლა ორგანიზმში ვატარებ ემსებს წინაღობა შენთვის ჩემთან თუ ომი დაიწესე თავს უწოდებ ტერორისტს მე დაგანახება წესე არ არის ზუბანში ხლა პუშკებს თუ აფეთქებ რასადი რო ფუზიზე გაიგე სისხლის გემო ჯობს კარიერა დაასრულო მემუარები წერო მოსკამ როგორ გიხმარა გაიცენო დორდი დაიღალა პლეიტის დაკვრი ჩამოჩდეს და დაისვენო It's
sleep, rap repeat, მოკაბითებზე MVP max kills ყველა გამბიჩი I kill თუ გამიშვი Seals dealer like dusty beats ფინალი ჩემი დალაბლს არის ჩოდრს მაგრამ ყობიც გონია კაპელატრის შენ ზევნა დირო შენგან გავაკეთებ ბიტულს ახალს ვერ ერგები ბრო მე კი აქ მოგიწყობდი თორს ვერ იღიმები ბრო ბეძას სუდარას გაფარებ ჰიპ-ჰოპს არ ჭირდები ბრო მე რაც დავიწყე იმას ვამთავრებ რა სიჭინთები მეგონა მაგვერს მოჯმისა სერბი ჩემზე სველდები არ ვარ ჯიუნა მარა საიდან მომიტრიეთ ეს როხროხა MC აი იმ გოგოს ხელი ძალიან პიზდეცია იმენა რა ვიძმებო მე დავდგებოდი მაგრამ ჩემთვის მოგეცა თქვენ MC ჩემგან ხელმარცხნივ პინოს ბიტი მაინტერესებს ბოლოც არა კაი ბიტები იყო ორივე კაი ბიტი იყო ხა რაც იყო მოსკა ქარიტა ჰაცნარი ჯადო ქარი ჯიურის წევრებს რაღაც კარნახობს არ ვიცი მართალი გითხრათ მაგრამ მე გავედე ხიდა და მსფეროში ხთამი შევამპრიე თავი და თავიდან დაიწყო ამბავი სცენაზე რავი ვერ გამაკვირვეს წამით მაგრამ წამზომია ჩართული და აჩვენე გზაბიც შეხარ მორიგი მგზავრი ამ ჰაიპის რომ მალე გადის მე მატარებელს ვატარებ და შემდეგზე შენ ჩადი არ მეცლება მიმიკა მიმივარ კიდე ჩადის ფინალი მე მიმოხს და გიფასებს სულის სადილს შეფი ვარ ამ პროექტის სადილს მე ვაყრი მარიუს დაჰას ვერ დააგდებ სამჯერ თუ უყურეთ 8 მილს მაგარი დასაჯმელი ხარ მაგრამ რა საყვარელი ხარ ცოტა აზრი დაატანე იმას რასაც ღერი ხარ ჩაკეტილი ბიჭი ჩახარ შენი გასახსნელი ვარ მე უკვე მოგვარებული შენ ჯერ ასახსნელი გარ შენი ხელოვნური ხვიშეცლები მარტივია ბიძე შენ არ ხარ პოპს მოუკი უფრო კოსტასანი კიძე შენ არ ხარ განგსტერი ტირიოლარისტები ვიძე იცინეს თელი პროექტი როცა მე გავიხვიძე შენ ხარ მანქანა ჰაიპის მათი ვისაც ვეზიზღები უოს ვარ ბალანსი ამ საქმის შენი ხბები არ მინდა საქმეში პირველი და ბოლოც მე ვიქნები ნამდვილი მართალი არ მიყვარს და შენი ხბები მაგრამ სიტყვა ფასრი გაგიტანენ გარეთ შენი ძმები როლი რჩება იგივე და მარტო შენ გამოიცვლებ ყველგან წვილი დავსვი სადაც გავაგორე კამათელი ჩემი ეგო მოითხოვს რომ ვიწინ მიტას გადავთელო ჩემ ფეიქო ბევრი რეპერისგან აღებული ვითო ფლეივა წინა ბედზე უცნაური პონტი რატო შეიქმნა იქნებ გადაწონა მძიმე ბეთრი თქვენმა ქეიფმა ან იქნებ თოვლი და გებასა და ცოტა ქეიხარ მერე თვალებში უყურა ყვირის ძალიან გეიხა ეს აქცენტი თვითონ მოიგონა მოსკამ შეირხა რო კითხო მე გრელი არა ძამა აბა ჩემი ძმა თუ ხარ ტრენზე შემდგარი რეპერი ხვედი შეიკა და შენი ხდი ჩემი ცოდვებისთვის ბიჭო PayPal შენ კარგი გლადიატორი ხარ ედრები კეისას იყო პირველი მაგრამ ახლოს არ მიგიშვებ არ უკრავ საკრავზე მაგრამ მე გიტარე ხიდის შენ მუცელში პეპლები და ჩემ გულში აქ ბიტის გეს არ მინდოდა სამი გვამი პოროტემა მიბიძგეს ვიცი დღეს პირა დავიძინებ რადგან აურა გიზია ტიტი მეგრელთან და ვიციდეკ საღო მაგრამ ვიცინებ და პანჩებსაც მესვრი ავიცილებ მიგიცინებ თქვენ პუდები არ ვაფიჯებამ პრინციპებს გადმომიხტა უცოდველი კვიცი დღეს აქ შენი კლასელები იყვნენ ჩემ წინ და იტირეს კიდევ ერთი რეპერი ვიც ციტირებს 3 2 1 ეგ ფულაფები არა პროსტა ჩერდები ვერ ამჩნევენ ეგრე როგრა მაში ყველა ფანჯზე უნდა გავჩერდე ხოდა ვერ მორჩები ჩემი ვერსების დასრულებას მაგრამ არ ჩერდები უნდა გავუძლო ამ ცდუნებას ქართულენას რამდენიმე მოყვება გართულება გვაქვს უამრავი სიტყვა მაგრამ თულად რამე უხდება მოსკას კიდევ კიდია და საერთოდ არ წუხდება ბულეტო და დებულება ახლა დაუსერიოზულდეთ ხო გავუშვი ბავშვები სად ვიყავი გამახსენ უი მოსკა რაშვები რომოიგეს ქაირება დაიყვანენ აშები დაში არ გებეცლავები პროსტა გეთამაშები პროსტა შენი თამაშობ და შენ გონია გაწვები შენზე მახალი ვიქნები მიწაშის თუ ჩავწვები შენი რიჩი პატარა ვერ მოწება პანჩები ციხარ გახარ ერთი ხუი და თან ეგრე დარჩები ციგები რამ დაგიტოვა თუ გაქრამე დაუფლებს ასე რო აკეთებს თავი კლუბში გონია როცა მიკროფონი მაქვს ხელში ყავს მელანქოლია დაგოლ ბიჭო არასდროს გონია ბიჭო გიზი ხوار არის ბოლო რაუნდებისთვის მზად ვარ ბიჭო MC ჩემგან ხელმარჯვნივ jump ბიჭო რა იყო ეს რაუნდი
ვერ ვანახებ შოუს ვეცები როგორც საით ბიჭოს და ამ მიკროფონს იმისთვის ხოს რომ უკან გაიკეთოს ვაბაუნსებ მონოღოს და ამონა რომელიც ფუზიზე დაძრევად გიორგი იზორია მოიგონა გამოდიო და კიდია ვინახარ რასერ შენი გონება დამსტერს ხვდე რასაღწერ მე ვაღწევ შენში როგორც 4 აქწევ და ჰაკედ მაღალია ტანიც არ აქვს დაბალი და დეხილია მოუძებნოთ მამალი და აფრიკელია 100 წელია წყალი არ აქვს ჩაბარდელია ერთი იმედი დარჩა მართლა არ არის მე აფრიკაში წყალი ელოდება ჭას როდის გაუთხრის მისტერ ბისტი ხან ვესტი ხანი კაი ხო ეს ტანზა კუდურო მოგიტყამ პლეილისტი ისე როგორც თვალის ფილმა სერუდო ტაქსის ფარას მაგიგან ოღონცი მეუბო ელმატადოროს დაგოს ვანგრევ კერძე დაგაწყობ უარდებს ვულკანოს კი ვიტყვი რომ დარჩება კამარი მაგრამ მას მოარგებ ამ წელს და ამ წელს არ არის შენი მოსკა აქედან გაგწევს დინამიკებიდან ქარი ვარ მოსკა ამასაც არ წევს კომპლექსიანებს კომპლექსურად გაკომპლექსებთ ეს არის კომპილაცია ტექნიკურად ტაქტის ტექნიკასთან დემონსტრაცია შენ ფაქტობრივ ფიქტიურ ფანჩებს მე ფაქტებს გადაურევ მესამე რაუნდი არის შენთვის კულმინაცია ეს არის შენი ფინიში ეაკულაცია შემიძლია რითმების ბიტებზე კალკულაცია ეს არის შენი შეიმი შენივე კასტრაცია არათვიფში არ ხარ ესა ჰალუცინაცია რა ფულა ფონობლა და არ არის რეალური სახე როცა იარაღი პირველად მაგ დაწუზე ნახე რასტენი რასისვრი როცა ისმე შენი სვრი არ მღერი შენ ყვირი აღარ გააღობირი მოსკალოვა როცა ახურებს ისისვლება ჰავა უხდება თემას ვით სიგარეტს ყავა თუ არის ეჭი რომ ვარ საიდადილი მძოროს ვერავა მე ამასვლი სანამ შეუტევ ხლი ვავსებ ჭიდებს დავცლი ვაწყობ კომპლეჯეტლი წერს სცენარს სტენლი ვიცმევ ოვერსაიზებს დღეს ბიძე ტահას ჩავიცმევ ჩემთვის ხარ small size მარა ხმარებაში გაიწევ აი თოლით ბევრის როგორც აი ფონი ხელში ისე ცირად ისვი ბელში თითქოს პელე ცხოვრობ შენში არაგან არა მეზგერში ეს არის მარაგანა ამბელში შეხარდა არაგანა თან ფერში ჩემი ფლოუ უნდა გავათაო შენში შენ ხარ საკუთარ თავზე წართმეული მორალი ხო შენ ხარ მერლი მენსონი შენ თავთან გინდა ორალი მეორე რაუნდი ტახას ესეთი მაგარი ქონდა просто იმენა ყველა ნაკადზე დააჯვა რა ეგაა ძალიან მაგარი რა ანუ ისე ტექსტ რო წერო ბიტთან ერთად თან აჯვავ რა მოწინააღმდეგეს ან მაგარი მეორე რაუნდი ქონდა ტახას ხელოვნური ხატბარი კივით ვამუშავებ წისთვის თუ ქარი ქრის მაგრამ ქარი არა ბიჭო სიო ხარ თუ და გები წები კავკასიონთან მარტო ფოვარა კადრებს დებთან მოსპოფლიანად გარგემსებს რაც იბოდიალა პანჩებს ვინც იხებს ლიანად ხვავერსებს პატარების ვარ კაპეზე ვუტომშამებს და ამლექსებს მაგრამ მაგდონეს მე ვაწესებ შერო იბარა ბრაწესია მე ავყო ბანკსულ გავწევდიეს მარტო ეს ნახო ჩვენ აქცევდია ჩემ წინა გობასას გასებია უდინი გავაჩენ ყვია გადაპულტი თვაჭერ ხილავს სვალე შენი მოუდი ელემენტი დაგიღეჭეს არხებს ვახშობ ფლოუ ვერცედები პიცეთები პიცე არის ფლოუდი ისედა ციცი წააგები სიამოვნე შოუდი ბეცე თავზე ეჯმეო და თან უხარია მაგრამ ენას იშვერს მაღლა ფული იცის ზამია ტიპი საერთოდ თუ არ ჩანს რაღაც დასამალია სხვისი ხლე თუ კიდევ სპირში არ ხარ კაცი ჭამია იყავი ჩუბა თუ არ გინდა განახობნელი გადასატანია ყველა რეპერი არ ბალაპარაკო მოკალი შერიფ შეზე მეტ პანს გააძოს მამა ჩემი ბეთლი თქვენთვის გამოწვევა ჩემთვის იზი მანი გვიზია უხსნელი გიჟი ყველა ფლოუს თავშე საფარი თქვენი რეპერები უკალი არც ერთი სვა შესადარი ჩემამდე გაკლია ნიჭი და 40 კილოგრამი რამე მოიფარე არ გაციუდე გაკინავს თოლში ყვიტლა წერა ჩემი წერა იყო გაგწირავ კლიპში ვესტი ცაცმა კაცო მაგრამ ვესტი დანსი თავს ტანკში არ გაერკო ვიღაცა თუ კიდე დანს გიგავს მე ვარ რეჟისორი პივიპის პირიქით პირიქილიგის კილიც კილები მივიკო პროექტი პლაგი ლირიკის ვინიტრი პანჩებს გიმიკის ვინაძრებს უკვე ვინიცი ჩემი ლაინი ბაზუკა და მოსკა ჩემი ტირიზის ბაგავ შენი პროგრამა და გაგიცივდა სენა შენ არიცი არც ქართული და არც ჰტლმ ენა მაგრამ პულტი მე მიჭირავს ვაკონტროლებ კანალებს აქ
გამოსვლას განანებგან ვითარება განახეთ თქვენ თვალწინ გამიზარდე არ წაბაგე თავი გავლახე თქვენ მაინც მესურით დავახებს დავაშენებს სხვა ასასვლელს პატარა ბიჭი და მე კარგა და ვერ აგნებს გასასვლელს და ღირხარ არის ფასადევს ბანჯი ვერ მინდრევს ფასადებს თუ კი პეთლი ინიშნება მე ვბაზრობ წინ მასადევს მასამწერს ვერ სუნთქაბო ვერ ვეშვები მასაწევს ყვინი მეკრებს მასალებს და ეგო მეტყვის დასაჯე მე ხალხს ლეგალურად კლავში გნიდან არ ვარ დასაჭერი მე ვარ ცუდი გამაღველი ყველაფერი გადავჭერი არა მომყავს გველი ენი დამჭირდება სათითე რადგან ვის და მიდრა ბედზე სენაზე გავთითე სახე ვიცი შეეცვლება ითმეს მოსკა კაცივით უნდა ვცემო რადგან მინდა მერე ვცემას პატივი გუგას უბარდოვებ თვალის გუდებს როცა ბუდებ უგებ მასათისე რო ვერავინ ვეღარ გამოუღებ თუდევს ხარისხია მსენაზე აქ მე ვატარებ უღალს და ეს ვერ სიწარმეტების ახალი ჰიპ-ჰოპის ბუდეა Let's go! იმარო ჩაგდო ვარდი. ბიჭო, რა პროექტი დაიდო. რა პროექტი დაიდო. მე არ ვიცი აქ რა მოხდა. მაგრამ მე ვიცი რომ დღეს ვინც აქ ვართ, ყველა მოვიგეთ საერთოდ. შევგვნათ ხმაური. ბავშვთა შემდეგი ფინალი უეჭველი ლაივი უნდა იყოს რა. ძმებო, უეჭველი ლაივი უნდა იყოს. ხარებთ და მინთებთ მეგრელები რო ხართ თან ესეთი მაგრები რა. ხმაური შევგვნათ ბიჭებისთვის. სულ თემში. ეს ბიჭები არიან ყველა, ანუ მარტო მეორე რაუნდი ტაჰასი. რომ ეს ბიჭები საუკეთესო რაუნდი იყო სეზონის. სულით ხორცამდე. ვერ ვიტყვი რომ საუკეთესო ბეთლი იყო სეზონის. თავისი სიტყვებით, თავისი ყველანაირი პერფორმანსით მინდა ორივეს მიულოცო, ის რაც აქ გააკეთეს და თქვენ მაყურებლებო, ეხლა არის ზუსტად ის მომენტი, როდესაც ჩვენ როცა გიფასებთ ეგრე არა, თქვენ უნდა შეაფასოთ ეს არტისტები და ხმაური უნდა შევქმნათ ამისთვის მაქსიმალურად ეხლავე ამ წამს. სანამ ჟიურის წევრები ჩვენამდე მოვლენ, მადლობა მინდა უთხრა მონო ჰოლს იმისთვის რომ ბიჭებს მისცეს საშუალება რომ ეს ყველაფერი დიდი აუდიტორიისთვის ენახათ, ეგრძნობინებინათ და იმედი მაქვს რომ ყველას ვინც აქ ხართ მოგეწონათ, ხო სწორად მესმის. არა, ეს ეხლა რასაც უყურე, რაც მოხდა. ხმაური შეგვიძლია მოსკა მანამდე ბევრად კაი იყო წინა ბეთლებში. ზარებდა ჩვენამდე. აი ეგრე. მადლობა კროკოს, რომელიც თელი სეზონის განმავლობაში გვერდში გვედგა. მადლობა ინსაუნდს, რომელიც ზრუნავს, რომ თქვენი ყველაფერი კარგად გაიგოთ. და მადლობა ჟიურის წევრებო თქვენ, რადგან ეს გადაწყვეტილება უნდა მიიღოთ. ბიჭო, ხა მე არ ვიცი რომ ამ ტიპს როგორ პიროვნება და არ ვიცი და არც მაინტერესებს, ანუ რეალურად ის უცხოტები ვარ, რატომ უნდა შევაფასო ეგრე ტიპად რა. არც ამ კაცს არ ვიცნობ და ეხლა როგორც რეპერები და ის ამ ეხლა ფინალი იმენა მოუგოთ ახლა. ან ერთი რატომ ნაჰეითო ან მეორე რა, ორივე ქართველები არის. მოგესალმებით. კაი ტიპები არიან, კაი საქმეს აკეთებენ. ყველას ხმაური მეგობრებო, ხმაური. თითებით ძალიან საკაიფო იყო. ნუ მესამე ბითმა დიდად არ გაასწორა, პირველი მეორე ბითი ძალიან საკაიფო იყო. ამბავი როგორც ყოველთვის და მინდა რომ დავაფიქსირო პირველ რიგში ის რომ ძალიან სასიამოვნო შეგრძნებაა, როცა ორი მკვლელი MC ბაზრობს შენს ინსტრუმენტალზე. ოკეი. მე ამის ბითი მაგარი იყო, კასას ბითი მაგარი იყო მეორე ძალიან კლასნი ბითი იყო. და ტაჰამ დაგლიჯა რა. მაგრამ იმენა საუკეთესო რაუნდი იყო ჩემთვის. გილოცავ flow ესეთ კაი პონტს. ბევრი ხმაური. просто ეს გოგოები გაიყვანონ რა, ანუ შემდეგ სეზონში აღარ დააყენონ ესეთო, ძალიან კრინჯობაა. მაგას ჯობია რამე ბანერი დადგა. გადავიდეთ ახლა ჩვენ. ანუ კრიტერიუმები რითის უნდა შეფასდეს MC-ები გათვალისწინებულია თავისთავად და არის ურთულესი, იმიტომ რომ ყველა კრიტერიუმებს აკმაყოფილებს. ვაფშე არ იყო ახლა ფინალის გადაწყვეტა რთული რა, ვაფშე არ იყო რთული. შეჭამა კაცო ტაჰამ ახლა მოსკა მევასება რა და მინდოდა რომ მოსკას მოიგო, მაგრამ ტაჰამ შეჭამა. ფიქსირებული მაქვს ჩემი აზრი რომ ორივე წარმატებას გისურვებთ.
flow ავიღოთ. მეც ბაჩან არა შეჭამა ტახამ კაცო გადაუარა რა. მიყიდა თავისი flow-თი და გადაუარა იმენა. აგრძელებს და აგრძელებს ეს ბიჭი. მეორე რაუნდი? ყოველ ლაივზე. მოსკას ზუსტად იგივე პოტენციალითაა, პროსტა მოსკა ბევრად ნაკლებად ყავს მე სცენაზე ნანახი და შესაბამისად ეს ამბავი მოქმედებს მხოლოდ flow ძალიან მაგარი. უნდა გამოვიდეს მეორე სეზონში რა უეჭველი. ტახას გარეშე ფლეივიანი და შარმიანი იყო. უღამია კრამ ტიპის ყურები. punchline-ები ორივეს მხრიდან საოცრებები არა. მე ბაჩან მეორე რაუნდში მინდა თავიდან დაუყურო. დავიჭერ ნეიტრალურ პოზიციას და არსებობს კიდევ ერთი რამ, რომელიც ჩემთვის სუბიექტურად აი ძალიან გემოვნების ფაქტორი არის, რასაც ქვია შარმი და ფლეივა და ეს აქვს ტაჰას, ხალხის აყოლიების უნარი. ტაჰა, ჩემი ხმა ტაჰას. რამე თანაბარი ბათლი რო ყოფილიყო ვიტყოდი რომ რაღაც მაკაცობენ და მაგიტომ ისე თქო ხმა მაგრამ მე შეჭამა უმაგრესი ბიტმეიკერები, უმაგრესი არტისტები, კიდევ ერთხელ კასისთვის შევქმნათ ხმაური, ჩემი ძმები. კიდევ ერთხელ მეგობრებო, მზად ვართ, კონცენტრირებულები ვართ. სტუმრად არის ჩვენთან პირველად და როგორც ვიცით ისე, კრიმსისთვის შევქმნათ ხმაური. ვინო? Yes. გამარჯობა კიდევ ერთხელ. შევეცდები რომ ეგეთი ძალიან დიბ Okay. აი. ეკადრება? მე გადავი, ბაზარი არა. Bravo. საღოლ, bra. მოკუჯისთვის შევქმნათ ხმაური! Bravo მოკუჯი! სად არის მოკუჯი მოიყვანეთ ბიჭო? აი კაცი მოკუჯი. რაც მინდა თქვა რომ ალბათ პირველი დღიდან flows და PvP battles ვუყურებ და მონაწილეც ვიყავი. ძალიან დიდი მადლობა მამა ორი ადამიანის. ერთი რა მონაწილე იყო ეს არ მახსოვს. battles მომიწია რომ აკვიდგე და რაღაცნაირად ის. ეს იყო ჩემი აზრით საუკეთესო რაც მე მინახავს PvP battles და flows ისტორიაში. Top. ეხლა. ორივე MC. უხაბაზარი. super მზად, bulletproof, top suit. Amazing, ძალიან მაგარი იყო. Okay, cool, მაგარი ძალიან, bravo. საიდან very impressive. ამ რეაქტიულმა ხმამ. ეხა ინგლისური სიტყვა რამე ძმა დამახმარე, ინგლისური სიტყვა დამახმარე? I'm feeling very good. ძალიან კარგად გგრძნობ თავს. ესე გადაწყდა სულ ორივეს შენს და შენს სულოგისმენ და სულ What the fuck man? Oh shit. So cool person. თქვენ ლაივებზე, მაგრამ ესე გავიყავით მე მოსკასკასკენ ვარ დღეს. მოსკასკასკენ ბაზარი არა, მოსკასკა მაგარი კაცი. არა, ჩემი აზრით მოსკასკა ამ ბეთში ხმას არ იმსახურებდა. ეს სახეზე ტატუებიანი კაცი მოიყვანეთ აქ. ბიჭო, შენ სოფლიანო? არაფერი არ გაქვს ცხიმი რო იოფლიანი. ვაა. ვიდით. მოკლედ ჯერ იცით რა მინდა, ერთი წამით ვიტყვი. ვაფშე ყველა თქვენ მადლობა რომ მოხვედით, ბილეთები შეიძინეთ და ანუ ქართული ჰიპ-ჰოპის საპორტისთვის უდიდესი მადლობა, იმიტომ როცა ინდუსტრიაში ფული ისიც ვითარდებიან და მოწყვლილი სიყვამხა დაჭერა რა საპორტი ვიდით დროზე მადლობა ყველა საპორტისთვის ძმებო ჩვენ together შევძლებთ რაც ჩემ თქვა შენ ხმაზე მე ვიცოდი რომ შენ შეგიძლია მაგრამ ნუ გადააჭარბე და ვაფშე მაგარი რამე გააკეთე flow-თი უფრო კარგად იჯდა ტაჰა აი პირველივე რაუნდში თავისკენ წამიყვანა
მეორეშიც, მესამეშიც შენ რო 90%-ზე გეჭირა სიტყვაზე flow და ხალხი ასადზე ამიყვანა, ეგრევე ვიტყვი რომ პროცენტულებში აშკარად მათემატიკაში ვერ ვერკვევი. ანუ პირდაპირ ვიტყვი და გაგვიჭირდა მათემატიკაში, მაგრამ ნიჩეო, ჩემზე უარესი ვიყო. მოგებული აქ და მეორე ტურში ისეთები აკეთა Sky's და ფავორიტი გახდა და Sky's და ბანიზეთ მეორე ტურიდან, მაგრამ როგორც ადრე ვთქვი, ბეთლია ჩუაკ და ჩემი ხმარ და ახალს. ერთი წამი მილოცვარა, ჯერ არ მიულოცოთ. არავინ არაფერი ერთად იყვნენ. ერთი წამი იდეკიდი სადაც ხართ, სურპრიზები ხო გვაქვს? იმ რაღაცა მისმის სახმა. ეს ძმაკაცურად, რეპერულად, გადახვეულად, ეს შენ ძმა. ეგრევე პრიზი მისცეს? ეს ჩოგოს ანახე ძმაო, 4 თვის მერე რო რიცხავს ხოლმე პრიზებს თო. მადლობა. ჩაიცხე აკაცმო. ეს საქმე და აკავდივარ შემდეგში სო. იდია ძმაო, რა ის? კაუნტერი ეგრევე პეროპეტში გავდივარ. იცი შენ ჩემი დამოკიდებულება შენს მიმართ, როგორი სიყვარულით ვარ და როგორი სიყვარულით ხარ შენ ჩემს მიმართ, ჩემი ძმა ხარ. ჩემი ძმა ხარ, იმიტომ რომ შენ მუდამ შენს levels განამტკიცებ, აჭარბებ და ყოველთვის ახალ და ახალ ნაბიჯებზე გადადიხარ. მადლობა ორივე არტისტს იმისთვის, რომ ჩვენთან ერთად ხარ. იმისთვის, რომ მარტო მეორე რაუნდით მოვგო. მოსკას სამივე რაუნდი. ეს არტისტები ჩემს მოწყობილ, გიოს მოწყობილ, ნიკას მოწყობილ სადღაც 8 წლის წინ დაგეგმილ პროექტში მოხვდნენ და არიან სუპერსტარები. პირველად ჩვენს ისტორიაში უნდა ვთქვა, სულ პირველად ეს წინადადება. და გთხოვთ, როცა ვიტყვი, მაქსიმალურად ხარით. აბა. PvP flows. პირველი სეზონის გამარჯვებულია დაჰა. დამსახურებულად, ძმაო, დამსახურებულად. ჯერ არ ვიშლებით. ყველაფერი ხო გვახსოვს? სურპრიზები ხო მაგრამ ბანიმ უფრო გაუკაჩა რა იმას რა. იმიტომ რომ უნდა გთხოვოთ ორივე ბანის და ამის სტილი თითქმის ერთნაირია რა და აი ძალიან ახლო ის იყო ბეთლი. გესმით? გვინდა შემდეგი ბეტლი რა გვექნება გავიგოთ? კი. აქ face to face ვითხოვ. MC ჩემ გახელმართ. ეს პელე და ნიკი ხო? ოპა. და ის არიციან, მეორე არიციან ვინ იქნება, ხო? და პელე მოვა, ხო? მზად ვარ! ჩემსავით კბილი არა აქ ამოგებული აქვს. MC ჩემ გახელმართვნივ! პელე! ოპა! ეს კაი ბეთლი იქნება. აუ პელე ძალიან ველოდები ამ შოუში თო. просто როგორ ხდება ეგ ერთმანეთს უაგინეს და მე შერიგდნენ თუ რა ხდება ძმებო? ო პელე ძალიან აპასნია ბიჭო. პელე ძალიან აპასნია. პელე ძალიან აპასნია თო. ეს იყო PvP flow. შევხვდებით ძალიან მალე. რა ხდება აქ? დაუ ხოძე ძმებო. Four sets of eyes glaring up at him. He's not even trying to win it. So you literally have no time for the defuse. A wet fart. Bicho, მოიგეთ რა და დავაი bicho. No chance. Sal. Sí, mi amor. ¿Cómo estás? Why do you guys want me to call anything else? Oh. ¿Por qué? So Saul taking edge. არ ვიცი მე ვერ გავიქ. ბანის და Sky's better შემდეგ ორ შაბათს იქნება დიდი ალბათობით. იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში. Cloud9 have to up the ante. 2 out from winning the map are Saw. 2 out from a third overtimer Cloud9. They'll need 3 in a row to win here. Now, in total contrast to what Saw just threw out in this T side, man, we've had some real slow burns. It's both the ramp players dead. It is a 5v3 in the opening round of their second OT. I mean, Cloud9. Pacha, ძმოის. ეს ტიპი. ფეროდუალოსოს არ გავწმობას გაფიცებ შეხედე. Yeah, right.
If Electronic wasn't that sharp, jumping in over the control panel, Cloud9 pushing the right buttons this time, and we're tied at 17. Yeah, ტიპი რას ეხადავება? ტიპი რას ეხადავება Cloud9-ს? სორღილაკებს დააჭირეს ამჯერადო. Beautiful entries. Cloud9 instantly tie and take a wind out of the sails of Saw from რა ღრუტოებმა მოიგონ დაახույეთ რა ღრუტოებმა. Very powerful attack. I mean, I do appreciate that Saw. ეს They haven't ეს იმას არ გავს რა ქვია მინიონების იმაში რო არის რა ქვია მაგ ტიპს. of this match that has had me believing in them the most, which is that სტაფილოსფერის ზმანი რო აქვს ბოროტი რო არის. Saw as a team that aren't scared of anybody. And even when they're down, they still play like themselves. ბანის კაირესი არის კი, ოღონდ მოკვდით მე რაღაცა. They know money could become a problem. ვექტორ, ხო თუ ვექტორაო თუ რა ქვია, ხო? სტაფილოსფერის ზმანი თუ ელასტიკებით რო დადის. Actually a little scary for Cloud9 because they don't guarantee that they win this round either. სუპერ ოჯახში დაბალი ქალია ეგეც, ხო? მაგრამ ის ქალია და მე კაცი. Is coming in. ეს მე მგავს. ესეთი ვიქნება 31 წელს ასაკში ძმებო. მაინც გეყარებით? ნოლიცამზე ძმაო, რა ჩემი ბრალია. ისეთი გუნდები დავწერე რომ შანსი არ იყო, მაგრამ თამაში ვერ უნდა მოიგოთ. რა ჩემი ფეხები თოდი ფურია თუ გატროლავდა ძმაო. Have been pretty good at defending against the extremely aggressive maneuvers, and even in rounds where the lobby has been taken over by the CT side. ხო, ეს რაუნდი მოიგეთ, რომ კიდე ერთი ოვერტაიმი იყოს რო რამე. And just playing scorched earth, letting it be theirs, taking another part of the map in exchange. It's not even like Cloud9 were forcing an opening in that last round, right? It was 2 kills presented to them with the failed ramp push. Curious to see what they wanted to get up to. Credit where it's due, though. They were so ready to follow through after those frags, and Electronic through the smoke. Looking to test ramp yet again. This time it's just Ujurk's back. And willing to go down, but Electronic, he's going to try to follow forward. Fire forces them to hold. Nice way to win that. Why slow? Really gets hit low here. Inside of the lobby. This is the point of the round where even there's no kills yet, just for the moment. Muterus also low. This is the kind of map control that can get the CTs to make bad rotations. And I mean, Cloud9 have set this up in a conditioning perspective that they could go upstairs at any time. We've seen them use the late rotations. They punish Saw for pushing late. I don't know if they will this time. It looks like a good timing inside the lobby. Just waiting. Get the kill. Damage, but it's simultaneous pressure. Muterus, the lurk out through the smoke is caught. Another player is going to have to pick up that bomb and put it down. Will they cover off Roman? Yes, cover fire through connects. Oh my god. And but think about all the damage. Is it enough to justify not with the lack of money? They almost got cleared out in the last round. These guns are instrumental. Cloud9's slow burn to the B site with all those players ready to roll gets them their 18th. And fair play, they've been so good at denying trades on this T side with those entries. The double kill inside of ramp, countering the exact aggression Saw wants to get away with into the lower setup. Or you've got Ujurks in this peephole. He's got the angle he wants. He has enough time for the spray, but can't get the kill, and is not ready at all for somebody to be coming out of where it looks like they should have just gone for the retake. Story has a second to stay alive, and he doesn't. Oh god. The money. Oh, it's so bad. This is now to fight for a third overtime. And the very first chance for Cloud9 to close this map. Yes. They have clawed 3 of those opportunities out of the hands of Saw. This is their first. And the only reason Electronic's able to catch Ujurks is because he doesn't get his kills through that peephole right away. And there's also, again, no defense against control side at all. What's the buy look like? How little do they have? Because we saw Cloud9. Definitely not enough for an op. Remember that MP9
the bare bones fight Cloud9 were able to utilize in order to keep this game alive, honestly, they come out pretty damn okay. Yeah, that could be worse. 24 კაცი გვაკლია 6300-მდე რა. ისაც არ გაქვს გამიწერილი. There are big advantages here. უშო კაი გუნდია კი. მაგრამ პირველი მაპი მოიგონ რომ მეორეც მიაყოლონ ეგრევე. Again, we see some of the best rounds they've been a lot slower, but they've also ჯარა ასეთ ისე იარაღები აქვს, მაგრამ ისინი ნელს ითამაშებენ, დაახარჯინებენ უტილიც. იციან რომ უტილიტში გაჭედილები არიან. The right way to play against this. Their biggest issue is, do they have the resources? Oh, nice position. That could be a great position here for აუ Muteris. ერთი მოკლას და გადარჩეს რა. Hell of a spot to try and fall back from. And there's not just one solo lurk outer play. There are 4 players coming at him. And as he looks to strike, he misses his chance. Sure, it's damage. And Story not able to capitalize. Hobbit survives it. It's Aerostos to come out from main. The bomb delivered on his feet. Yo, we're gonna run it back, aren't we? A second kill off main, low HP to Hobbit because of that initial position from top garage. Oh, it's Perfecto do. ვოკალით ეს ნაბოზარი ეს. Late round. ვოკალით ამის. უჭუ ჭათმებზე დავაფსიმე. Hobbit in the first half. Perfecto throughout. They have to pause. The bomb can be camped. It's 2 good spots to watch, to hold on to everything. But sometimes the trades haven't been there for Saw on the CT side, and I love again, to make him nervous. Such a contributing factor. აი სტეპა სპეციალურად მეინში რო არის. Any of these players make a არ გამოხვიდი აქეთ შენი. არ გამოხვიდი. Oh, he gets his chance. He gets his kill. It costs him half his health. Do we have a molly? No molly for opposite. Ara! Ara! No! Perfecto getting a second, and then suddenly Ujerks, he's got a clean cross and a smoke in main to put this bomb down. Again and again, it comes down to timing. They squeeze them, and Saw's knees buckle in these moments. But here's the retake coming in. All that early damage done. And he thinks it's a planner. Hobbit got off sight. He's crossed over. The shot's missed. Ujerks got 40 health. The bomb is planted, front sight. And now as he gets on top of it, he's going to tap it, and he's going to clear out this hut. It is Hobbit to have crossed back, seeing that it's not there. He knows exactly what is up. The knife is out, and Saw goes down. Cloud9 in the second OT. Oh my god, after that. Bombi გაქვთ თქვენი დებილი დედა მოუწყან მე bombi მეინში გიგდიათ თო როგორ აგებთ აი ამ ხილა დონეზე როგორ აგებთ ეგეთ რაუნდებს აი მე ამათი აუ აი ამ გოგოს მაგრა დავბომბავდი იმენა რა შენ გენაცვალ მაჩუმატი კაი ბევრი არის ლაპარაკი აი ნავის ვიდეოს უყუროთ აბა რა ეს არაკი აი რა შენ სანდროტო You need to molly short, extinguish, and go CIS. Insta or do I wait for you? Guys, look! Guys, I know how to fix this. What do you want from us? Hello?
السلام عليكم اعلم انكم حين في بودكام للتحضير لبطولة ميجر اتمنى لكم كل التوفيق في ميجر اكيد هيكون من الافضل لو كانت موجود في تيم. Thanks. Sasha says hi. Ora gatrolles tipemma imena. Кайф. Ne. Максим გარეს უსმენდა ხოლმე. აუ აქეთ რო გადავდივარ აი აქ. აი აქ. 21-ში იწყება. აუ რა თამაშები წავა. აი ეს იქნება კაი საყურებელი, იმიტომ რომ ყველა კარგი გუნდია. აუ აქ თამაშები აიწევა. დავნახო TikTok-ზე. TikTok ნავი. I don't hear you. What do you hear, idiot? What do you hear? Do you hear the რა კარგები არიან, როგორ ტროლავენ, ბიჭო. I don't hear you. I don't hear you. What do you hear, idiot? What do you hear? Do you hear that you're playing outside? რა ტოქსიკი იყო, ბიჭო, სუდათო, რა მაგარი კაცია საშატო. ვახ. ერთო შემიშვი. აუ ფურია, მოიხოდეთ ძმებო, მიდით რა. აუ რა, კაი გუნდია ფურია, ბიჭო, იქნებ კარგი ვთქვათ. სპირიტი ისევ ძალიან გონია, ბიჭო, ნახევარფინალში გავიდე სპირიტი, რომ მაჩმენას მოუგო თორე. რა მოვა მაგის ყმიდან მე. მაგრამ მე მაინც სპირიტის მოგებას დავწერდი და დიდი ალბათობით. არა ბიჭო, გოლს ავიღებთ ამ ეს არაფერს არ წყვეტს, მაგრამ ბიჭო, მეც მგონია რომ გავაფურია. It's a good bit of damage from K-Serato, but it's not the killing blow, and it feels like it needed to be. Oh, the bomb. Gargad. 40 health. The nade is perfect. GG. Oh, dunk from downtown, and that's the round. That's the map. That's overpass gone as Furia blow Koi to smithereens. და დამთავრებას ესე რო გეთამაშეთ გუშინ და გუშინ წინ. That's crazy. The nade. That was set in stone, man. არის, მოიცა. აუ, მაგარ ტრაქში ვარ. Короче, კვათ. აუ სავმა უნდა მოიგოს რა. ხო, სავ, რატო გატროლეთ თო? თან გაუჭირდება თანუბის კარგად თამაშობს Cloud9, ვიცი მაგათი სტრატეგი. Heroic. აი. კვათ, აი აქ ვართ ხო? კვათ, მოიგო Cloud9-მა, წააგო სავმა. აქ მოიგო ამან, აქ აი მოიგო ამან, აქ მოიგო, აუ ენცემ როგორ წააგო. ურია მოიგო თქვათ აქ, კაი. მერე. აი აქ ვიჭედებით რა, მაგიტო გვინდა კოის მოგება. აზრი არა, ქართულის არაფერს ეს. ბიჭო. აი, წავიდეთ 400 ლაიქს. Короче. როგორ გადავრჩებით, აბა? Zowie Pains მოუგებს დიდი ალბათობით. მერე მონღოლ ზინახევისე თამაშება. ენცე ამ ფურია, მოდი ენცე მოუგოს. და მერე აქ რა გვინდა? Короче, 1 2 3 You know he's just, yeah, there you go. I was going to say he's smiling away at the end of that round. 1 2 3 As we kind of recap the individuals, it is up top of the board, over 100 ADR. K-Serato in behind him, and just a much. აი, 4 თუ მოიგოს, დღეს სავმა უნდა მოიგოს რა. მოიგეთ რა გთხოვ, სავ. და მე იქნება 1 2 3 4 და ენცემ უნდა მოიგოს უეჭველი.
relish in the fact that track this pitch coming short. right around the corner in Vertigo, and they've got to hope that that's where they can recover this series and long it out to a third. Exactly. Part of me, realizes that okay, this is like the least played map for Koi in Overpass, so maybe they weren't comfortable or confident. They definitely looked like they were playing. დავატირე ამათ. არ ვიცი სიმპლად დაბრუნდება. Favorite games on a uniquely designed metal canvas and choose from ეს ერთი არ მოიგო ფურიამ ერთი მაპი? მეორე მაპიც უნდა მოიგოს. კოის მოგება უფრო გვინდა. მოვალე ხავე. Popular, it's loud, and this is ASON's commercial, but ASON spent all the money to make the headphones good, and they got no money left for the commercial, so I'm gonna need you to head to ASON.io, ACEZONE, yo, code PGL, €50 off, got some headphones. What is going on, guys, and welcome to Guess the Team by the Emojis. In the hot seat right now, we've got you Jerks from Saw. How you doing, bro? You good? I'm good, I'm good. Boatard. Right? Yeah. Good afternoon. That's nice. Yeah, so very simple. We've got some emojis representing teams, and you just got to guess which team it is. All right. Understand? Yeah. All right, well, let's get into it with the first team, you Jerks. Team number Bawadi. Yeah, we've got a pelican. Is it a pelican or a toucan? Is it the same bird? It's a toucan. Okay, oh, it's a toucan. ეს ქართულს რატო გავსწრით? A syringe and temperature. What's going through your head right now? What are you thinking? დაგვერხა ძმებო, დაგვერხა. ჩვენ კი არა მსოფლიოს დაერხა. No, whoa, no, definitely not. It's to do with other teams, not you guys or yourself. No. Oui. So Some clue? Sorry. Some clue? Yeah, I can give you a clue. The toucan is from the region where the team is from. I think the middle represents one of the words in the team's name, and the temperature is a hot place. It's a hot country. Is it Brazil? Maybe. Could be. How do you call the thing in the middle? A syringe. Yeah, when you stick them in, it's like, what do you feel when you stick the syringe? Pain, okay. Let's find out. Whey! Pain gaming. Not easy. Nice. Good stuff. So 1 for 1. That's a solid start. Rolling on to team number 2. All right. Easy. Sorry? Lean vision. Let's find out. Look at that. Straight off the bat. That was easy. All right. Team number 3, you Jerks. Who's it going to be? We've got an A. We've got a football. And then the doll thing at the end. Have you seen those where it's like a one and another? I can't remember the name for it. The A, I'm not going to speak. I'm going to leave that one to you. What's going through your mind right now? Nothing at all. Nothing at all. Yeah. This one's tough, but the first one is a big clue. If you're thinking about teams here at the major, the letter A. Amcal?
Let's find out. Congrats. Yeah. Not a single misstep right now. You've got every single one right, you jerks. Okay. This one I really like because these are two very strong references to the team name and where the team's from. Okay. I'm not seeing it. You're not seeing it? Yeah. The tent on the left, historically, and Rebo. to this day, is still used now somewhere. The Mongols? I just give it away too easy. Congrats. კამერა გათამაშებაში ვისაც გინდათ დანის გათამაშებაში მონაწილეობის მიღება, ლინკი არის აღწერაში. $5 უნდა შეიტანო საიტზე. და ეს кейსი გახსნა და ავტომატურად ჩართული ხარ გათამაშებაში 17 კაცში. რაღაც 25 კაცამდე რო ავიდეთ, კაი იქნება რა. 17 დღეში გათამაშდება ავტომატურად დატრიალდება და მოგივათ ეს დანა ინვენტარში. The next team. We've got a bear. Another doll, and then a drink, which is not necessarily the right color, but spirits. BP? Sorry? BP? Let's find out. Virtus Pro, of course. Congratulations, you've got it right. Whoa, Virtus Pro ძალიან მეშინია, ბიჭო, ამ major-ზე ძალიან. Our next team. This one is easy. Yeah. Who have we got here then? G2. Let's find out. It is, of course, G2. We had a mask, like ninja, samurai sort of figure. All right, moving on. We've got our final team. This is Brasilia, უეჭველი. Furia არის ან ესე რა, Imperial. And something I don't know. Imperial უნდა იყოს ყველა ორი. Again, we're thinking tropical. Crown, what could that represent? Like, Is this one Furia? No. No, but again, you're thinking in the right direction. Imperial. Let's find out. Congratulations, you jerks! You've absolutely smashed it, bro. Your history in this game, impeccable. You did super good. You proud of the performance? I'm good. Pleasure and best luck to you in Seoul. Thank you so much. Thank you. Welcome back, everybody. It's the A Hello. show today. We got some action-packed Counter-Strike, don't we, Mo? Little Cloud9 saw back and forth. If you missed Nuke, where the hell were you? მებო ასევე არ დაგავიწყდეთ Instagram-ზე 400 follower-ზე გავათამაშეთ AK Redlines. ბოლოს სურათი რაც მიდევს მაგაზე და კომენტარი დაწერეთ და დაალაიქეთ ეგ სურათი და ავტომატურად ჩართულები იქნებით გათამაშებაში. მოგწერთ მე Instagram-ზე თუ მოიგებთ. არ დამრჩებით ისე. ორი გავათამაშე უკვე და. რამდენი გვაკლია აბა მოიცა? 39 კაცი გვაკლია. We just saw them lose Nuke for the first time in 10 maps. Why? Because it's the major, folks. There's never going to be a more high-pressure matchup for a team defending a streak than doing it offline at a major. So we saw crumble a little bit. There are rounds there that they could have won. Nuxon მაგარი დარხეული გვაქვს. They did, and they were the team that, in the end, got a little bit better when Saw got a little bit worse. And now they have a chance to end not only Saw's Nuke streak, but their match streak. And I'd go as far as saying that what Cloud9 confirmed in that last map is that one of the weaknesses Saw may have in this series, one of the reasons they lose those rounds, it's not map specific. It is just the nature of that slow squeeze where they end up getting the edge over Saw. Now, there was also some beautiful high-pressure moments where Saw reclaimed man disadvantage, where they were able to answer. But it's about, the consistency of being able to do that every single time Cloud9 throw it your way. So the last time that they played, it was Cloud9 picked overpass. Smoke in front of it, just when they're about to go, just when they're about to commit with the flashbang, they get smoked off from main, but that's not going to deter them. In they'll go. And Ujerks able to find himself a kill, but those Berettas shredding his teammates, and then the counter-terrorists press out to perfection. It is Boomage in with the double, and it's a CT pistol win to Cloud9. Yeah, the last time it was Cloud9 picked over, they avoided their own Anubis against Saw. ჩვენ კი არა ნახევარ მსოფლიოს გაერიფ. რაც ხუთს ვინმე თუ დასვავთ მე მითხარით. We actually saw Saw were also good on Anubis. Now they recently took აი ფურიას დედა ვატირე მეტო. ფურიას დედა ვატირე რა. როგორ გატროლა ბიჭო 2-0-3-ზე გუნდი რაც გვეწერა ორივესთან მაგან წააგო ბიჭო.
ჩინელებთან როგორ წააგეს? Exile not afraid of your Glocks. He's got a teammate with him. Oi! Hello. Muter's trying to grow wings. Had to flick that thumbstick to get it around. We're gonna get that MP9 mow down as Exile hangs on to the back line too. So Fernando Alonso რა კაცია. No Glock success. So when we talk about the unfortunate, drop off of Exile, yes, sir. For me, one of the main positions is Anubis CT side, where you get to see that he's playing a spot that is. ძალიან ცოტა შანსი გვაქვს. რაც გადავთვალე. Is exactly where you want to play. 0-3 რო დაგვესვა ერთი მაინც. So I mirror those positions, and that's the weirdest part about him getting worse is that he has kept a lot of his space. He is doing a lot of the same things, and philosophically, I don't think he has had to change much. Right. So the job is just on him. Which feels bizarre. ბიჭო, კაი შანსი გვექნება კოი თუ მოიგებს, ფურია უნდა გავარდეს. კოი თუ მოიგებს, შანსი გვაქვს, კაი. Oh my god, it works. Ujer's not even ready. Has no teammate to try and hold that back. Yo, Cloud9 coming out with confidence. Yeah, and they've got a completely evacuated site, but it's a full-on თუ default. კოი ვერ მოიგებს, სამმა მაინც უნდა მოიგოს. Oh man, But I was just saying this because it feels like Exile is getting a bit better. So this might be a good map to see a good sign from a guy we've been missing. Oh, we'll keep our eyes open. I think it would be a welcome return to form. შემთხვევით ჩააქრო მოლოტოვი. Formulation of Cloud9 when Electronica Perfecto first joined. Me personally, I can't remember when the hype was ever higher for a team to come together than this Cloud9 for us, Flawless? Yes, I was. But, Yeah. It was even higher than that. It was even higher than that, for sure. შენი თქვენი ის თქვით ეხლა მართლა ისე თუ არის და 3-0-ზე თუ გიწერია გუნდი და 3-1-ზე გადის რო არ გეთვლება. კი არა და ის 3-1-ზე თუ გიწერია და 3-0-ზე გადის რო არ გეთვლება. აუ მე იმენა გავგიჟდები. Yes, I do. Yes, we all do. Us Danes. Not gonna happen here. I think just the confidence and some of the pace. These last two rounds, right? 2 players out A main. Screw your Glocks. Go down. The triple bridge rush. Like, we could genuinely watch Cloud9 start to just pound their chest with confidence in this second map of the series. As they should. Right? We talk about the experience of Muterus and of Roman. That's what's beautiful. I mean, that's such good use of the smoke to create a new angle. მოგეკოთ ნიუკი რა, მოგეკოთ რა. დაამთავრეთ რა დასამთავრებელი. Deal with this kind of pressure and this squeeze. You better hope you die before the time, boss man. Uh-oh. Ooh, did he get it? Actually, I don't know. I agree. $0. Ooh. That's a liver punch right there. That's tough. ან 4-0-ით დაწყება ნუბიში. Economy up. I mean, all right. They'll have to eat that one. It is a symptom of going a little bit slow into the place that was just pushed, right? They were playing with time that they didn't have. That's a touch uncomfortable. It's a fantastic start for the Cloud9 Map 2 endeavor. Hey, wake up. They should have bought him a gift, Oh! Wow. That's gonna wipe the smile right off Boomich's face. Sweet, sweet rice, baby. Deagle shot. We haven't had one of those crazy deags throughout this series. Every round's been more or less par for the course. ესეც რა ბარი. Knocking on the door. Hold on. Electronic better be ready. ეგეც, კაია, კაი. This is 3 openings, guns grabbed. ეხლა არ დააგოთ ეს რაუნდი. That Deagle shot. oi მათ მთელი utility They're აქვს. lucky they can't get the alpha. კაია, smoke დააგდეს And მშვენიერი. here is a map where their retakes are incredibly good. So they're going to be very patient about this. They have 2v3 coming in. That's the only kit, the one we just saw, far front A. They're trying to zone him right now. Sets up Hobbit potentially for a spray down. They're playing it up close. Does Perfecto know about it? Smoke's still in front of Hobbit. კაი რაუნდი He's იწურება. gonna need to reload. He's gonna need to go grab that kit. He's gotta concede this saw off of the dig from downtown. Yeah. And oh, nice balance, okay. That was cool. The electronic walk up close A. Gets right up in their grills, and they knock out his teeth.
feel bad for XL. That was actually a good moment for him. It was just Electronic not getting one. I mean, an interesting way to play the setup where they're actually, instead of, well, they're not blocking. But they're letting Saw walk up to it. I don't know. Can you blame them for losing this duel? Like, Electronic just kind of has to get one if he's going to go this wide. Unless Axel was supposed to show presence first, but I don't think so. I think that was just on Electronic to be a bit more safe. So that is the first hiccup of this series for either team. The first time a D goal breaks through. Oh yeah, like an eco round win. Yep, it has been clean Counter-Strike. It's been good CS. Except when Boomich didn't buy a rifle that one round. Yeah. $9,000 in overtime. Yeah, but they won, so we didn't have to talk about it. What, so you think that Zacher knife was fine? Don't remind me. By the way, he felt bad about that one too. We got an interview from him today. Yes, so good for him. Just making a joke about it. But he was worried as well, so. Early hiccup. We get Saw right back into this game. Electronic studying the ants on the floor. Terra's given a good chance, but then the molly lands right in front of him. The counter utility has been well timed, but Ujerks through the smoke. Goes down with a Yes, he has to reveal himself. Nice. Dogpiled by the pressure out of Saw, and then Axile gets stuffed too, and this one is convincing. It doesn't stop after the anti-eco. A very nice exact. I think they got a... I mean, I don't know how that first kill went down. It was through the smoke on the entry. Looks like he just spammed plat. Yeah. Sorry, Boomich, you're done. Yeah. Where are those stairs supposed to go anyway? You know what I mean? I'm not too sure. მონესის პირველზე რა უნდა? სად მოიგო? 25 average მაგის ყოველი თითო. Good job. Kill feeds live. I think there should be a new icon in the kill feed, and since we're at the major, I'm going to say it out loud. The smoke shape. They should put you in the kill feed, Connor, because you're an icon. Oh my god, thank you. Thank you so much. The same shape that we have now for when the smoke is full, but if the smoke has been popped open by a nade, it's the same shape, but only an outlet. 25 average. Yeah, that would be ძალიან ცხოველი. Or like starts with the full smoke and then pops it out. No animated kill feeds, bro. Come on. I draw the line. And I still think they need a ladder kill emote. If you fall to your death, სულ ესეთი წურვა რატო გვიწევს მე მომიბებით ხარ? Cloud9 having to deal with pistols. This felt like a ferocious start to კარჩე the ინგრესო ყურე სტრიმავდა რა. თუ saw. გუში, ან გუში კარჩე სტრიმავდა რა. მე ერთი სიამონება მაგის ყურება რა. ერთი სიამონება. აი სადაგვენძრა. USPs are going to swarm him. Luckily, Story gets the window peek punish. That's an AK retrieved and falling back. You can see them feeling both sides of the map, though. It's already an entry into A. Two sets of eyes ready to go towards B. Bomb's a little slow. They gotta be just careful they don't like make a small mistake and like lose an extra PGL. All good. All is good. Beautiful cleanup inside of the site. You get your AK back and you keep majority alive. Yeah, not bad at all. It's a very high yield play that they're getting on this bridge push at the beginning of rounds. I think that's where the money's made here for CT side. In a map that people cannot figure out how to find a 5v4 on CT side is the team who has the best pick plays because everything's been tried on the extremities. იშვიათად რომ მე მოთამაშე სიმპლას ყურებაც ეგრე არ მევასება როგორც მონესის და დონკას ყურება მევასება. იმიტომ რომ ძალიან აი მართლა კლინები არიან რა. სიმპლა ეგეთი კლინი ვერა. Tactics from certain teams, the vitality flashbangs, wings, or whoever is figuring out how to get that 5v4 in and out early on in the round on CT side is the one who's going to be winning more on Anubis because this is what is widely considered the difficult part here.
მოგეთხრა გამდელი? Wow, that's a big pickup, man. Dying on her shoulder peak. That's tough for electronic. გაცხრილეთ ეს პატარა He's gonna fight პატარა all down ნაბოზარი. towards lane, and that one also gets stuffed. This is Saw. This is Getting into Saw. that groove. Yeah, this is no joke. And you see moments like that, and you see why it's so ამათი tough to ამათი defend this side. ამათი სტრატები გვაქვს ნახევარი იმაში ანუბიშთან უმასწავლი ნევან გეხოტები Wide რას open იზავნეს steps, you've got ემწიდან. that wooden half wall. If you're low on utility, you have to kind of keep peeking. You can't let them walk up around the perimeter on the site. Same thing here on Anubis. If you let someone walk in and jump out, can kill you on the back of default, can maul you playing Glizzy, like wherever you are, you have to keep an eye on the choke point or keep it smoked. ნახე რა ნაბოზარი. გასვინგე და გამოსვინგე, თვითონ ჭიანურია. He plays swinging all the time. Like all around long, he's looking for duels. He's just consistently winning them. So it's very hard to play turtled up on Anubis. And it didn't feel like Perfecto was trying to go for fights, just wanted to keep an eye on it, right? Run back that first op pick. It's a beautiful shot from Story. No, basically it's just shoulder peak was a little wide, that's all. დაიუსყურება, ზაიუსტრემი არ მინახავს ცხოვრებაში. Not when you're hanging onto bomb sites. ჩემს და პრო პლეიერი ხარ, პრო პლეიერი რო ხარ და არ სტრიმავ, ყველა დიდ შეცდომას უშვებ. Part of the map this time from Cloud9. That's where they შენთვის ხო კაია. პლუს დამატებითი შემოსავალია. პლუს რავი, ზედმეტს თამაშობდა უკეთეს ფორმაში იქნები. რავი, რატო არ აკეთებენ მაგას ვერ ხვდები. Cloud9 opting to bolster bomb sites instead. სოციალურ ქსელებში ხო უფრო და უფრო პოპულარული გახდები მე. შეიძლება ძალიან ეზარებათ და გადაღლილები არიან ხოლმე. What was originally Cloud9 with clear pep in their step has turned into now just a vacant mid-hold that, sure enough, saw her sliding into. That frag grenade that we get thrown out from camera, not enough to deter them at all. And this is now known to C9 as the bullets ring out towards doors. No peek behind that flash either. Keeps eyes on it. T's pressuring both halves. Again, we're just getting little jiggles. This time, it's Aerostos to catch Axel. ნახე რა кай კილია. ნახე რა кай კილია. დავიდა ეგრევე ბიზე. ძალიან кай კილი გაკეთდა. მაგრამ ეხა დაიწვა. ოპა, кай მოვიტოვ ნახვი. გამოვიდა შეჩემა შენი მკვნელი. პერფექტო მოკალით რა. ძმაკაც ყველა მხრიდან. ოკალით ამის. რა кай სპლიტი იყო. არა მოკვდე. Nice. რა кай სპლიტი იყო. ნახე. We could say that this is a bit of them with the way that Cloud9 approached T-side new to slow down, take map control, wait for a mistake. Saw did this. Had everything protected. No plans of actually splitting. აუ, ღმერთო რა იქნება ეგ გამოვიდეს და Had the push from Axel მენა finally. ვიფრენთ მალე. And that's the one kill. I believe it's Aerostos who grabs it. სანდუროს კლიკები იქ. მოისას ფრაგები, აუ. ის ჩეკორო ფლიკებს გააყავს და ვაინახო ინანა. დავждები და დავქოლავ რა. უმიჩას glow up აქვს. უმიჩას glow up კი არა, მინუს პოკეტი აქვს. The long player who runs through fire. I mean, come on. Beautiful round out of Saw. Definitely. And there's one thing that's true. So like when Cloud9 three players on bridge to try to get one kill. If you know that no one's rushing, because that's rarer. აუ ეს რა კაცია, ეს მართლა ვექტორია თუ რა ქვია. Now, if it isn't played, it's actually very hard to hold bridge არ lane ვიცი შვეიცარ რა შევ. side because სპირტის აკადემიაშია. for Saw or the T side to throw. სპირტის აკადემიაშია 300 კაცი თუ რაღაცაში ხო ჩელო რამდენში? What does that mean? Saw can go ahead and use that against Cloud9. If the only portion of the round that they're going to play it in is early. Back-to-back rounds where it's vacant. Aerostos. Oh, nice headshot. That was like an Axel-like kill. Like he just made sound, so Axel's thinking he's coming out with a little confidence in it. And it is an instant headshot on the approach. Look at the presence he shows on his own. It's terrifying. Dusty vera. Cloud9 shaking in their little boots. Boomich with the op up behind pillar. Pressure from
two sides of the არა B site, შეჩემა რომან შოლდერია ერთ თუ ის რა ნათესაობით გასვლა Boomich can no longer peek out. Story watching. ოი სადაგენძრათ მოიც დაელოდეთ jump up. Boomich still putting up numbers. Aristos does get electronic and then finally falls. Boomich is doing the work on this other half of the map, gotta say. Great round from his off Story. His counterparts still gonna just try to best him head to head because there's a delay in the support for Boomich here, and Story knows it. He's got him pinned behind the with a much needed multi-kill, 4 frags on the round. Zero fear. You can see him getting loud. 11-3 is Boomich as they come closer to tying it up, which is the terrifying prospect for the T side. They want to have as many rounds as possible now. They know CT is going to be difficult. That was a good setup here. We saw Aristos get his kill, no sweat whatsoever, one clean haircut onto Axel, and he was out of there into everything going wrong as Boomich decided to light up the server with his individual efforts on this op once again. Finally, some kind of an answer out of Cloud9. Little dry spell comes to an end, and it's an instant bit of pressure. I love this call from Saw. Again, it's everything or nothing so far from Cloud9 when it comes to this type of control. And this op in this position this early. Oh yeah. Oh, missed chance. That though. was a chance. სამი კაცი რო არის Having to smoke yourself out and not having anyone in spawn for the location makes this terrifying. I mean, Hobbit's got to pick up the slack with an უი MP9. ნახვი No chance. აუ ბუმიჩა გადი გააჯუქით რა That's actually a crazy thing for Hobbit. აუ ესენი სადეტენებიან ბიჭო ვაიმე რა ფლეში და იმა რა ვეპე გამაზა რა კაი ქოლი იყო ეს არის აი ესეთ რაღაცას ვერ დაალაგებ რა რამდენიც არ უნდა დაალაგო ეს არის უცებ მოფიქრებადი რაღაც ბახ ეს გავაკეთოთ და კეთდება რა And it's a retake that banks on 2 incendiaries. Plus Boomich on an op. აიდან მოდი სამისი ხუჭუჭად მოდი დავაფსი მართლა კიდე მეორე Around from long perfecto if he has to walk this whole entire thing. ვაიმე რა კაი მოლოტოვია Ticking quick. რა კაი მოლოტოვია გვასწავლეთ აბა ეს არ დააგდოთ ხომ ძმებო But it's total control. Beautiful response from Saw. ადი სახში Doesn't matter. Saw, excuse me, have the fallback. Yeah, that was I mean, it was not the exact way that Cloud9 wanted to win back control of that part of the map, but the last thing on the into the round, so I love the approach from Saw. It ends up working out pretty well. Max out with the flash, get something back. ძალიან ტკბილი ფერები მაქვს ხო? ნუ დაალაგეთ არხი გამოიწერეთ და Instagram-ზე დავაფოლოვეთ 400 ფოლოვერზე Redlines გავათამაშებთ და იმას ქენით რა ქვია კომენტარი დატოვეთ სურათზე და დაალაიქეთ ბოლოს სურათი რაც დევს 540 ჰერცი რო გამოვიდა Zowie-ს მაგაზე რა 1700 რო გამოდავით That's why that Hobbit push was მე ხო ეგეთი ტიპი ვარ ისე iPhone-ათით დავდივარ იმიტომ რომ ყველაზე მკიდია Should really force Saw to commit into this tempo. Instead lucky his teammates even picked up that. ნი კარ ვიცი ჩვენც მაგას ვარკვევთ ჯერჯერობით. წესი არ ითვლება. არ ითვლება? Has fallen. არის იმედი არასწორად Out of Cloud9's hands they go. He stayed front volley. Bridge cross. Nicely positioned but not working. ხო მაგრამ არ დაუწერიათ მაგასთან დაკავშირებით არაფერი. That is only his second kill this half however. განახლებაზე ან ხო უნდა ყოფილიყო აპდეიტი რომ ესე აღარ არის და ესეა. არ დაუწერიათ. Something starts to go south, they redirect. The great ძალიან gainbow ქვია მაგას gainbow 6 Saw Anubis leads them into the A site. No contest. ის შუაზე თუ მოყდება GG-ია. This round still has something going for it. იტიც აქვს ამ გამძდელ თვალები მოწყობს. Yeah, this is actually a retakeable spot. I don't know if they know where Boomich is coming in from, but they have a kit and they clearly have the intention. First smoke, does he hold it? I mean, they could go one on the bomb and one for long as well. Plus, with the water player, honestly, if they dive this bomb site, it's going to come down to Story hitting this flashbang to set up the fountain player. But still, they could throw that smoke on top of the bomb and just try to stick this. They've got to get on top of it sooner than later. Know the flash came from. They've cleared this out.
They've got the additional smoke, but it's just on the wrong side. It's not far enough. He's sticking Nice. კიდევ კაი, კარგ ადგილზე იდო ბომბი. კიდევ კაი, სწორ ადგილზე იდო ბომბი. უნაღამ ჩავიჯი. მან თუ არ დადებთ ხოლმე ბომბს, გაგაგდებთ გუნდიდან. They put that in a weird spot and saw win the round. მოეგოთ რა პირველი მაპი რა ჩემისებს რა კარგად მიდიოდი. Holding his nerve. You could definitely get a little nervous. I mean, he's in the აი ეს smoke-ი რო იფანტება თორე. Off the edges. Yep. Thanking CS2 for that one. მებო 3 თლოზე რაც გვიწერია ეგ თუ არ ითვლება ანუ ჩათვალე რომ არავის არ ექნება diamond coin. Seeing that you're here still gaming hard on Anubis. Crap working out well. Aristos has looked very confident here. He's got a collection of moments towards this A site to be proud of in the half. Ooh, missed timing though. Ვაიმე, შენი. ნახე რა ფლეშები საპორტია ბიჭო. Hobbit tries to get aggressive, deals damage but still dies. რა ფლეშები საპორტი იყოს აღოჩი. From evening this out at 2. ევჯერკაზე. განით არა შეჩემა ყლეა მოგდებული შედიმეთ. And it looks like at the very tail end of this CT side, Cloud9 could put up what we can argue is a par for the course CT side. 5 rounds for the defense to try and work on their map pick. That's essentially Goldi მოიხდება ყველა ვარიანტში, მაგრამ Diamond-ი ხო უფრო ასწორებს და. არა Diamond-ის გატყმაც ძალიან რთულია რა. ეხლა მით უმეტეს. ადრე მარტივი იყო, იცოდი რომ ასტრალის მოიგებდა ან ნავიდა. But full credit for Saw. They did some good stuff. ის ვიტალიტიზე როგორ ჩაგუჯვეს თორე რა კაი Diamond-ი გვედებოდა ეხლა ჯიბეში. Because seeing U-Jerks get better from map 1 to map 2, Aristos look confident. I mean, these are the stories in a match that I think most people are watching now, right? Here at the major with a team that's really building up their reputation. You kind of want to see these players get ამათ შემყურე Silver-იც კაია. აუ არა, ბიჭო, Silver coin-ი რო გამეჩითოს ინვენტარში დავიბრიდავ თავს უეჭვენ. არ მაქვს იმენ არაფერი Silver. And they got smoked. რატო გოჩხუები ჰობიტ რა გინდა დაგვარი match since that moment. They have not lost a match across multiple events. They have had this nuke win streak shut down. ვერ ვიფიქრებდი ამ კალები ეხლა ის ამ კალიტო ვიღაც ჩინელები ლულვიჟენები რო ფურიას მოუგებდნენ რავი. Showdown as well in series. აი ეს სამი main-ში მშვენიერი. იმ პისტოლს არ აკეთებენ ნახე ჩვენ პისტოლს. The best month ახალი სტრატეგია ხეს. Their careers have led them to this one, a chance to seal a guaranteed deal in the elimination stage of the first CS2 major. Pressure is on for Saw, but a little bit less. The 7 rounds on the board already and a pistol here to work with. Flashbang to try and unravel this A setup. Over the top it goes. Player in the corner. Kept alive by not 1 but 2 more teammates back there. And Perfecto, you've got 4 bullets for that repeat. Oh, he sees 3 here. They're going to definitely go to the other side of the map. Perfecto, I think he's just trying to humor them at the moment. But the other players aren't moving very quick. The CTs are just sticking around, so I think he's happy to see this. They finally jump out and kill him. იცოცხლე რომან. Nice Roman, კაი ბიჭი არის იცოცხლე. იცოცხლე რომან, მოდიან. მოდიან, გაიქეცი. Bomb planter comes up with a Glock. This is a huge recovery. It's massive. Electronic stuffs the dark play, and you see what that means. Yeah, that's it. And you know, there's a lot that goes on in Anubis, but pistol rounds are incredibly important with this T-side bias. This is a huge leg up for them. Electronic up on the perch. Dude, that second kill just owns them. And rapid on the reposition. Nice off angle. Because of Hobbit's push down long, they're thinking we've got a 3v1 on site. Let's take him. Well, Electronic takes you down a peg. Saw to sit and think. And everyone can read hieroglyphs, right? They're just pictures. Короче, ვერ ამთავრებენ რა.
ქართველებსაც ეგ ჭირდათ ხოლმე სულ. კარგ გუნდს რო ვეთამაშებდით ხოლმე, ვიწყებდით კარგად და მერე ვერ ვამთავრებდით. ვერ. Bird pyramid pod. That's the Konami code for the Egyptians. Just punch that in. Completely dodging. არ მოგცემს ისე არაფერს. მერე coin უნდა იყიდო. თუ და შეგიძლია coin-ის გარეშე დაწერო და მერე იყიდო coin. Only Perfecto would run from an anti-eco. What a god. არ დაწერე მე გითხარი. არ გამიმწვერა ეს რაღაცა, გამიმწვერა, გამიმწვანა. Good guy. რა უნდა გაგიმწვანოს? Good Counter-Strike player right here. რო იყიდი მე I mean, გაგიმწვანოს. his haircut's been amazing. I think so. He's got the TikTok broccoli haircut, but I think it looks good on him. Plus, he's playing very good free CS right now in a. Otneni არ ტროლოს, მაგრამ სავის 3-0 გვინდოთ. The greatest Italians to touch this game. და სუკა ბლეთ ნახუй. Name one other Italian Counter-Strike player. Da, sukimsi. Exactly. Maui Snake. Goes off. Guns out. Enough nades to hold things back. What kind of opening move, right? First gun round from Cloud9. CT side, we've got that super confident triple bridge hit. They're gonna go for გახსენის кейსი $5 შეიტანე მაგ პრომო კოდით. And Roman is locked in versus an entire pack of players. There is a third defender, the other two nowhere to be found just yet. ეგრე არ უნდა იყოს, უნდა გაჩვენებდეს. That is when story tries to peak. He could hear the rumblings of იმ პრომო something კოდით უნდა awkward შეიტანო and can't $5 და მე ის capitalize, кейსი so it may გახსნა. very well be Cloud9 back in the lead. And a first gun round that falls flat. Yeah, you're not getting back onto this site. I'm sorry, that long push was uninspiring. Yeah, that's tough. And that's what I mean, like, those tactics are important, especially for Saw who do tons of them, no matter what the map. Just harder to No, ამოწვა თუ ამობუგა და დაუტირა. That's the puzzle. აი ერთი კაცი თუ წავა ბიმეინისკენ და ერთი შუას ხოლდავს ტრაკიდან, ესე იგი მაგას აკეთებ. Year and years on this map. It always seems impossible at first. I mean, just look at the development of Ancient, for example. That map is really coming to its own. Whatever map you've seen from beginning to end, you know, look at the development of it and think about how the smokes have changed from going from landing in the choke points to stop attacks to ვერზე იქნება რეფილ, აი ამ რეფილს რო დააწერა ავტომატურად შეიცება ეს კოდი. მაგ კოდით უნდა შეიტანო $5 და მე გახსნა ეს кейსი, რაც არის, არ ვიცი, აი აქ იქნება buy case. მაგ кейსი იყიდი და გახსნდა всё, ჩართული იქნება ავტომატურად giveaway-ში. You know, people can get real creative. I mean, and you can use ephemeral cover to make real cover too. And if no real example comes to mind at this moment for you at home watching, Mahone TV has one of the best breakdowns on YouTube of the development of utility, historically contextualized, ever seen. One of the best videos of Counter-Strike content ever made. Are you talking about the one on Mirage? Because he did Mirage and he did Inferno, as well. Yeah, if you remember the Mirage one, go check the Inferno Banana Smoke. I mean, just the fact that our video game has enough content around a single piece of utility for a long form. გათამაშების ლინკი რომელიცაა მაგაზე გადადის, სხვა ლინკზე არ. God, I love Counter-Strike. მომისმინეთ, სწორად გააკეთე, არასწორად არ გააკეთე, მან ორი ლინკი არის და სხვა ლინკზე არ შეიტანო, მაგიტო გეუნებ. There's a lot of ways I'd describe Mahone. I don't know about sane. ამ ლინკზე არ შეიტანო, აი ამ ლინკზე შეიტანე, გათამაშება, აი ამ ლინკზე. ამ ლინკზე, მეორე ლინკზე, ამ ლინკზე არ შეიტანო. Vertigo, overpass ისე ვარ გვითამაში overpass. Smoke towards bridge. Couple guns kept from that last round. We saw the attempted hunt, but Cloud9 couldn't take them out of their hands. Roscoe's given a chance here, but oh man, stuff. Down goes one of the guns, right? That FOMIS not given a chance to connect. That's revenge. Considering some of the impact he had back on that first half, he is only 8-11. But he did dominate at times, that A site. Yeah, I mean, him and Axel went toe-to-toe, and I think that you saw Axel play well, but he's only out here 9-8, you know, I think they just
both in form, really tough competition for each other. Yeah. Both battered, both bruised. Bomb's not down yet. Both teams alive in this one. We saw a hiccup in Cloud9 in the first half early. There's an attempt out of Saw that was meant to catch Cloud9 on an off timing, but they were ready for it. They chopped down 2 of the 3 remaining players, and that'll be Roman to cut his losses and retreat with the M4. C9, 9-7. Yeah. Right there. They kept it light. Exile walking through the smoke with some support. And the biggest advantage to going low telegraph, obviously, is that unless you're running into the stack right then and there, the rotations are going to be so hard. It's best just to kick in the door. ავითრევთ კაცო ხვალ მივწეროთ და დავითრიეთ. Or just one guy with a pistol. მაგის იმაზე იმაშობდი ხანუ. ანახარჯი ესე თქვა რა Saw will sit and think now as they've lost the lead. They'll now be down 2 rounds and potentially staring at a 2-0 Cloud9. Very comfortable on Anubis. Have already, I think, in their minds, done the hard part of winning a nuke in this veto. მეზარება მაგდენ წლებით ლოდინი როდის გამოვა შემდეგ სეზონი. Journey of a map, 1917, map of Counter-Strike from both sides. Unfortunately for Saw, they don't care about the spectator experience. They lost. And that one will hurt, of course. It's not the end-all be-all for either team here at the major if they lose. But you never know if it's your best chance to get through. ოპა რა სკოლავს უმიჩა რა ავადმყოფი. აი ამის გაშვება შეიძლება და ნავიდან ავადმყოფია ტიპი. დაანჭკვიანია, მაგრამ ჩემი ბურკია, ხო ხდებით. The pick play idea has not been working out too well for Saw so far this game. Tried that double beat peek with the flash in their first gun round. The remnants of that buy is what they had in the last, so fair for Cloud9 to convert it. This is the second full gun round from Saw's CT half. They've got to make something stick. Eyes set towards middle for Cloud9. Dangerous game. And a smoke that may not and Axile now kind of becoming the equivalent of Aristos by sitting outside of the A play and threatening that setup enough that it causes them to fall back. Now, that fallback also bolsters the mid hold. We get a cross between Temple and Camera for Saw. But then Cloud9 falls silent. It's a massive amount of information exchanged. But it's the CTs that are left with less, right? Because they don't get the opening, and they tried an aggressive play now on one extremity. Took a peek on bridge. Flash comes into dark. Beautiful flash at that. Nearly 2 with 1 spray, but Roman blind. At least trades back on it. Story can't miss again. 2 players here. Shot does connect. Just took that to the leg, but the second defender, Aristos down beneath. Perfect. And as Electronic tries to play nades, the rifle's going to capitalize. He's the one-man army over towards the A. Axile given a glorious chance to clutch. The camera player's going to creep out on him, but that bomb's going to go down. His rifle's up, and still he'll get blindsided. Somebody had to stand tall. Այդ მომენტებში რატო არ ცოცხლობენ? ეს ჩემის მოწყობილი შულები ერთია გამაგებინა, თო 3 ერთზე ხარ, ხო შეიძლება მოგიგოს. That was so nicely played. Electronic thought he was going to get the respect of space, but no, Aristos kept continuing forward. No, knowing that a split could come in, right? He had to do something. There was no promises that B main wasn't going to get pushed at the same time, so... The hit from Camera from Cloud9 sort of banked on this, like they're not being a second player in that A side. Actually, this is weird because there's a lurk on the other side of the map right here, right? Perfecto. But the split, it could have been Perfecto trading out Aristos with Electronic up above in heaven, right? The way that Perfecto was playing that over there was almost like they were trying to punish exits, like they had already won the round. Of course, it was far from that, so maybe lacking cohesion. Really a gap in the Cloud9 approach, and the second gun round from Saw nets them a much-needed 8th round win. Trying to unravel what has been this forward A setup.
consistent tethering of Aerostos and მანამდე Story 400 followers-ზე ვათაბაშებ Instagram-ზე has kept და Cloud9 და რაღაც და preoccupied on A. AK Redlands. ოპა, მე გიჩვენებ ძმაო, რომ დანას შეპირებული იყო და არ მომწონდა. არ გაათამაშეთ ყოფს. აი ეს რაუნდი თუ მოიგო. It's so difficult for the CTs to do anything ხერხმა. to counter bridge presence, and for the Ts, well, all they're trying to do is get in their heads. ო, კაი Hey, we კონტრა might მოლოტოვი take it. იყო. მონესაო, ძმაო, საერთოდ რა თქვა მინდა. ნახუი ჰობიტ მინიონოში. Negligible damage both sides. Jiggle pick. Time is still good here for Cloud9 for the split. 3 CTs is also going to create a formidable defense. It's another nade off the mark, but this one's been cranked down to the ნახუი final 30 გაიწით seconds. გაიწით. DJ-ები შეწვი მაგათი დედავატირე. მეინი ბიჭო დააზღვიეთ. კაი ბიჭო. არა. ლაიდია გაურაშეთ. მოკლავ შეჩემ. ვაიმე დაგვენძრა. არა. Nice story. Is the only player to get anything going this round. Yeah, now he's got to get away. As you mentioned, it's მოდი that დაკა. lead off. შეჭამე ფული არა. დროის მერე რაღაც დროის მერე. დროის მერე. ცუკა. He's honestly better off just even not getting that kill, I think. But they can go ahead and grab that up. The split had almost everything, but the არა, late ნუ. was the key counter. კაი თუ The one პირიქით piece ცუდი. of utility that the Ts could not withstand on this Huh? approach. After working very hard to draw out all the utility that they could, Today? right? Every little bit of utility that comes out in the middle of the round is to It draw is out too robot. utility for the final attack. And the CTs are always trying to guess whether or not it's a bluff. That's the შენ whole კი reason მოგივა to hold შეჩემ. tight for as long as კომპიუტერი შენ რომ possible. With მაინც dropping იყიდ. grenades, it becomes very hard to count. არა, Oh ყლებო. my god, Boomich continues on. All right. Somehow into another op after losing that. I think he შენი saved a გაყიდა little შენ more money სკილები than they დაამატე და expected. მოგივა. That's a perfect way for him to stage the round. This is a fight for 10th. Saw thinking this was a perfect moment to go back for one of those early prods, but look at that A site completely evacuated. And the consistency of the two-player A setup is not going to be felt when they round this corner. And that could very well just turn into this quick train of players from Cloud9 swarming into a bomb site that's certainly understaffed. Aerostos comes in. What? ეგერთიც არა. Coverage out of Boomich, he is going big. დაასევე. The op impact was felt by Hobbit on მოტლერის and არა now უნდა Boomich რა is hitting his shots here on Anubis. He's doing a fantastic job. 19 and 8. 19 and 8 for Boomich. Like the map that they nearly lost to Ecstatic on Ancient was like a rough map for Boomich, but they still won. Now he's back not only as a caller, but an individual. And they saw right through the whole map as soon as that opening tactic took place. You could see that they organized so quickly to go forward with the contact explode into the A site. ეხლა რილცებში შევედი და ძუძუებიანი ხალი ამოვიდა. რა The თქმა one უნდა time დავაპირო. there's not some kind of forward setup. At the very least, a fountain player. Because they They're not interested. are doing two things at once. They go for What's a the sadawat? box swing. არ ვიცი რა No one's ყველგან. pushing A this time because last round they did a double. ნაწილები ვიყიდე და So not only do you get the kill, but it illuminates the rest of the map. Great read by Boomich. აი Great პრა shots by პროტექტ რა. Boomich. Cloud9 back to the lead by one round and attack balls off it. And it's not that you shouldn't push two things at once, because that's something that you can do. It's that they don't. So it's quite clear that Cloud9 should take advantage of it. Even then, Aerostos coming flying out from camera, still posts 2 kills. You telling me you didn't think he could have had a third? They were lining up on the cross, but it's just great coverage from the AWP of Cloud9. რა გამოვიდა შუქს. It's not the match freak that's on their mind, it's the elimination spot. But both can go down at once. Long list of match wins for Saw leading us into this game. An 11-match win streak, of which Cloud9 is on that list of victims. But when it matters most, C9's experience shines. შეეტენები მე სარავინ არა. As have their oppers Safe info in შენ this თავს. series, plural. Oh, wow. New Jerks was a step
away from getting clipped there by Hobbit. The chase. Exile. He goes fishing. And then this deep corner from Hobbit, it didn't get spotted. Ujerks, he's going to lose his head. Hobbit's ready for his multi-frag moment. It's been a strugglesome game for Hobbit, but hell, he gets the impact, he keeps man advantage. I feel like Cloud9 are just pretending that they want to take this side of the map until they go with Hobbit to Axel to lead into the A site. And Saw are just going to be trying to bank on some kind of a camera scramble to get back into the site. I think they're too scared to believe what they know is coming. And I mean, they've got flashbangs if they want to. You're even gambling in the other direction, Connor. They just don't want to believe that it's this side because they know that they can't hold it. No op coming into Hammer to hold across. They are gambling that it's going to be a late B split, but Cloud9 have shown a full affection for having Axel and Electronic lead in, and it is the perfect call. Site is completely evacuated. They will have no friction coming in. This will be the cleanest round so far here into 11. They suffer only one death in Hobbit. So now is not only a round lead that Saw have to break back into, it's an economy that is thriving. A death on Hobbit, but a death that's so worth it. Getting into dark like that, and ahead of the CT setup. I mean, he blindsides the defender. That's like, and we didn't quite get to see why, you know, Axel tracking Aerostos in the smoke fallback. They flashed. It's like that shush play on Monster on Overpass. They flashed through the smoke. He swang in backwards. Okay. And as he was falling back blind. Yeah. Okay. So when it's come to T side, it's been Axel basically all day. That first half, there was a lot more parity, but shout out to Axel, man. He is recovering his story. It's not even in just sheer numbers and top fragging. The quality of play is going up. We've got a major now. Yes, sir. And we can talk about the struggles of Cloud9 as they've unfolded over recent months. We can talk about the identity issue and the calls to have a main opper join this team. But we have to look at the major run itself and say C9 have not dropped a match since starting at the RMR. They are one of the teams that went 3-0 over top of Vitality, yeah, 2-1. Must I add. Oh, yeah. And now here they are in the first stage of the major itself. And 2 rounds away from going flawlessly through yet another segment of this major. And considered favorites to do it, fed a few opening games, but if you let Cloud9 power up in Copenhagen, then the elimination stage teams may very well have their hands full. Right now, Saw do towards A again with early pressure, but there are bodies in place. This layer of slow creep out through mid. You've got these camera players so fixated over towards long. This is perfection. It's a little labored on the shot, but Muderis turns his back and Cloud9 add a new layer, a new flavor, a slight twist. Bravo. Saw cannot hang on to that A site any longer. That's incredible. What a call, man. That's Boomich 20 and 8, and if that was his idea, and an IGL, that is conditioning 101 right there. It's the site they were worried about. It's the vacant site that Saw thought that they wouldn't be audacious enough to go back to. And then it's a second layer with the lurk into bridge where Saw have not done anything aggressive. Yes, sir. And he knows it. It's building on what you know. Look at that smirk. Pubic calling a masterclass, playing it excellently. And we go back to the start of the series, Mohan. We're talking about how he kind of has to throw himself in all these roles. They need him as an opening rifler. They need him to go gather info, process it, call with it, and off at times. He has taken on a ton of responsibility. His return to the major is looking real good. They got bodied on so many different levels just there. Ujerks trying to prod somehow, some way, looking to hold back Cloud9, and that is a great amount of damage versus Hobbit, who has been one of the weaker links. If Saw's gonna find an opening kill, it's gotta come now. Cloud9 hung on for dear life back on Nuke, and eventually closed in deep OT.
Saw have to Spirit replicate that pirosი გავა. resilience. მე დავუბრუნდი. They're slowly running out of the tools to do it. Last time they played That's against each true, other, yeah, Cloud9 that's kept true. Anubis away and actually lost over past the Saw and got 2-0'd. But Saw, that means that they didn't have practice versus a team that they would play in the major on this map. And now we're experiencing a map that Cloud9 love for the first time. Შირო გაასწრო იმენ აქედან ცხოველებში. One of the consistent success stories of Cloud9 in this match has been these slow crawls, these squeezes. They get Saw shaking and unfortunately stepping into their own demise. Like slaughter, they have led Saw away from this site. Their chance to go 3-0 in Copenhagen slipping from their hands as we have all of C9 inside of this bomb site. Another late round execute that comes with no announcement, but with conviction nonetheless. And Boomich's AWP has looked ferocious on this second map. Unfortunately for Aerostos, he did great on that T Newki რო გატროლეს მაგის ბრალია. აი. აი ორი დავშით, ხო? ჰეროიკი რაიძე რეები მიწერია კი არც მახსოვს. Incredibly well deserved. And again, if you're a new fan of the game, you think, all right, well, it's just Saw. Well, no, it isn't. Saw have been unbelievable. Cloud9 ჰეროიკი დავშით. ყვალ Eternal Fire-ი რო დაждდება. ვერ უნდა დაждდეს ფურია ენცი. აჯიჯი. Ой, მოიგოს. Коикთხო. არ ვიცი ეგეთ. ანუ ჰეროიკი და Cloud9 დაждდა თუ არა ეგეც არ ვიცი. აქ თუ უნდა მეწერა, ჩამეწერა GG არის. სამი თროლზე გავიდნენ, მაგრამ რა ვიცი, სამი თროლზე გადიოდნენ წინაზე და გეთვლებოდა, მაგრამ რა ვიცი. ბებო, ეხლა უყურე, ესენი თუ არ მეთვლება, მაშინ ჩათვალე რომ არავის არა. ვერავინ ვერ აიღებს coins. ესენი ეს ორი თუ არ მეთვლება. რავი. ჩუჯი, სამაგარ ვიდეოს გეტყვი და მოусმინე რა. და გამოგიგზავნე. ბიჭო, ხო, აი ხა უყურე. ეს ორი თუ არ მეთვლება, გამორიცხულია რომ კაციშვილმა coin-ი აიღოს პროსტო რა. აი აქ არავინ არ ჩაწერდა მაგას, თო. თან ინფორმაციაც არ ქონდათ მაგას დაწერილი. რა არის ეს? mental illness-ის სისტემა არის. აჯმევინე აყლეობას მოსმენ. ხმარო ჩაურთო, გაიიქნება ეს. აბა. What? აგერ ორი პლეიტი აქვს. ვაა. პლეიტი ჩაიცვი. ბიჭო, ხო უნდა დაწერონ მე ამ ჩემისებმა, თო რომ შეიცვალა ესები. აი, ხვალ მოიგო თქვა Eternal Fire-მა. მერე მოიგო. ენცემ. მაინც აზრი არა. აზრი აღარ აქვს. 1 2 3 და 4 გვექნება მაინც დასმული. Coin უნდა მოიგოს. ოიქთხო. ოი. ნემერ ლეგიონი რამდენზე არიან? ორი ერთზე თუ ეთურს? აი, უნდა მოიგოს coin. კონი ჩემყლის მოიგებს coin. 1 2 1 2 3 4 5 მაგ შემთხვევაში კოის ბალეში ყოფთ კიდია
and Furia have won them back-to-back rounds now. It's them calling out. რავი, TeamSpeak-ი ვარ შეჩემ. They want to make the most of this. They want a 2-0. They want to eliminate Koi before we get to nuke and before. Koi, tro. Vamos, vamos. User joined your channel. Hyperx game მომეწონა. Oh. Yeah, I mean, Furia know that really there's one rifle round between them and taking this game and opening up that potential route to recovery. არ ვიცი, მე არ მე კარგუნც არ წერ ხოლმე რა, 3-0-ებზე. მაგრამ ყველაზე კაი გამოვიდა მაინც. ანუ ეს იქნება. A bit of money into this round. That can be their salvation. Just like Furia did, maybe they can break away in with the pistols. But the odds are stacked against them here. Mid-explosion, but Fallen is as That's passive as a you regular could possibly coach be. Middle. მოიცადე. There should be a guaranteed opening kill for Fallen. აჰა, შეგიძლია თქვა შეჩემა, მიდი. კოიმ უნდა მოიგოს შეჩემა. აი, იტყვი, დავამიუვიტე, კაი, არ გინდა და ნუ გინდა, კაი. When you go out mid, something that you've kind of shied away from for the most part. You go for that mid explode. There's 3 players in the middle ready to deal with you. And sure, like you said, it got awkward with the nade swap, right? But even just seeing it's Fallen, it's Cello, they're all ready to deal with that mid crunch. It's letting you know that right now they've got the lead over the game. გააღეშენ აბოზარო. To the crunching despair of that 0-3 now just rounds away. ძმებო, კოიმ თუ წააგო, აზრი აღარ აქვს, ანუ ხვალ. Will diamonds be made? They walk up ramp. ჩემი დედა შევეს ფურია მიწერია, კოის მაგივრად, ბიჭო თურმე. No attention amid in this. დავაი, ძმა, ფურია. What's looking like an all-in A take right now. Justice. ფურიას დედაც შევეცი მე, რო იმიტომ რომ აი, ვისთან წააგეს პროსტო ბიჭო 2-0-3 გამიფუჭა ამის. ამათი პუტა მადრე დედა შევეცი ამათი. ამათი რიო დე ჟანეირო და ამათი ლათინა ტრაკები მოვტყან მე. მაგრად. რუმბა. ლაზემ კეთია მე რუმბა მინდა. This is not the most comfortable round for Furia. There are enough guns to just give passing fire. ანუ ჩემთვის კი არა ძმაო, ვინმე თუ დასვავთ 5-ს, მითხარით, გამაგებინეთ, პროსტო მაინტერესებს. ანუ რაც ხოველები ხართ, მაინტერესებთ რა, ანუ ვინც დასვავთ. საღოლ ესენი ერთმანეთს უშველებენ. მოხსნა ბომბის თქვენ და მოტყუებო. დაღო, აი პირველად ვნახე, მართლა პირველად ვნახე ესეთი რაღაცა, რომ 5-5 რაუნდი მორჩა. მართლა. ღმერთს ვიცა ვარ, ლაივში ნანახი არ მაქვს. ლაივში ნანახი არ მაქვს ესეთი რაღაცა. ო, სეივის გარშე ლაივი პირველად ვნახე, რომ რაუნდი მოიგო ერთმა გუნდმა 5-5-ზე. მე პირველად ვნახე. მეც გეფიცები პირველად ვნახე ლაივში. აი ფლეში რო ისროლეს უდა ამოღა. With no like sound cue that gives the illusion that was about to be stuck. Koi trying to call their bluff. They get ready, as you say, for that re-aggression. Never comes. That never arrives. I've never seen that in my life. 5v5 with a full stick and not a single kill. ურია ეთამაშება ენცეს და არ მინდა ეგრები. We saw after that round. ძმა. And there's a first time for everything, but did it really have to be that?
Hey man, I mean, heartbreak around majors. Chelo, მოიხოდე რა. Some of these players and they just can't seem to escape that destiny. Omar, ეხა მოიგებენ. I mean, now they're just going on to the win. Is this desperation? Is this salvation? Might be elimination. ხორხის გრაციას. Side of the smoke. ანუ ეს არტის ეს ჩვენ ჩელოა, კი, ჩვენ ჩელო. Dangerous position. ბრაზილიაში გადასახდა. ეს სადავიდა არტი? And Art seeks this glory. მოკალით აბა. აქეთ მოკლა ნახე. That'll do. That'll do. ეხლა აგიდგა ხო თქვენი დედა მოტყან და ფოლენ შენ დაგაჯუ ბებერთავზე. One of the front men for Koi removed. ორ ყლეკუნთა რო აგებდით, მაშინ არ იყავით ხო კაცები? მაინდა best of 3 ყოფილიყო. The rest of the heartbreak is slowly but surely creeping in. არა, იცი რა თემა არის? შეიძლება ამათ ეხა ის ქონდეთ, რა ქვია, გადათვლილი ქონდეთ ამ ორ ყლებთან რო წავაგოთო. კაი ბრეკეტი გვექნებაო მე რო იზიო რა, ანუ სამი თამაშს ისე მოვიგებთო რა. იდეაში სხვა აფსეტი არ ყოფილა, ხო? მარტო ამათ ქონდათ აფსეტი. ო, ясно. They've got no more options. გამის 5 საათამდე წერს ლევანა. Urias დედა ვატირეო, როგორ გამიტყდა იცი რომ ნახე. ერთი დავსი 0-იცალი ოჭოლ ჩინელები ვერა. არა კაც. ერთი ჩინელები. ნუ ესეც ნარკომანია, ოღონდ გემბლინგის. რამხელა ნერწი ჩაყლაპა დავიჯინინე. აი ხლა მომეტყნა და დისტრაკიო. აი მე იგებს ეს ჩემს. He's going to do the unthinkable here. They've run for the bomb. They're sticking it again. Keserato, the defuse man. წახოთ ქვეყლებო თქვენი დედის სული მოვტყან. It's აუჯი. დაგვენძრაჩ. დაგვენძ. ორი დარჩება ჩუჟი გაბრუს. არა. ფურია. ოჭოლი დავრჩი. დავს მაინც მოიგო. მოგე ტრაფიკები მე გავდივარ ძმა. გადიხარ შენ. არ სილვერს აიღებ მინიმუმაც. რა სილვერს კაცო გოლს ავიღებ, მარა. Cloud9 რო არ მეწერა, მან მომეთყნა მე მგონი მე. Cloud9 არ მეწერა ბიჭო. ამათი ფურია დედა მოვტყან ამათი. დროშას დავაჯვი ამათი, რონალდინიო შევეცი ამათი მე. აუ, რამე თამაში არ არის კიდე რო გადავრჩე? აუ, არ ყოფილი. აუ, ხვალ რა. ოროსკოპერს გიხოცები შეხედე რესი. ჰა? ენცეფურია რა, იქნებ რამე შემეშალა, აქ იქნებ არ არის ენცეფურია. რამე, აი ამას რომ მოიგო არის. აუ, ამათ რომ მოიგო იქნებოდა ბიჭო. აუ, ნებისმიერი სხვა შემთხვევაში. აუ. აი, გოლს ავიღებ არა უშურს. ხო მომყვებით ბოლომდე ძმებო, გოლს ვიღებთ. აიდან კიდია. გოლდ ჩელენჯი არის. გოლდ ჩელენჯი, დაიმოც ვერავინ ვერ აიღებს პირობას გაძლოთ. ხო იმექსა. რას? ვინც აიღებს შეთი აქვს მო. ავით, ვაგენ. კარჩი, მაინც უნდა გადავთვალო. 1 2 3 თქვენი დედა მოტყან. დღეს ხორჩება. ფერი გადასვლა არ გიშველი. დღეს ხორჩება ადვანსები. არა, ხვალ. 1 2 3 აბა რა. არა დო გოლდი როგორ გამას, გოლს ვერ გამაძავ კაცო, გოლს დავსვავთ, მაგრამ დაიმონდი გაიმაზა ყველა ვარიანტი. მეგონი ვაფშე ბრონზეში ჩავრჩი. მაგრამ აი რა ვიცი ძმაო, ფიქრებ ჩემ და ჩარჩები ვერა. მე მაინტერესებს აი ვინ დასვა ერთი, აი ვინმეს კარგი ფიქემი, აი მაგალითად
რა ქვია იმ ტიპს Launders's PKM. აი ვინმესი მაინტერესებს, აი რეები აქვს დაწერილი. 10,000. That's 10. კაროჩე. სავის გასვლა აქვს, ჰეროიკი დასვა 3-0-ზე. ეს გაუფუჭდა, ფურია. ეს სტატიკი ცოცხალია? ხალია? ხვალ თუ მოიგო ეს სტატიკი, გადის ბიჭო. პრაკი ხარ. აუ. პრაკი ცოცხალი არის. პრაკი ხარ. მეიჟორს უყურებ. აუ, ამის PKM challenge კიდე ნორმალურია, ფეინი სად არის? არა, ფეინი ეს ორი გამაზა. ლეგასიის. Cloud9-ი დასვა. აუ, სავით სავარაუდოდ დაждდება. მაგრამ აი აქედან ძალიან მეეჭვება. ამას მეეჭვება რომ 5 დასვას, რავი. მე მეეჭვება. მეეჭვება. კიდევ ის ქონა. გამიგავდე ხე რა არის? აბალობას ვნახო. Guys, like seen anymore since. Короче, Cloud9 დასვა, ჰეროიკიც დასვა, თუ ეგრე არის, სწორი. ეს გამაზა, ეს ორი გამაზა. Line vision-იო, ბიჭო, ეს ანუ ესენი ხო უოჭველი ამას вообще შიქონია. ყოი არ გაუმაზია შეში მარაგინდა. გამაზა. ყოი დასვა, ბიჭო. ორი დასვა ბაზარი არა. ეს და ეს და ორი დასვა. 3 დასვა. აქედან ეხლა აი ეს დასვა სავარო, დასვა საღოლტო, ეს ორი ეხლა დაждდება. აი ამ 3-დან 2 დაждდება უოჭველი. საღოლტო. კიდევ ისი იყო, აბა კარიგანას მაინტერესებს, კარიგანას. ამათი? ჩემი მანახშებ. აი. The mission? Be safe, yeah. Короче, Cloud9 დასვა, ჰეროიკი დასვა. This is safe. Eternal Fire დიდი ალბათობით დასვა. იმპერიალი ჩასვა აქ, ბიჭო, და რო გავიდეს ხალ. ამ კალი დასვა 0-3-ზე? Which one? ამ კალი დასვა 0-3-ზე. თუ ეგრე და. რაღო ძმაო. I don't know. We'll find out. This is დასვა. ამისი რომელია კარიგანას? კარიგანამ რა ქნება? Going. Guy. Oh shit. To get a bit of her work. I think that's going to happen. Hopefully. 2-3-0 დასვა. დავი დასვა Eternal Fire-ი დასვა დიდი ალბათობით. ეხა NC Furia და რომელიღაცა გავა და დასმული აქვს. ამან რა გააკეთა 3 რატო 3-0-ზე რატო ჩაწერეთ ხალხმა გამაგები. ვერა. საინტერესოა. აუცილ. ვარ ჩვენ გავმაზეთ ერთი ეგვიცი, მაგრამ მე მაინც დავდებ Legend Stage-ზე. აი ამ ლეგენდებზე იმენა დედას უტირებ. მოდი შენ აბოზორო ზაულოში. ჩვენ გაზაზე. აუ რა თამაშებია აქ. აკუზული დგავა. არის თემო. სავარაუდოდ 3-ისკენ 4. კაი, всё, მოვჭით ხო ჩვენ? მოიცა Hyperx-ზე უნდა ვითამაშოთ იტუთი. ამავიწყდა. აპატი. ამის გათიშა სტრიმი გიგარმაში. ამის ვალდებულებები დამავიწყდა. აი მოდი ცოტა. აი ეს кейსი მინდა რაღაცა. მე დაიმონდი მეეჭება რომ ბევრმა აიღოს და მაინც მკიდია. იმიტომ რომ შანსი არა. აი ხმა რომ მითხრას ტიპმა რომ ვინმე აი კონკრეტულზე იგებსო მეიჯორსო ვერ დავიჯერებ. იმიტომ რომ ძალიან რანდომ მეიჯორი არის ჩემს. ეტერნალმა კი არა, სამმა გაიჩალიჩა ძმაო, მოეგო რა გული ვერ ის რა, მოეგო რა. რა რაუნდი წააგეს, მე ხა PvP-ს უყურებდი, ვერ ვნახე მაგრამ. აი. აჰა უნდა ჩამესვა რა, ტაჰა რა. აჰა უნდა ჩამესვა 3-1-ზე. ცეცხრა. კაჩე, ვიტალიტი ხო ფორმაშია, Virtus Pro ხო დიდ სიმწყნელეში უდიდეს ფორმაშია, Spirit-ი ხო მაგარ ფორმაშია.
Cloud9-ებიც ასე თუ ისე კარგ ფორმაში არიან. Phase-იც არ არის ჩამოსაწერი, მაუსპორტიც ძალიან ხოძია. აი, კაროჩე, ნავიც ვერ ჩამოწერ. ნაიც, ყველა ხოძია რა. არა, ყველა ძალიან ვირტუოზ პროსი მეშინია. მე არხი გამოიწერეთ, ვისაც არ გაქვთ გამოწერილი. Heroikits, კი ბატონო, Heroikits. გამოწერილი, ვისაც არ გაქვთ და ასევე Instagram-ი არის აპინული. მან 400 follower-ზე redline თამაშდება და აღწერაში არის გათამაშების ლინკი. მან დან არის დანის გათამაშება არის $5 უნდა შეიტანო საიტზე და кейსი გახსნა. აი 5 კლანი ვინ არის ძმა? აღწერაში. Sky5 ადრე იყო ორგანიზაცია. არა ეხლა აღარ არის. აღწერაში აღვაყავა. არ შემიცვლე კაი ხანი აღწერა. იყოს რას მიშლს. გავამატებ მე კაზე eSports. ეს გადახვედი ხო შეჩემ და არ გეუბნებით ხო? აი შენ გარეშე მე ასად არ მინდი. შენ პრომოკოდ შევიტანო $10. $10 არა შეჩემა გათამაშებაში მიიღო მონაწილეობა. როგორ? აი წერია გათამაშება. ქვემოთ და მან რეფილს დააწვევი და მან გადახვალ ბაკ პრომოკოდით შეიტან $5 და მე იმ кейს გახსნი და ჩართული იქნები. რასაც მოიგებ გამოიტანე. $10 შევიტანო. შეგიძლია, მაგრამ 5 უნდა მინიმუმ. აი, Discord-ში დამოვა ერთი გადავშევ ბიჭო გამაკეთებინე. მდიება. დამჩვენ Discord-ში. დიგიყურებ, იქ შევიბაზრაოთ. აჰა. ეს არის შეჩემა. ხო. დავედი, მე რა ხდება? ვაჩვენო ხალხ შენი ბარათის მონაცემები? არა, მე რა ხდება? სად გადახვედი კაცო, გამოდი X დააჭირე. გათამაშება აგე. გადადი, ხო, მე გათიშე იქ. X. აჰა. აქ ქვემოთ რეფილს დააჭირე. აჰა. მე ეგრე. ვაიმე. გავკოტრდი თუ რა ხდება? $20 რამდენი ლარია? შევიტანო. ინა დანამოგაგებინა ზომას გაფიცებ? არა, გააჭყლეობებს დამიგდებს და უნდა გაგინო. არ გამოაჩინო ბარათი, არ გაგინო ღმერთს. არა, დამალული. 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 თავის იმაში სტრიმს კაცი. ესეთი ყლე არის ფიტავს დააჭერს ვიცი. არა ხო არ მიებმევა. კი. რა? კარჩე ეს უნდა გავყიდო, მკიდია. მართლა მიებმე. აუ, დედის მტყნელესი upgrade-ები უნდა გავუშვა $1000-იანი 3 ცალი. ვეზმ კიდია $1000 ნახო. ჰოული არ გაყიდა შეჩემ. ჰოული გაყიდა ტიპ მაჩი. ვეზმ კიდია. აჩუჟი, ძმა. კაცად. ერთი შენი დედა მოვტყან. კაცად ერთი წუთი $1000 გავასხი. $1000 კიდე ყლევენ კიდია დროზე მოიჯოს. მინდა დასვიკლოვები შენ აბუზავი. შენი დედა მოვტ გამაკოტრა შეჩემა საიტმა. 13 რამდენი მომაჭრა? დაჯექი შენი დედა მოვტყან. ეს ერთი ნახოისო. კაცად. სადავიდა უყურე $1 ამ. აი, დაშეჩემა? ანუ, ამას ვერ ვააპგრეიდებ, ანუ? ნახუი მაშინ თუ ვერ გააპგრეიდებ, რა თქმა უნდა, გააჯვი. სად არის? $1000. $2500. აუ, უნდა ბიჭო, ვერ ვააპგრეიდებ, ამ ხელაკუში არა აქვს საიტზე? დამბრუნე, ყლეზე მგედია. აუ, აი, ეს რა არის ბიჭო? რა სპლეშ ჩემი შეგ ხო არა აქ, რა არის? აი, რომ შემერე და. ვინ გადაიხდის ამაში? ყველგანია დრაგოლორი წავაგე შეჩემა. აუ, შენ გავა. თუ არა დრაგოლორი წავაგე. $20. რევა, შენ აბზარ დრაგოლორი წავაგე, ყლეზე მკიდი ხარ ვაფშე. ეხალეო, აუ, პრინც. დამიბრუნებ. აუ, აკე შეჩემა. სულ გავასხი, ამის დედავატირე, მიშველეთო, кейс ბეთლებით უნდა დავაკამბეკო. დავსა, უგებ. ვიღაც მუტერს ვეთამაშები 2 წამი. აუ, რამდენი кейსია, შენი შემკვნელი მოვთხარ. 13 кейსიო. ეს кейსი უნდა. რა დავუგდო, ამის მუტელი დედა მოვთხარ მე. არ ვიცი, დავალოთ. ვაი, გახსნა. ერთი წუთი რა ერთი წუთი დამელოდი, გეუნები დანას ერთი წუთი დამელოდი და მოგაგებინებ 2 აი ზუსტად.
დამელოდი. შეყოლეს მოიგებ შუჟოში რა სადაც იწმა დანერდი. ანუ რა მიქნა გოგო მანო ხდები? ბერი, ამას როგორ შევაგინო? აი ეგ. მაგის პროფიზი გადადი, დაიმახ. მა რა, ვაკამბექებ შეჩემა. ოპა. ნახო ისო. შენი სტატრეკ მინიმალური არის თუ რა ხდება? აბა რა მივამუტე. სტატრეკი ამოგივიდა შენ ლუზერ. კიდე მოუტების სპამი დაიწყე ვიგებ შეჩემა იმდენჯერ წააგე შეჩემა რანაირად რა წავაგე ვიგებ არაფერი არ დაუ ო იმენა კერძოდ პრაივატი მაქვს გაკეთებული რომ მარტო ქართველებმა მიიღო წაერთე რევას აი ხარ ერთი თუ მოიგე რეზი ანუ იმედან ეხა უყურე რევაზას მოვაგებინებ ეხლა ორი რამ თვეშია შეკლეო 17 დღეში შეჩემა აი ეხა უყურე აი შენ ეხლა ნახე მე პლუს კიდე 7 დღე მოგეწევს ლოტი 250 დოლარი ნახე ეხლა ნახე ერთი წამი აი აპგრეიდი ბოლო აპგრეიდი შენ თავს $6 და მოვდივარ აი ნახე ვირტუს პრო ხო გეუნები იგებს თქო მეიჯორს თქო ეს იყო ნიშანი რომ მეიჯორს იგებენ ჩემი სიტყვები დაიმახსოვრეთ PGL არის თან ექსტიკერიც ნატიკი ხო არ არის მეიჯორზე ანუ ვერ მოიგებენ ავტომატურად ხვდები ანუ მე მოვიგებ აი ლოგიკა სად არის შეხედე ახლა ნატიკს ხო დადებ უყურე ნატიკი დადე და უყურე აი შეიძლება ვირტუს პრო მოიგოს მეიჯორი? აბა მითხარი. დიახ. ანუ, გეუბნები ძმებო, იგებენ ეს ჩემისები. რა ხდება ბოზოში? აგერ აჰა. შეხედე, კიდე სტიკერი დავდეთ რამე. აჰა. ეხა უკვე აბა მოიცა ორი წამი. აბა ამ გლოვებით მოიგებს ვირტუს პრო იმას მეიჯორს? აბა თუ მოიგებს. კაი, შემდეგი. შემდეგი, ეხა უყურე, კაი მწვანე. კაი, მაშინ ენტრი ფრაგზე შევა თუ არა მირა და მოკლავს სამკაცს მეიჯორის ფინალში. არაო, ვერაო, შენი დაშევეცი. კაი. კაი, მინდი რევას. დავაი, გადააჭი, ნუ მიყურებ. არა მირა ვერ ენტრი. ბაკლეს ნუ უყურებ, გადადი. გამოდი. და ჩინური кейსი გახსენი. 3 ცალი. რამდენი გაკუში? რა კუშებზე ხარ მითხარი? გამოდი ბიჭო მე ნუ მიყურებ ორი წამი SMS ვაგზავნდი უბრალოდ მომისმინე ხა кейსებში გადადი ეხა თუ გინდა მოგება ნამდვილი მოგება არის ეგ кейსებში გადადი სტრესზე მიყურებ მიდი რა მიდი მალე საიტზე შევიდე ტესტზე მიდი კაცი რა საიტზე შეხვდი кейსებში გადადი daily free ავიღო მაცადე არა daily free то არაფერს მოგცემს მაი თავიდან შემიძლია ამიღო და დეპო არა ხუთი დეპოზიტის პრომოკოდი რო არ მქონდა ჩაწერილი რა პრომოკოდი ხოა პრომოკოდი მე რა ხო შეიტანე უკვე და ჩაირთე გათამაშებაში ეგეც მე მომდის კაც დაიკიდე ჩუჟოია პრომოკოდი მაგრამ ეგეც მე მომდის დაიკიდე კაც кейსებში გადადი ხო მაგრამ ჩუჟოიქი რამდენს მაძლევ ეხა არაფერს არ გაძლევდა $2 შეჭ მე ყლევ $1 მომცა გადადი кейსებში ეხა ვაგინებ кейს შეხელა ყლიასოები წერია кейს აი ეგრე ჩამოდდა ჩინური кейსი ნახე ქვემოთ იდე სადა ეგ ჩინური кейსი თუ არ გევასება ეთყობა ჩინური აი მარჯვენა აი 7 და 30 ეგ გახსენი 2 ცალი მომისმინე ეხლა ოყურე 2 ცალს ხსნი აბა 3-ო არა 2 გახსენი 2 შენ თავს პიცარ გატნაიფს აგდებ 2 გახსენი და მე 1 გახსენი და გატნაიფს აგდებ სიმერჩი ეხლა ნახე აი ხა ნახე თუ არ გამოკლევდეს შეხედე MP7 ეხლა ეს ხო მინუსია უოჭველი ნახე და გამინუსა $3 მაგრამ 1 გახსენი ეხლა და გატნაიფი ეხლა ნახეთ გაყიდე შეჩემა და 1 გატნაიფი აჰა მე გითხარი და დარჩე თუ არ დაჭდა რაც გინდა ის გახსენით მაო გადადი შენი დედა მოუტყა კაია პროფიტია მეგარი -$20 $+20 აჰა всё მე და გაგაგან ბექებინე ყლედემ კიდე მაგრამ $+20 всё მე ყლედემ კიდე მე პროფიტი გაგიყვანე ეხლა სხვა მთქვას მე ყლედემ კიდე მე ვერაფერს ვეღარ მეტყვით მაო მე პროფიტია ძმაო ეხლა დანა არ იყო მაგრამ არც ჩამოვარდებოდა არაფრით ნავაჯეს დანამ ო აბანი დაადეს
ბიჭო, კარტას ხო არ იმახსოვრეს, მართლა კიდე რა კარტას იმას. არა, არ შეიტანო, მოიცადე სტრიმზე ხარ. აი, გააჯმევინე ორ წამის სტრიმს. გააჯმევინე? არ შეიტანო, შეჩემო, ჯერ ეგ დახარჯე. შეყლეო. ჯერ ეგ დახარჯე შეჩემო. აი, მაცადე. იკლავს გაუმარჯოს. ორი წამი? ჩემს სტრიმზე სკრინ კლიპს რატო რეკლამებში. ეს რა არის? $68 რატო ჩამერიცხა, რა ხდება თო? მეთქი რევოზას ბონუსები ჩაირიცხა. ბიჭო, სად დისტყრაში იყო ის კალაშა, მიშველეთ ვინმე. AK ბაწაწელე. მაღლა, შუაში არის, მაღლა. თო შემოვიდე ხო? მაღლა. კიდე? შემოვიდი რევოზ. კიდე? ქვემოთ იყო კაცო, ქვემოთ კიდე. აი ეს, აი AK bet. შუაში. აი ეგ. ეგ ოღონდ кейს ბეთლია შეჩემ. ნუ შემოვიდ, ბოტს ეთამაშე უოჭველე მოუგებ. შემოვარდა ეგრე, დაგენდა. ანუ მაგას ვერ მოუგებ. ადრე არ აქვსო. თესლი კალაშა დავაგდო. ეხლა ნახე, $7 ხო შეიტანე თორემ და მოგცემს $2 ნახე. ჩემი კარგი. უი რა დაუ. ხო გითხარი ძმაო, არ გინდა. იგივე თანხაზე რო არის ზუსტად. ეგ არ არის кейს. ანუ იმედად ძმაო, მე დაგაპროფიტე ეხლა და მინუსებში იაპონში გადიხარ ეხავს. არა, ეგ არ ქნა, ეგ ყველა. USB-ის кейსი. ეგ ყველაზე ყლევ, ეხლა კილკორფიმერდი რო დაუგდოს შე. აუ. აი, USB ნაითო. მგონი, კაია. და ურსალდი გადადიოდა ძმა. დაღლ შეჩემ, სერიოზული პროფიტია. აი, ხა კილკორფიმერდი დასვიდა ნახე რამ ხელა პროფიტში ხარ. ოპა. ტიკეტ თუ ჰელი არის 2 ცენტიანი ზუსტად. არ გინდა, ბიჭო, გამოდი, მანდ მინუსში გაყავხარ. USB მინდა ყლეზე მკიდია. არა, ბიჭო. რა ყლეობებს მიგდებს? შენებრალია, ყლე кейსია თქო ეს. უნდა იცოდე кейსის მნიშვნელობა. იჯი ორ წამი. ეხლა რო დააგდოს რაღაც დიდ დამოთხნო. დააგდო? თითქმის რა. Razer ტაქტიკალი არ გინდა მაგარია. აი შემოგე. $1 გაიყიდა. დატოვა USB-ზე იმედი. ვაი. Forest Leaves არის მაგარი. შეიტანე კიდე შეჩემო. ჭამე შენი დედო. ამაშენ. მე 400 ლაიქს ავიდეთ ბარემ და გავალ მე. ყალე USB-ები დევს. აი, წავედი. კარგად იყავით. ხა მე მშვიდობის მე გაკოცეთ, მადლობა 400 ლაიქს, მადლობა. დოპამინ გემბლეს, მადლობა დანაციისთვის და მაჩმენას მადლობა დანაციისთვის, უღრმესი მადლობა ძმებო. მადლობა სტრიმის ლაიქებისთვის და წავედი და თქვენისთვის. გამშვიდობის, ხვალ შემოგერთებით. ადიოს.